მოწევა მამნებელია თქვენი ჯანმრთელობისათვის. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. მშვიდობის კვლავ ოკუპირებული ქვეყნის საქმიან მაყურებელს ტელეპიროზე, რომელთათვისაც მომდევნო 3 საათის განმავლობაში საინტერესო ამბებს BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად გიმზადებთ. ლარი რეკორდებს ხსნის ოღონდ უარყოფით კონტექსტში ეროვნული ვალუტის მორიგი ანტირეკორდი ბლუმბერგზე 2 ლარი და 81 თეთრი იყო, საბოლოოდ ოფიციალური გაცვლითი კურსით დოლარის ფასი დღეს 2 ლარი და 79 თეთრია. ევროს ღირებულებამ კი 3 ლარი და 18 თეთრი შეადგინა. სასტუმროებისა და რესტორნების ასოციაციის ინიციატივით ტურიზმის სექტორის წარმომადგენლებმა კრიზისული მდგომარეობის თავიდან ასარიდებლად და რუსული ემბარგოს ფონზე ნაკლები ზიანისათვის 10 პუნქტიანი გეგმა შეიმუშავეს, რაც ეკონომიკის მინისტრს ნათია თურნავას გვიან საღამოს გააცნეს. აჭარის ტურისტული პროდუქტების პოპულარიზაცია სამიზნე ქვეყნებში გრძელდება. ამჯერად რეგიონის საიმიჯო ფოტოებმა ესტონელებისა და ლატვიელების ყურადღება მიიქცია. ბიზნესმენი სასტუმრო ჯორჯიან პალასის მფლობელი თემურ ჭყონია სახელმწიფოსაგან ზაფხულის პერიოდში სასტუმროებისათვის საგადასახადო შეღავათებს ითხოვს. MyWay Airlines-ის ზაფხულის სანავიგაციო სეზონზე გაყიდული ბილეთების დაბრუნების პროცესი იწყებს. ყველა მგზავრს გადახდილი თანხა, ვინც მოსკოვის მიმართულებით მიფრინავდა, სრულად აუნაზღაურდება. საქართველოს ბანკი ქვეყანაში ტურიზმის ხელშეწყობისთვის $1 მილიონ გამოყოფს. დღეს სასტუმრო რუმში ბანკის ორგანიზებითვე ინვესტიციების მოზიდვის მიზნით კონფერენცია ინვესტორთა დღე არის დაგეგმილი, რომლის მიზანიც არის არსებულმა თუ პოტენციურმა ინვესტორებმა მიიღონ დეტალური ინფორმაცია საქართველოს როგორც რეგიონში გამორჩეული საინვესტიციო ქვეყნის, მისი ეკონომიკური მიმზიდველობის, ბიზნესის კეთების ყველაზე ხელსაყრელი პირობების და სტაბილური საბანკო სისტემის მქონე ქვეყნის შესახებ. ხაზარაძე და ჯაფარიძე TBC ბანკის ჯგუფის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარედ და მოადგილედ კიდევ ერთხელ აირჩიეს. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია მამუკა ხაზარაძემ გუშინ Facebook-ზე დაწერა. მოგვიანებით განცხადება TBC ბანკმაც გაავრცელა, სადაც აღნიშნულია, რომ ლონდონში TBC ბანკის ჯგუფის ყოველწლიურ აქციონერთა კრება გაიმართა, სადაც მსჯელობა 17 საკითხზე იყო და შესაბამისი გადაწყვეტილებებია მიღებული. მათ შორის აქციონერთა 97.73%-მა მხარი დირექტორთა საბჭოში მამუკა ხაზარაძისათვის თავმჯდომარის მანდატის გაგრძელებას დაუჭირა, ხოლო ბადრი ჯაფარიძის თავმჯდომარის მოადგილედ არჩევას ხმა აქციონერთა 98.73%-მა მისცა. სამშენებლო მასალებზე ამასობაში ფასები 2.3%-ით გაიზარდა. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით მშენებლობის ღირებულების ინდექსი წინა კვარტალთან შედარებით 6.6%-ით არის შემცირებული. PricewaterhouseCoopers საქართველოს საგადასახადო და იურიდიული მიმართულების ახალი პარტნიორი ყავს. სერგი კოპახიძე საქართველოში საგადასახადო და იურიდიული მომსახურების პარტნიორი უკვე ოფიციალურად გახდა. მშვიდობისა, მიუხედავად დაძაბული და საინტერესო ყოველდღიურობისა, უმთავრეს თემებად საქართველოში, რა თქმა უნდა, მიმდინარე პოლიტიკური პროტესტი და რუსეთის მიერ დაწესებული ემბარგო რჩება, რომელიც სულ უფრო მეტად შედის ძალაში ჩვენი ჩრდილოელი მეზობლისაგან. ფაქტია, საქართველოში სრულიად განახლებული პოლიტიკური დღის წესრიგი ყალიბდება, რა სახეს მიიღებს, ამაზე უფრო კონკრეტულად ალბათ 10 დღეში შევძლებთ საუბარს და მოდი დღევანდელი დილა დავიწყოთ იმ პოლიტიკური შედეგით და მოცემულობით, რაც უახლოეს კვირებში ოფიციალურად უნდა გაფორმდეს. ყოველ შემთხვევაში, მმართველი პარტიის
პარტიის თავმჯდომარემ ასე გვითხრა და ისიც თქვა, რომ ეს გადაწყვეტილება არის შედეგი იმ მოთხოვნისა, რაც რუსთაველის გამზირზე შეკრებილი საპროტესტო აქციის მონაწილე ახალგაზრდების მოთხოვნების ჩამონათვალში იყო. მოთხოვნებსაც მიუბრუნდებით და ბიძინა ივანიშვილის განცხადების სხვა ნაწილებსაც, მაგრამ დავიწყოთ საარჩევნო სისტემით. ბევრნაირი შეფასება და აზრი იყო ამ გადაწყვეტილებაზე გუშინ, რომლის მიხედვითაც 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები სრულად პროპორციული სისტემით ჩატარდება და თან პარტიებისათვის ნულოვანი ბარიერი იქნება. რა თქმა უნდა, ბუნებრივი ბარიერი მაინც იარსებებს. ასეთი სისტემის პლუსებზე და მინუსებზე მსჯელობამდე მოდი ამჯერადაც დავთვალოთ. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების მიხედვით პროპორციული საარჩევნო სისტემით ჩატარებულ არჩევნებში სულ 1,825,054 ამომრჩეველმა მიიღო მონაწილეობა. ამ რაოდენობის ამომრჩეველმა ჯამში იმ სისტემით, რაც არსებობდა, 75 დეპუტატი აირჩია და შესაბამისად ნაციონალური მოძრაობის იდან 27 დეპუტატმა მიიღო მანდატი, 27 ადამიანმა მიიღო სადეპუტატო მანდატი, პატრიოტთა ალიანსიდან 6-მა და ქართული ოცნებიდან 54-მა. მაგრამ მოდი ახლა ვნახოთ, რა მოხდებოდა თუ იგივე რაოდენობის ამომრჩეველი 150 დეპუტატის შემადგენლობის საკანონმდებლო ორგანოს დააკომპლექტებდა. ძალიან მარტივი მათემატიკით თითო დეპუტატის მანდატის მიზაღებად პარტიებს დაახლოებით 12,167 ამომრჩევლის ხმა დასჭირდებოდათ. ანუ ვინც ამაზე ნაკლებ ხმას მიიღებდა, ის უბრალოდ მანდატს ვერცერთს ვერ დაიმსახურებდა. 2016 წელს რომ არჩევნები იმ სისტემით ჩატარებულიყო, როგორც ეს 2020 წლისათვის იგეგმება, მაშინ ცესკოს მიერ გამოქვეყნებული საბოლოო ოქმის მიხედვით, აი ასეთ შედეგს მივიღებდით. ამ გამოთვლებში ვიყენებთ მხოლოდ იმ პარტიების მონაცემებს, რომლებმაც, როგორც გითხარით, დასახელებულ 12,167-ზე მეტი ამომრჩევლის ხმა მიიღო. ანუ ერთი მანდატის ფასი ამ აქტივობით პირდაპირ ამდენი ამომრჩევლის ხმით განისაზღვრებოდა, მოკლედ შედეგი კი ასე გამოიყურება. პარტია პაატა ბურჭულაძის სახელმწიფო ხალხისათვის მიღებული 60,681 ხმით 5 სადეპუტატო მანდატს დაიმსახურებდა. პარტიას ნინო ბურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობა 62,166 ხმის სანაცვლოდ ასევე 5 დეპუტატის ყოლისუფლება ექნებოდა საკანონმდებლო ორგანოში. ნაციონალურ მოძრაობას კი ნაცვლად 27 დეპუტატისა იგივე რაოდენობის, ანუ 417,053 ამომრჩევლის მხარდაჭერა რომ ჰქონოდა, მინიმუმ 39 სადეპუტატო სკამს მიიღებდა. უსუფაშვილი რესპუბლიკელების პარტიიდან, რომელთა ამომრჩეველმაც 27,264 შეადგინა, 2 დეპუტატი ეყოლებოდა ამ მოწვევის პარლამენტში. პატრიოტთა ალიანსის შემთხვევაში, რომელთაც 97 ამომრჩევლის ხმა ერგოთ, საკანონმდებლო ორგანოში ეყოლებოდათ 6-ის ნაცვლად 7 დეპუტატი. 5 დეპუტატით იქნებოდა პარლამენტში წარმოდგენილი შალვა ათელაშვილის პარტია, რომელმაც 52,208 ამომრჩევლის ხმა დაიმსახურა. თოფაძე მრეწველებიდან 1 სიის პირველი ნომერი მოხვდებოდა მხოლოდ საკანონმდებლო ორგანოში. ამ პარტიის ამომრჩეველთა რაოდენობა 2016 წლის არჩევნებზე 13,788 შეადგინა მხოლოდ. 12,163 ხმის ნაცვლად 1 დეპუტატი ეყოლებოდა პარლამენტში ეროვნულ ფორუმსაც. 7 თავისუფალი დემოკრატი გვეყოლებოდა საკანონმდებლო ორგანოში უბარიერო საარჩევნო პროპორციული სისტემის შემთხვევაში, რადგან მათ 91,464 ამომრჩევლის ხმა მიიღეს და ბოლოს მინიმუმ 70 დეპუტატი ეყოლებოდა ქართულ ოცნებას ამ მოწვევის პარლამენტში 856,628 ხმის სანაცვლოდ, პროპორციულად კი მათ 44 მანდატი შეხვდა, თუმცა მიღებული მაჟორიტარების მანდატებთან ერთად პირველ წლებში საკონსტიტუციო უმრავლესობის მოგროვებაც მოახერხეს ამ მოწვევის საკანონმდებლო ორგანოს შემადგენლობაში. ასე დათვლილი საერთო დეპუტატების ჯამი 125 გამოდის. 25 სადეპუტატო მანდატი კი იმ ხმების და წილის მიხედვით გადანაწილდებოდა, როგორც ეს პოლიტიკურმა პარტიებმა მიიღეს. აი, ამ 25 სადეპუტატო მანდატის განაწილება უკვე როგორი პრინციპით შეიძლება მოხდეს, ეს იქნება მთავარი სამსჯელო, მათ შორის მოქმედ პარლამენტში, სადაც საარჩევნო სისტემის საბოლოო სტრუქტურაზე, როგორც ქართული ოცნების ოფისიდან დაანონსდა, მუშაობა უკვე მომავალი კვირიდან დაიწყება და ამასთან დაკავშირებით კონსულტაციები იქნება ყველა პოლიტიკურ ძალასთან. და სულ ბოლოს მათთვის, ვინც ამდენი რიცხვით ძალიან დავაბნიეთ, 2016 წლის არჩევნებში, რომლის შედეგების მოდელზეც ვსაუბრობდით, საარჩევნო ბიულეტენში იყო ჯამში 31 პარტია დაფიქსირებული. ანუ 31 განსხვავებული რიცხვი შეეძლო ამომრჩეველს შემოეხაზა და ამ 31-დან თუნდაც თითო დეპუტატი რომ მოხვედრილიყო უბარიერო სისტემით პარლამენტში, ასეთი შედეგი მივიღეთ, როგორც უკვე გითხარით და გამოდის, რომ მხოლოდ 10 პარტიის წარმომადგენელი იქნებოდა
იქნებოდა საკანონმდებლო ორგანოში წარმოდგენილი. რაც შეეხება უბარიერო პროპორციულ საარჩევნო სისტემას და შესაძლებლობას, რაც 2020 წლამდე ამა თუ იმ პოლიტიკური ძალის გაძლიერებით ან გამოჩენით შეიძლება შეიქმნას, ამაზე პოლიტიკურ თოქ-შოუებში ძალიან ბევრმა იბრძოლა და ბევრიც წინგველოდება. ქუჩაში შეკრებული ახალგაზრდების მოთხოვნა და პროტესტი იყო დასახელებული ამ გადაწყვეტილების საფუძვლად, თუმცა პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე ბუშინ ისიც თქვა, რომ პოლიტიკური პროტესტის დროულად გადაწყვეტის მიზეზი ის ეკონომიკური გამოწვევებიც არის, რომლის წინაშეც ქვეყანა დგას. და კიდევ ერთი მიზეზი, რაც საფუძვლად დაედო ჩვენს დღევანდელ გადაწყვეტილებას, არის ის მზარდი გლობალური თუ ლოკალური ხასიათის პოლიტიკური და ეკონომიკური გამოწვევები, რომლის წინაშეც დგას ჩვენი ქვეყანა და რომლებთანაც გამკლავებას სულ უფრო ხშირად დასჭირდება ფართო საზოგადოებრივი და პოლიტიკური კონსენსუსი. 2020 წელს მივიღებთ პარლამენტს, სადაც თითქმის ყველა პოლიტიკური აქტორი და ამ ქვეყნის მთელი ინტელექტუალური პოტენციალი იქნება წარმოდგენილი. ეკონომიკას და რუსული ემბარგოს საკითხ სტრატეგიას, რომთაც ტურისტული სექტორი შესაძლო ჩავარდნები შეიძლება დაფიქსირდეს, ამაზე ჯერ მთავრობას ღიად და სტრუქტურულად არაფერი უთქვამ. სასტუმრობისა და რესტორნების ასოციაციის ხელმძღვანელი ინდუსტრიის სხვა წარმომადგენლებთან შეხვედრის შემდეგ უკვე ეკონომიკის მინისტრს შეხვდა და ის 10-პუნქტიანი გეგმა გააცნო, რომელიც ტურიზმის სექტორის წარმომადგენლებმა შეიმუშავეს. გეგმა კი ასეთია. ტურისტული სექტორი ითხოვს, რომ ბაქოდან და ეროვნიდან თბილისის მიმართულებით დაინიშნოს შატლი. ჩარტერული რეისების სუბსიდირება მოხდეს, გადასახადო შეღავათები ჰქონდეს სექტორს, დიპლომატიურ კორპუსთან აქტიური მუშაობა მიმდინარეობდეს, ტუროპერატორების PR კამპანიების გააქტიურება მოხდეს, საზღვარზე პრობლემები მოგვარდეს, განსაკუთრებით ირანელი და ინდოელი ტურისტების პრობლემის საკითხი იყო დაყენებული, Booking.com-თან შეღავათებზე და ოკუპირებული აფხაზეთის საკითხზე, მათ ცალკე ქვეყანა და თვითმფრინავი აფხაზეთი მაგალითად მოლაპარაკება კიდევ უფრო გააქტიურდეს, შიდა ტურიზმზე მუშაობა გაგრძელდეს, Google-ის საძიებო სისტემაში საქართველოს შესახებ ინფორმაციის და ძიების სისტემის ხარისხობრივი გაუმჯობესება უნდა მოხდეს და მეტი ცნობადი სახეების მოწვევა საქართველოში. 10-ვე პუნქტი ინდუსტრიამ ეკონომიკის მინისტრს გუშინ საღამოს პირადად გააცნო. რა თქმა უნდა, წარმომადგენლებმა ამ შეხვედრაში მონაწილეებიდან ამ შეხვედრასთან დაკავშირებით პრემიერმაც თქვა ცოტა მოგვიანებით, რომ კერძო სექტორის რჩევები და მათი აქტიურობა ძალიან მნიშვნელოვანია. მამუკა ბახტაძემ ფაქტობრივად მედიასთან ამ თემაზე პირველი კომენტარისას ტელეიმენტში მოკლედ და მშრალად თქვა, რომ ყველა ტურისტი საქართველოში, მათ შორის რუსი ტურისტები თავს უსაფრთხოდ გრძნობენ. შეხვედრიდან გამოსულმა ნათია თურნავამ კი აღნიშნა, რომ ტურიზმის ინდუსტრიის დიდი ნაწილის მოთხოვნაა, რომ სხვა ბაზრებთან და სხვადასხვა მიმართულებებით მხარდაჭერასთან ერთად ასევე შევეცადოთ, შევინარჩუნოთ რუსი ტურისტი ჩვენს ბაზარზე, რაც როგორც თურნავა აღნიშნავს, ბუნებრივი მოთხოვნაა. ჩვენ მზად ვართ და ეს აღუქვით ბიზნესი, რომ გვერდში დაუდგეთ იმისთვის, რომ მაქსიმალურად შევარბილოთ ამ კრიზისით გამოწვეული პოტენციური ნეგატიური შედეგი და ვიმუშაოთ მათთან ერთად სხვადასხვა გეგმაზე, მათ შორის ისევ ბიზნესის დიდი ნაწილის, ასე ვთქვათ, მოთხოვნა იყო, რომ სხვა ბაზრებთან ერთად და სხვადასხვა მიმართულებით მხარდაჭერასთან ერთად ასევე შევეცადოთ, შევინარჩუნოთ, მათ შორის რუსი ტურისტი ჩვენს ბაზარზე და ეს ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ ჩვენი ბაზარი არის ფართო, ჩვენი საქართველოს ტურისტული, ასე ვთქვათ, ბაზარი არის ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო და მიმზიდველი. საქართველოს არ ირჩევს ტურისტს, თვითონ ტურისტი ირჩევს საქართველოს. უფრო ჩაშლად ამ თემას კიდევ მიუბრუნდებით და ამასობაში აჭარის ტურისტული პროდუქტების პოპულარიზაცია სამიზნე ქვეყნებში გრძელდება. კარგია, რომ ასე ხდება პრინციპში. ამჯერად რეგიონის საიმიჯო ფოტოებმა ესტონელებისა და ლატვიელების ყურადღება მიიქცია. ტალინისა და რიგის ქუჩებში კი აჭარის ფოტოებით დაბრენდილი ტრამვაი დადის, რომელიც ესტონეთის და ლატვიის დედაქალაქებში წლის ბოლომდე იმოძრავებს. ამ ქალაქების გარდა რეგიონის პოპულარიზაცია გარე რეკლამებით სამიზნე ქვეყნების რამდენიმე ქალაქშიც მიმდინარეობს. გარდა გარე რეკლამებისა რეგიონის საიმიჯო ვიდეო რგოლები წელს ერთდროულად BBC-ს, Euronews-ისა და Deutsche Welle-ს ეთერებშიც დატრიალდება, რის შემდეგაც უკვე რეგიონის ტურისტულ პროდუქტებს მილიონობით პოტენციური ტურისტი გაეცნობა. წელს პირველად სხვათა შორის აჭარის სატელევიზიო რეკლამის ჩაშვება არის დაგეგმილი, ასევე National Geographic-ისა და Travel Channel-ის სატელევიზიო ეთერებში. აჭარაში ასევე გრძელდება ჟურნალისტებისა და ტურისტული კომპანიების მოწვევა, როგორც ევროპული, ასევე ტრადიციული სამიზნე ქვეყნებიდან და ჯამში წელს 24 ინფომედია ტური იქნება დაორგანიზებული
ორგანიზებული, რომლის შედეგადაც აჭარის შესახებ რეპორტაჟები, სტატიები და გადაცემები სხვადასხვა რეიტინგულ მედია საშუალებაში გამოქვეყნდება. აჭარის საზღვაო და სამთო ტურისტული პროდუქტების პოპულარიზაციას ლატვიასა და ესტონეთში ტურიზმის დეპარტამენტი საკმაოდ აქტიურად ახორციელებს ბოლო პერიოდია, რაც გარე რეკლამის გარდა ონლაინ რეკლამას, პრეს და ინფოტურების ორგანიზებასაც ითვალისწინებს. აი, რაც შეეხება ტალინს, 27 ივნისს ესტონეთის დედაქალაქიდან ბათუმის მიმართულებით პირველი ჩარტერული რეისით შესრულდება და ის ზაფხულის განმავლობაში გაგრძელდება. ჩარტერული ფრენები წელს ასევე დაგეგმილია ვილნიუსიდან და ვარშავადან. საქართველოში ფრენების აკრძალვასთან დაკავშირებითაც მორიგი გათვლები გაკეთდა ამჯერად არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში. მათი ცნობით ფრენების შეჩერება თუ ტურისტთა ნაკადების სხვა გზებით არის სარგებლობენ 2019 წელს საქართველოს შემოსავალს ტურიზმიდან დაახლოებით 100 მილიონი დოლარით შეამცირებს. თუ დაუშვებთ ყველაზე რადიკალურ სცენარს, რომ ივლისიდან ქვეყანაში რუსი ვიზიტორის საერთოდ აღარ შემოვა, 2019 წელს ვიზიტორთა რაოდენობა დაახლოებით 8.300.000 იქნება, რაც 2017 წლის მაჩვენებელი აღნიშნავს TI. და იქვე მათ უწერიათ, რომ რუსეთიდან შემოსული ვიზიტორების 70% სახმელეთო ტრანსპორტით შემოდიოდა, 29% იყო მხოლოდ საჰაერო ტრანსპორტით შემოსვლელი. სხარტმა ბიზნესმა, მათ შორის სხვადასხვა არაქართულმაც სხვადასხვა ნახა გამოსავალი. აი ასეთი მაგალითი იყო ბელავია, რომელმაც საქართველოში მოხვედრის მსურველებს შეთავაზება ასეთი ფორმით გაუკეთა. ჩაგიყვანთ იმ ქვეყანაში, რომელსაც თქვენი პრეზიდენტი ებრუწვის. ეს დაახლოებით რამდენიმე საათში გაკეთებული სარეკლამო კამპანია იყო, რომელიც ბელავიამ შესთავაზა რუს პოტენციურ ტურისტებს, ვისაც მაინც და მაინც საჰაერო გზით ჩამოსვლა არ უნდა, როგორც აღმოჩნდა, უარი არც საზღვაო ტრანსპორტზე თქვეს და პირიქით ბათუმსა და სოჭის შორის საზღვაო რეისებზე მოთხოვნა გაიზარდა. მაღალ სიჩქარიანი გემი კომეტა 8 ივლისიდან კვირაში უკვე 2 რეისს შეასრულებს და როგორც კავკაზ.com წერს ექსპრესა ბათუმთან საუბარში აღნიშნავენ, რომ ბილეთის დაჯავშნა შესაძლებელია გამგზავრებამდე 2 კვირით ადრე. ამ ეტაპზე კი გემი სოჭი-ბათუმის მიმართულებით და პირიქით მხოლოდ 1 რეისს ასრულებდა, 8 ივლისიდან კი მათი რაოდენობა გაორმაგდება. მოკლედ და უფრო ზოგადი ინფორმაცია უცხოელების მხრიდან საქართველოში დახარჯულ თანხებთან და დაკავშირებით კი აი ასე გამოიყურება. 2019 წლის იანვარ-მაისში საქართველოში არარეზიდენტი ბანკების ემიტირებული საგადასახადო ბარათებით 842.600.000 ლარის ოპერაცია განხორციელებული, რაც 192 მილიონი ლარით მეტია წინა წლის იმავე პერიოდის მაჩვენებელს თუ შევადარებთ. 2018 წელს იანვარ-მაისში უცხოელების მიერ ქვეყანაში საბანკო ბარათებით დახარჯული თანხის მოცულობამ 650.600.000 შეადგინა. ეროვნული ბანკის სტატისტიკური მონაცემებით 2019 წლის იანვარ-მაისში არარეზიდენტი ბანკების ბარათებით ბანკომატებიდან 189.9 მილიონი ლარის განახდება მოხდა. პოსტერმინალებით კი 653.100.000 ლარის. რაც შეეხება 2018 წლის ანალოგიურ პერიოდს, არარეზიდენტი ბანკების ბარათებით ბანკომატებიდან მაშინ 155.900.000 ლარი გაანახდეს, ხოლო პოსტერმინალებიდან 494.600.000 ლარი. ვიდრე რუსი ტურისტები მათი პრეზიდენტის მისამართით პეტიციებს ავსებდნენ, ან საქართველოში მოსახვედრად ალტერნატიულ გზებს ეძებდნენ, ამასობაში რუსეთის მომხმარებელთა უფლებების დაცვის ფედერალური სააგენტოს განცხადების მიხედვით აღმოაჩინეს, რომ უკანასკნელ წლებში ქართული ალკოჰოლური პროდუქციის ხარისხი გაუარესდა. სააგენტოში ამბობენ, რომ 2014-დან 2018 წლამდე პერიოდში 2.9 ჯერ არის გაზრდილი იმ ქართული ალკოჰოლური პროდუქციის რიცხვი, რომელიც მათ მიერ მოთხოვნილ სტანდარტებს არ აკმაყოფილებს. ამის გამო ისინი ქართულ პროდუქციაზე კონტროლის გამკაცრებასაც აპირებენ. რუსული ფედერალური სამსახურების სტატისტიკის მიხედვით კი ქართული ღვინო რუსულ ბაზარზე მესამე-მეოთხე ადგილს იკავებს მოცულობით. რუსეთის მარეგულირებელში იმასაც განმარტავენ, რომ მხოლოდ 2018 წელს 203.000 ლიტრი ქართული ღვინო არ შეესაბამებოდა დადგენილ რუსულ ნორმებს, რის გამოც არ შეუშვეს ის ქვეყანაში, ხოლო 8 ქართველ მწარმოებელს ღვინის იმპორტი აეკრძალა. მათ შორის არიან მაგალითად ბაგრატიონი 1882, ბოლერო და კომპანია, კახეთის ტრადიციული მეღვინეობა, ბადაგონი, ქართული ღვინის სახლი, ქართული ღვინო, ქართული ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების კომპანია და შეპესე ბატონო. მსგავსი განცხადება სააგენტომ გასულ წელსაც გააკეთა, როგორც მათ თქვეს, უსაფრთხოების ანალიზმა გამოავლინა წარმოების ტექნოლოგიის დარღვევა და რომ არ არსებობს ამის კონტროლის გზა, როგორც წარმოებლის, ისე საქართველოს სახელმწიფოს მხრიდან, რის გამოც ხარისხის და უსაფრთხოების კონტროლის გაძლიერება დაანონსეს. ამ განცხადების საპასუხოდ გუშინ პრემიერმა თქვა, რომ საქართველოს მაღალი ხარისხის ლაბორატორიებში შემოწმებულ ღვინოს აგზავნის და დანარჩენზე საზოგადოება აზრს თავად იტყვის. გუშინვე ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურნავამ მოკლე კომენტარი გააკეთა ამ თემასთან დაკავშირებით, თუმცა აღნიშნა, რომ ჯობია არ ვიჩქაროთ და პროცესების განვითარებას დაველოდოთ.
რა თქმა უნდა, ეს არის გამოწვევა, მათ შორის ღვინის ბიზნესისთვისაც. რუსეთი კლავაც არის ესეთი მოცულობითი ბაზარი, მაგრამ მე არ მინდა ვიჩქარო ამ მიმართულებით. ვიჩქარებ, არ დავაზარალოთ ზედმეტი, ასე ვთქვათ, რაღაცა სიჩქარით, ისე ჩვენი ბიზნესის ინტერესი. ჯერ ღვინის ემბარგომდე არ მისულვართ, აგრესორმა მეზობელმა გუშინდელი განცხადებით გზავნილი გამოუშვა და არც ის არის გამორიცხული, არც თუ დიდი ხნის წინანდელი ცნობილი სცენარი კიდევ ერთხელ განმეორდეს. ამ სცენარში კი 2005 წლიდან მოყოლებული ასეთი ამბები იყო. 2005 წლის დეკემბერში რუსეთის ვეტერინარიისა და ფიტოსანიტარიის ფედერალურმა დეპარტამენტმა მიკრობიოლოგიური შემადგენლობის სტანდარტების დარღვევის საბაბით საქართველოსთან რუსეთში ცოცხალი მცენარეული წარმოშობის პროდუქტების შეტანა აკრძალა. 2006 წლის მარტში ქართულ ღვინოზე ემბარგო დააწესა. 2 ოქტომბრიდან ამავე წლის კი რუსეთის ფედერაციამ საქართველოსთან შეწყვიტა საფოსტო, საავტომობილო, საავიაციო, საზღვაო, სარკინიგზო კავშირი სრულად. რუსეთმა ქართულ პროდუქციაზე ემბარგო 2013 წელს მოხსნა. საქართველოს ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით 2018 წელს საქართველოსთან მსოფლიოს 53 ქვეყანაში ჯამში 86 მილიონი 200.000 ბოთლი ღვინოა ექსპორტზე გატანილი, რაც ბოლო თითქმის 30 წლის რეკორდული მაჩვენებელია, მიუხედავად იმისა, რომ რუსეთი ექსპორტიორი ქვეყნის ათეულში კვლავ ლიდერის პოზიციას ინარჩუნებს, ექსპორტის წილი ამ შემთხვევაში 12% იყო მხოლოდ. მიმდინარე წლის სტატისტიკას რომ ჩავხედოთ კი, პირველ 5 თვეში საქართველოსთან მსოფლიოს 39 ქვეყანაში 33 მილიონ 600.000 ბოთლი ღვინოა ექსპორტირებული და ექსპორტიდან მიღებულმა შემოსავალმა 87 მილიონ დოლარს გადააჭარბა. მიუხედავად იმისა, რომ ექსპორტი გაიზარდა ქართული ღვინის სტრატეგიულ ბაზრებზე, ისეთი როგორიც არის მაგალითად ამერიკა, ჩინეთი, პოლონეთი, დააღნიშნებოდა ასევე საფრანგეთში, ისრაელში, ლიეტუვაში, ბელარუსში, ესტონეთში, ნიდერლანდებში, კანადაში და მონღოლეთში, გერმანიაში, რუსეთში კი მხოლოდ 5%-იანი ზრდა იყო. ექსპორტიორი ქვეყნების ხუთეულში რუსეთი მაინც ლიდერი არის. რუსეთში ჯამში 21,372,581 ბოთლი ღვინოა გატანილი. უკრაინაში მხოლოდ 3,80,562. თუ მივყვებით რაოდენობრივად, შემდეგი უკვე ხუთეულში ჩინეთია, მას პოლონეთი მოჰყვება და ბოლოს ხუთეულს ასრულებს ყაზახეთი. ადგილ წარმოშობის დასახელებებიდან კი ყველაზე დიდი რაოდენობით ექსპორტირებულია ქინძმარაული. დაახლოებით ზრდა იყო 6%-ით, მუყუძანის შემთხვევაში ზრდა 20%-იანია, წინანდლის შემთხვევაში 10%, ახაშენი ზრდა ფაქტობრივად არ დაფიქსირებულა, თუმცა მოცულობით საკმაოდ დიდია და ხვანჭკარას შემთხვევაში ზრდა იყო 43%. ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით იანვარ-მაისში ღვინის ექსპორტი 203 კომპანიამ განახორციელა. ახლა ამ 203 კომპანიის უმეტესობა, რომელთაც რაიმე შეხება ჰქონდათ რუსულ ბაზართან, უკვე უნდა ფიქრობდნენ და მუშაობდნენ საიმისოდ, რომ ამ სეზონზე სხვა ქვეყნების ბაზრებიც აქტიურად გამოიყენონ და შეიძინონ პარტნიორები. ეს ჭირდებათ მათაც, მათ ბიზნესაც და ეს ჭირდება მთლიანად ეკონომიკას. ბიზნესის ნაწილი კი მაინც ოპტიმისტურად არის განწყობილი, თუმცა ფაქტია, პრობლემები საკმაოდ რთული გადასალახი უნდა იყოს. თბილ ღვინოს ხელმძღვანელმა გუშინ გიორგი მარგველაშვილმა რუსეთის ფედერაციის მომხმარებელთა უფლებების დაცვის ზედამხედველი უწყების საპასუხოდ თქვა, რომ ღვინის ხარისხთან დაკავშირებით ამ დრომდე პრობლემა არ ქონიათ, რაც შეეხება რუსეთის ბაზრის წილს მთლიან გაყიდვებში, აი ამ კონკრეტული კომპანიის თბილ ღვინოს შემთხვევაში რუსულ ბაზარზე მათი პროდუქციის 20% გადის, მოსალოდნელი ემბარგოს პირობებში კი დარგი მას კიდევ ერთხელ გადაიტანს, ამბობს მარგველაშვილი. მოკლედ ასეთი ამბებია, სხვა დანარჩენზე უკვე ბიზნეს სიახლეებში უნდა ვისაუბროთ. რუსული სანქციების გამო ეკონომიკური ზრდა შესაძლოა 4%-მდე შემცირდეს, ასეთია TBC-ის კვლევა და გათვლები. ლიეტუვის ელჩი საქართველოში კი ამ ზაფხულში ყველას საქართველოში დასვენებისაკენ მოუწოდებს. ელჩმა ტექსტთან ერთად რამდენიმე ფოტოც გამოაქვეყნა სოციალურ ქსელში, რომელზეც თბილისის, ბათუმის, მესტიის ხედები და ქართული სამზარეულოა ასახული. კალათბურთელი ზაზა ფაჩულია NBA-ის გულშემატკივრებს და უცხოელ ტურისტებს ასევე საქართველოში იწვევს. ფაჩულია კამპანიას იმოგზაურე საქართველოში შეუერთდა ყველა ჩემს გამომწერს NBA-ის ფანებს, მოგზაურებს, ღვინის მოყვარულებს და გურმანებს. დაპატიჟებულები ხართ ამ შესანიშნავ ქვეყანაში, წერს ფაჩულია. მსგავსი პოსტები გამოაქვეყნეს არაერთმა ქართულმა სპორტსმენებმა. TBC Bank ჯგუფის აქციონერთა კრებამ მხარი დაუჭირა დირექტორთა საბჭოში მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის ხელახალ არჩევას. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია მამუკა ხაზარაძემ გუშინ დილითვე Facebook-ზე გაავრცელა. ლონდონში ახლახანს დაამთავრდა TBC Bank Group-ის აქციონერთა კრება. აქციონერთა 97%-მა კი ხმამისცა დირექტორთა საბჭოში ჩემი როგორც თავმჯდომარის და ბადრი ჯაფარიძის როგორც თავმჯდომარის მოადგილის ხელახალ არჩევას. წერს ხაზარაძე. TBC Bank-ის ჯგუფის აქციონერთა შორის 105 ინსტიტუციონალური ინვესტორი
ინვესტორია ამერიკის შეერთებული შტატების, დიდი ბრიტანეთის და კონტინენტური ევროპიდან. ამ ფაქტს ჩვენ აღვქვამთ აქციონერთა და ინვესტორთა მხრიდან ჩვენდამი დიდი ნდობის, გამოცხადებად და ჩვენს მიერ შემუშავებული სტრატეგიის მხარდაჭერად, რისთვისაც მადლობას უცხადებ ყველა ჩვენ პარტნიორს, გუნდის წევრს და ყველა იმ ადამიანს, ვინც მუდმივად ნდობას და მხარდაჭერას გვიცხადებდა ბოლო 1 წლის განმავლობაში, წერს ხაზარაძე Facebook-ზე. მამუკა ხაზარაძის Facebook პოსტის შემდეგ ოფიციალური განცხადება ბანკმაც გაავრცელა, რომელშიც აღნიშნულია, რომ ლონდონში TBC ბანკის ჯგუფის ყოველწლიურ აქციონერთა კრება შედგა, სადაც 17 საკითხი იყო ჯამში განხილული და შესაბამისი გადაწყვეტილებები მიღებული. აქციონერთა 97.63% მხარდაჭერა გამოუცხადა დირექტორთა საბჭოში ხაზარაძისათვის თავმჯდომარის მანდატის გაგრძელებას, ხოლო ბადრი ჯაფარიძის თავმჯდომარის მოადგილედ არჩევას ხმა აქციონერთა 98.74%-მა მისცა. TBC ბანკის ჯგუფის აქციონერთა შორის 105 ინსტიტუციონალური ინვესტორია, მათ შორის შტატებიდან, დიდი ბრიტანეთიდან და კონტინენტური ევროპიდან აქციონერთა და ინვესტორთა მხრიდან გამოხატული მხარდაჭერა კი კიდევ ერთხელ მოწმობს TBC ბანკის ჯგუფის მიერ არჩეული სტრატეგიის წარმატებაზე. ჯგუფი აგრძელებს საერთაშორისო ბაზრებზე გაფართოების სტრატეგიას და ამჟამად წარმატებით ახორციელებს უზბეკეთსა და აზერბაიჯანის ბაზრებზე შესვლას. ამას გარდა ჯგუფის უახლოესი გეგმებია 2022 წლისათვის 10 მილიონ მომხმარებელს შესთავაზოს სხვადასხვა ტექნოლოგიური სერვისები, რისთვისაც TBC ბანკის ჯგუფმა წარმატებით დაიწყო ეკოსისტემების განვითარება, ისეთი როგორიც არის ინტერნეტ კომერცია და უძრავი ქონება. ნათქვამი არის TBC ბანკის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. ასევე TBC ბანკის დოლარში დენომინირებული ობლიგაციების Fitch Ratings-მა გრძელვადიანი B- რეიტინგი მიიღო. საბოლოო რეიტინგი საბოლოო დოკუმენტებზე დაყრდნობით არის მინიჭებული. მოსალოდნელი რეიტინგი 3 საფეხურით ჩამოვარდება ბანკის სიცოცხლის უნარიანობის რეიტინგს BB-. Fitch-ის საბანკო რეიტინგის კრიტერიუმების მიხედვით კი ესაა ყველაზე მაღალი შესაძლო რეიტინგი, რაც კი შეიძლება BB- ვიერის მქონე ბანკის მიერ გამოშვებულ ღრმად სუბსიდირებულ ობლიგაციებს მიენიჭოს. ობლიგაციებს სრულად დისკრეციული კუპონის უმოქმედობის ფუნქცია აქვს და ნაწილობრივ ან სრულად ჩამოიწერება თუ TBC-ის ძირითადი კაპიტალის კოეფიციენტი 5.125%-ზე დაბალი მაჩვენებლით იქნება, ან SEB-ის ინტერვენციების შემთხვევა დაფიქსირდება. ეს Fitch-ის თქმით, მხოლოდ იმ შემთხვევაშია შესაძლებელი, თუ TBC-ის კაპიტალის და ლიკვიდურობის მოთხოვნები დაირღვევა, რასაც ახლა Fitch-ი არ ელოდება ბანკისათვის მინიჭებული BB- გრძელვადიანი IDR-ის რეიტინგის გათვალისწინებით. რამდენიმე წუთში კი საქართველოს ბანკის ორგანიზებული ინვესტორთა დღე დაიწყება. ქვეყანაში ინვესტიციების მოზიდვის მიზნით კონფერენცია ინვესტორთა დღე სასტუმრო რუმში უნდა შედგეს და მისი მიზანია არსებულმა თუ პოტენციურმა ინვესტორებმა მიიღონ დეტალური ინფორმაცია საქართველოს როგორც რეგიონში გამორჩეული საინვესტიციო ქვეყნის, მისი ეკონომიკური მიმზიდველობის, ბიზნესის კეთების ყველაზე ხელსაყრელი პირობებისა და სტაბილური საბანკო სისტემის მქონე ქვეყნის შესახებ. შეხვედრას საქართველოს ეროვნული ბანკის, სახელმწიფო და კერძო კომპანიათა ხელმძღვანელი პირები, მოწვეული ასოციაციების ინვესტორი და ანალიტიკოსთა წრეების წარმომადგენლები დაესწრებიან. საქართველოს ბანკი ქვეყანაში ტურიზმის განვითარების ხელშეწყობის მიზნით ზაფხულის სეზონზე სექტორის განვითარებისათვის 1 მილიონ ლარს გამოყოფს. ბანკი განმარტავს, რომ მათთვის ტურიზმი პრიორიტეტულ მიმართულებას წარმოადგენს და სექტორის მხარდაჭერა მნიშვნელოვანია. ბანკის გენერალურმა დირექტორმა თქვა, რომ ბანკი კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ხელს ტურიზმის სექტორში არსებულ ბიზნესებს, როგორც დაფინანსების, ისე ინტელექტუალური მხარდაჭერის კუთხით. ამიტომ გარდა იმ ფინანსური მხარდაჭერისა, რომელიც 2018 წელს დადებული გარიგებების შესაბამისად გულისხმობს ბანკის მხრიდან ტურიზმის სექტორში 150 მილიონი დოლარის ინვესტიციის განხორციელებას, სექტორის განვითარებისათვის კიდევ დამატებით 1 მილიონი ლარი დაიხარჯება. Online პლატფორმა Buyers-ი კომპანია Shopping Georgia, Traveling Georgia-ს უერთდება და ქართულ დიზაინერებს და მაღაზიებს თავაზობს მათი პროდუქცია პლატფორმაზე უფასოდ განათავსოთ. ასე პასუხობს კომპანია რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის გადაწყვეტილებას საქართველოს მიმართულებით ფრენების აკრძალვაზე. პუტინმა სამართლიან პროტესტს საქართველო-რუსეთის ფრენების გაუქმებით უპასუხა, მიუხედავად იმისა, რომ ეს ბევრ ქართულ ბიზნესს დააზარალებს, თავდაპირველად მათ შორის ჩვენც ვთვლით, რომ ახლა ერთიანობის დროა. Buyers-ის ჯგუფი კი სოლიდარობას უცხადებს და მხარს უჭერს ქართულ ბიზნესებს, აღნიშნავენ ისინი.
მშენებლობის ღირებულების ინდექსი წინა კვარტალთან შედარებით 6.6%-ით შემცირდა. საქსტატის ინფორმაციით, ცვლილება ძირითადად განპირობებული იყო სამეწარმეო სფეროში მშენებლობის დარგში დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიური ნომინალური ხელფასის 20.4%-იანი კლებით, რაც 6.24% პუნქტით იყო ზეგავლენის მომხდენი მთლიანი ინდექსზე. წინა წლის შესაბამის კვარტალთან შედარებით მშენებლობის ღირებულების ინდექსი გაზრდილი არის 1.9%-ით. ინდექსის ზრდა კი ძირითადად გამოწვეული იყო სამშენებლო მასალებზე ფასების 2.3%-იანი ზრდით, რაც 1.38% პუნქტით აისახა მთლიანი ინდექსის ცვლილებაზე. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ნათია თურნავა კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ანაკლიის სპორტის პროექტი მთავრობისათვის პრიორიტეტია და მას მაქსიმალურად მხარს უჭერენ. კითხვაზე უქმნის თუ არა ანაკლიის სპორტის პროექტს საფრთხეს ფოთის სპორტის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის მშენებლობასთან დაკავშირებული ინვესტორის გეგმები, თურნავა ისევ პასუხობს, რომ არც ერთი სხვა პროექტი, რომელიც ოდნავ მაინც პოტენციურად საფრთხეს წარმოადგენს ანაკლისათვის, მხარდაჭერილი არ იქნება. ანაკლიის პროექტი არაერთხელ გვითქვამს, რომ არის ჩვენი პრიორიტეტი, ჩვენ მაქსიმალურად უჭერთ მას ხარს, ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ გეგმა ზომიერად ანაკლიის პროექტი განხორციელდება და ამისთვის სახელმწიფო ყველაფერს აკეთებს. ასე რომ მე რაიმე, ასე ვთქვათ, ამ თვალსაზრისით გამოწვევას ვერ ვხედავ. არც ერთი სხვა პროექტი, რომელიც ოდნავ მაინც პოტენციურად საფრთხეს წარმოადგენს ანაკლისთვის, არ იქნება ჩვენს მიერ ხარდაჭერილი. რომელი ფრანჩაიზებია ყველაზე სარფიანი და რომელი ყველაზე ნაკლებად მომგებიანი? Forbes-ის ამერიკული კომპანიების რეიტინგი გამოქვეყნდა, სადაც მაღალი საშუალო და მცირე რაოდენობის ინვესტიციის შემდეგ შეძლებდით მიგეღოთ დიდი ამონაგები, ან სულაც დაგიკარგათ თანხა. ლევან თაღიაშვილი და ნილო ონგურაშვილი გვერდებიან ახლა საქმე ინდილის ეთერში და სწორედ ამ რეიტინგს აგოცნობენ დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, ანა, მივესალმები საქმე ინდილის მაყურებელს და მე დელავარმა გუშინ გადავწყვეტე, რომ სწორედ იმათი კომპანიის რეიტინგი გავაცნობთ მაყურებელს, რომელთა ფრანჩაიზებიც 2019 წელს ყველაზე მეტად არის სარფიანი ან პირიქით. დავიწყოთ Prime Rose School-ით, ეს არის ერთი დიდი ოჯახი, რომელიც სკოლამდელი განათლების მიღების მიმართულებით არის აკრედიტებული. მათი საქმიანობა ბევრ სფეროს აერთიანებს, ეს არის საბავშვო ბაღებში ახსაზრდელთა გადამზადება, სკოლამდელი ბავშვებისათვის განათლების მიღება, ასევე მომსახურება იმ ოჯახებისათვის, რომელთაც ჰყავთ ჩვილი და კომპანიისგან სხვადასხვა ინფორმაციის მოძიება სჭირდება. Prime Rose School-ის სწავლების და მომსახურების ასეთი მიდგომა ბავშვებს მეტად კომუნიკაბელურ, ცნობის მოყვარეს და კრეატიულს ხდის. ეს კომპანია ამერიკაში დიდი ნდობით გამოირჩევა, რადგან საწყისი ინვესტიცია 3 მილიონ ამერიკულ დოლარზე მეტ შეადგენდა და 5 წელიწადში მათი ზრდის ტემპი 8.4% არის. მომდევნო ბიზნესის სახელწოდება არის Zaxbis, რომელში ინვესტირებისთვისაც დაახლოებით $557,000 დაგჭირდებოდათ და 5 წლის განმავლობაში საშუალო ზრდა 10.3% იქნებოდა. კომპანია სწრაფი კვების ობიექტების ქსელს აერთიანებს, ძირითადად ამერიკის შეერთებული შტატების სამხრეთ ნაწილში. Zaxbis ჯამში 900-მდე ობიექტი აქვს, მისი შემოსავალი კი 2018 წელს არც მეტი არც ნაკლები $2 მილიარდი იყო. ლევან, შენ დამეთანხმები ალბათ, რომ ამერიკას ბურგერების არ უკვირს, შესაბამისად ეს ბიზნესი სარფიანი გამოდგა და Culver's Butter Burgers. ეს არის სწრაფი კვების სარესტორნო ქსელი, რომელიც 1984 წლიდან არსებობს ამერიკის ბაზარზე. კომპანია ძირითადად სარესტორნო ქსელით დასავლეთ ამერიკაში არის წარმოდგენილი და მისი საქმიანობა ძირითადად Butter Burgers-ებს მოიცავს, თუმცა მენიუში ცხადია ხვდებით როგორც ქათმის სენდვიჩებს, ასევე თევზს და სალათებს. ბოლო მონაცემებით კომპანიას 710 რესტორანი აქვს და დამატებით 18-ის მშენებლობა მიმდინარეობს. Culver's Butter Burgers-ის ბიზნესი 3 მილიონ ამერიკულ დოლარზე მეტი ინვესტიციით დაიწყო და მისი ზრდის ტემპი უკვე 6.82%-საც კი აღწევს. Christian Brothers Automotive ავტომობილების შეკეთების სერვის აწვდის მომხმარებლებს ამერიკაში, მათ შორის შედის კონდიციონერის შეკეთება, ელექტრონული სისტემა, ძრავა, საწვავის სისტემა თუ სხვა ნებისმიერი ტიპის ნაწილის შეკეთება. ამ კომპანიაში ინვესტიციისთვის დაახლოებით $513,000 დაგჭირდებოდათ, მისი ზრდა კი ბოლო წლებში 9%-ია, შემოსავალი კი $22 მილიონი. აქვე გეტყვით, რომ კომპანია ჯერ კიდევ 1982 წელსაა დაფუძნებული მარკ კარის მიერ. ისე მომიწია, რომ მე მხოლოდ ბურგერებზე მიწევს საუბარი, თუმცა ცხადია, რომ ამერიკაში ეს ბიზნესი ამართლებს. ასევე ამერიკელ ძმებს ეკუთვნის სწრაფი კვების რესტორანი Fred's Steak Burger, რომელიც საუკეთესო ბურგერებით გამოირჩევა და საუკეთესო ფრანჩაიზის შეძენას რეიტინგში პირველ ადგილსაც კი იკავებს. მისი პირველადი ინვესტიცია ჯამში მილიონ ამერიკულ დოლარზე მეტი იყო. ბოლო მონაცემებით კი ზრდის ტემპმა არც მეტი არც ნაკლები 29.78% შეადგინა.
ნინი, როგორც დასაწყისში აღნიშნეთ, რეიტინგი წარუმატებელი ფრენჩაიზებსაც მოიცავს, რომელშიც ინვესტორების შემთხვევაშიც თქვენ დიდი ალბათობით წააგებდით. მანჩუ ვოკი ერთ-ერთი მათგანია, რომელიც კანადური წარმოშობის სწრაფი კვების ობიექტია. მისი ძირითადი მენიუ კი ძირითადად ჩინური საკვებია. ის ჯამში 200-მდე ობიექტს მართავს, თუმცა Forbes-ის მიხედვით მისი ფასის კლება ბოლო 5 წლის განმავლობაში 13.9% იყო. მართალია არის ავტომობილების გაქირავების კომპანია Dollar Rent a Car ბაზარზე 1965-დან არსებობს, თუმცა ის წარუმატებელი ფრენჩაიზი აღმოჩნდა. კომპანიის მხრიდან შეთავაზება საკმაოდ მოსახერხებელი არის, შესაბამისად მოთხოვნაც ყოველთვის მზარდი იყო. დოლარის შემთხვევაში ავტომობილი ნებისმიერი ადგილიდან ნებისმიერ დროს შეეძლოთ რომ ეკირავებინათ მოქალაქეებს. მიუხედავად ამ ყველაფრისა, დოლარის დამფუძნებლებმა ბიზნესი 6 მილიონი ამერიკული დოლარის ინვესტიციით დაიწყოს და 5 წელიწადში მათი ზრდის ტემპი -7%-ით დაეცა. და ბოლო წამგებიანი ფრენჩაიზი Thrifty Car Rental, რომლის კლებაც ბოლო 5 წელია 8.2%-ია. კომპანია 1958 წელს დაფუძნდა ოკლაჰომაში და დაახლოებით 9700 ერთეულს მოიცავს. როგორც აღმოჩნდა, ავტომობილების ქირაობა აღარა იმდენად პოპულარული და სწორედ ამიტომ კომპანიის შემოსავალი $4.4 შემცირდა. მიუხედავად ამისა, კომპანია დღემდე ერთ-ერთი უმსხვილესია საკუთარ სფეროში, რაც შეეხება სრულ რეიტინგს, ხადია Forbes-ის საიტზე შეგიძლიათ იხილოთ კომპანიების ჩამონათვლი. მადლობა ლევონს და ნინი საინტერესო მიმოხილვისათვის, რომელსაც ცოტა მოგვიანებით კიდევ დაუბრუნდებით. ახლა გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებული ინფორმაციებს უნდა ჩავხედოთ დღევანდელ ამინდის პროფესთან დაკავშირებით და როგორც ჩვენთვის მოწოდებული ინფორმაციით ვიცით, დღეს ამინდი გამპრობებული იქნება საქართველოში ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების შედარებით სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელი არის დროგომუშვების პრობლემების მომატება, ზოგან იქნება ხანმოკლე წვიმა შესაძლებელია იყოს სიტყვა და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში იქნება 31 გრადუსი, ბათუმში 30 გრადუსია მოსალოდნელი, ქობულეთშიც 30 გრადუსს მიაღწევს მაქსიმალური ტემპერატურა. ქუთაისში ხანმოკლე წვიმა ნავარაუდები და 32 გრადუსი, ზუგდიდში 33 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ანაკლიაში 30 გრადუსი იქნება, ოზურგეთში 34 და ონში 33. გორში უმეტესად უნალექოთ ჩაევრის დღე და 36 გრადუსია ნავარაუდები, ცხინვალში 35 გრადუსი იქნება, მარნეულსა და რუსთავში 37 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. ახალციხეში დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმა ელჭექით მოსალოდნელი და 33 გრადუსი დაფიქსირდება, ბორჯომში 34 გრადუსი არის ნავარაუდები და დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმა ელჭექით მოსალოდნელი, ბაკურიანში 27 გრადუსი დაფიქსირდება, ისევე როგორც ახალქალაქში, სტეფანწმინდაში კი 26 გრადუსია ნავარაუდები. თელავში 35 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, თბილისში კი 27 გრადუსი დაფიქსირდება დროგამშვიდობის ღრუბლიანობის მომატების ფონზე და უმეტესად უნალექოთ ჩაევლის დღე, იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. ეს იქნება დედაქალაქში ტემპერატურა და არა მხოლოდ დედაქალაქში 25 ივნისს. ჩვენ კი საქმიანი დილის ძალიან საინტერესო სტუმრები და თემები გველოდება წინ და რამდენიმე წუთში უკვე რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით პირველ სტუმართან ერთად. გადაცემის სპონსორია Nova, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova, 12 წელი თქვენს გვერდით. This way, kids. Keep in line. Be careful. Don't touch the exhibits.
Pirosmani's paintings were influenced Pirosmanis by the ნახატებში social მკაფიოდ conditions იგრძნობა მისი of his თანამედროვე time and სოციალური place. მდგომარეობის გავლენა. There are many works about merchants, მაღაზიის shopkeepers, მეპატრონეებს, workers, მუშებს and nobleman groups. პიროსმანს უყვარდა ბუნებადი სოფლის. That's why he rarely employed city landscapes. Usually, Pirosmani painted უახლესი ტექნოლოგია სილქნეტისგან, ჯეოსერის ყველაზე სწრაფი 4.9G მობილური ინტერნეტი. უწყვეტი კავშირი იმისთვის, რომ გაიგო მეტი ყველგან სადაცხა. Unlike other artists, Nico didn't aim at a pure imitation of the nature. მოემზადე ზაფხულისთვის. გამოიწერე სასურველი ნივთები ამერიკიდან მალეოს დახმარებით და ისარგებლე უფასო საკურიერო სერვისით. შოპინგი მალეოსთან ერთად უკეთესია. ამის ყურება მთელი დღე შემიძლია. სამწუხაროდ ეს რეკლამა მთელი დღე ვერ იქნება, მაგრამ როდესაც ლუდი იდეალურია, 10 წამიც კი საკმარისია. ჰარპი, ნამდვილი ირლანდიული ლუდი გინესისგან. აქცია ნოვაში მეტალოგრამიტის და პროფილირებული ფენილის სახურავი ხაოიანი ზედაპირით 9.90-დან, ლამინირებული იატაკი 12.90-დან, კერამიკული ფილა 9.90-დან, სამზარეულო სონგანი 18 ლარიდან, პოლიეთილენის 100 ლიტრიანი ავზი 69 ლარიდან. ნოვა იყიდე პირველისგან. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ღრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ღრუს ჯანმრთელობისთვის. ყველაფერი, რაც გიყვარს და რაც შენია. ნამდვილი, ცოცხალი ხილის განუმეორებელი გემო და ნაყინი. ერთდროულად გემრიელი და სასარგებლო. ვიტამინებით მდიდარი ცოცხალი ხილისა და ნაყინის ჰარმონიული შერწყმა. ცოცხალი ხილის ნაყინის უკვე საყვარელი, უნიკალური, დაუვიწყარი და განსაკუთრებული გემოები, რომელსაც ახალი დაემატა. ტყის განუმეორებელი კენკრა. ნაყინი ცოცხალი ხილით. холод барамбосგან. სიახლე გალფში. განახლებული ეკომეგობრული საწვავი G4C Green Booster-ის დანამატით. მისი უნიკალური ფორმულა მნიშვნელოვნად ამცირებს მავნე ნივთიერებების გამოყოფას ჰაერში. ჩვეულებრივი საწვავისგან განსხვავებით G4C ზრდის განვლილ მანძილს. შესაბამისად ამცირებს ხარჯს საწვავზე, ეფექტურად ასუფთავებს ძრავს ნადებისგან და ამცირებს წვეთას. გადადი G4-ზე, მხოლოდ გალფის ქსელში. თუ თქვენ გლოგინდეთ ბევრი ნივთები, მთაში წასვლა და ზღვაში ყვინთვები, იქნებ მოგინდეთ წინ რომ სახლი დგას. ფიქრობთ, ვინმე რომ ძეგლი დამიდგას. ხომ შეიძლება ერთხელ მოგინდეთ სადმე გაფრინდეთ, მერე მოფრინდეთ, იქნებ იზგინდეთ სხვას რაც არ აქვს. სურვილებსაც ხომ ბოლო არ აქვს. 1000 ლარსაც თუ სურვილებში თვლით ყოველ თვის ბოლოს, 25 წლით მიდით ინატრეთ რაც გულსწადია, ეს ხომ მოგების წელიწადია. და თუ არ გინდეთ რომ სურვილი დარჩეს სურვილად, ჩაერთეთ ავერსის მტრედი ბარათის გათამაშებაში, რომელშიც თქვენ გაქვთ შანსი მოიგოთ 5ჯერ 10000, 25000, 50,000 ლარი და ერთგულების ჯილდო 1000 ლარი ყოველთვე 25 წლის მანძილზე, ანუ 300,000 ლარი. ავერსი გისურვებთ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. საქართველოს არასოდეს დაუხრის თავს არავის, ვინც ცდილობს ჩვენს დამონებას. ქართველი თავს არ დაგიხრის. გააქტიურებულ ანტისაოკუპაციო მოძრაობას დიზაინერები თუ ეცდებიან. სათქმელი სამოსით, იმპროვიზირებულ ფოტოსესიაში. სასტუმროების მფლობელები და ახალი რეალობა. არ იყო მოულოდნელი, ეს ადრე თუ გვიან მოხდებოდა და პირიქით ალბათ კარიერამ დღეს მოხდა, რომ გამოფხიზლდით. ქართველები ტურისტულ სეზონს აფასებენ. რუსი ტურისტები კიდევ ყავს. ხვალე შემოგდიან. რუსი ტურისტები კი სამთავრობო აკრძალვის მოსალოდნელ შედეგებს. მე ვეწინააღმდეგები გადაწყვეტილებას, რომელიც ჩვენმა პრეზიდენტმა მიიღო. რამდენად ფასობს რუსი ტურისტი ქართულ ტურისტულ სექტორში? ნახეთ პირველამდე.
იდეები, რომელიც ანტისაოკუპაციო პროტესტმა გააჩინა. სამოქალაქო საზოგადოების ინიციატივები და უცხოეთში მცხოვრები ქართველების აქტიურობა. რატომ ჩამოფრინდა ბექა კოჩიაშვილის სასწრაფოდ საქართველოში და რომელ ორ ქალაქში არ დაუკრავს ჯაზ პიანისტი ევროპული ტურნეს ფარგლებში. ნახეთ გადაცემაში პირველამდე. ნარკოზიდან რო გამოვედი დავხვდა უამრავი შეტყობინება. ყველას მართლა დიდი მადლობა ასე გვერდში დგომისთვის და როცა ვიბრძვით რაღაცის წინააღმდეგ, უნდა ვიდგეთ ყველა იქ და უნდა ვიბრძოლოთ ერთად. ივნისის უმძიმესი ღამე, რომელმაც კიდევ უფრო გაამწვავა ქვეყანაში სამოქალაქო და პოლიტიკური პროცესები. დისკუსია მომხდარზე პირდაპირ ეთერში ჯერ არ გამართულა. ჩვენ გვაქვს უფლება, გქონდეს ჩვენი რეაქცია და დღეს ვალდებულები ვართ ეს რეაქცია აუცილებლად გქონდეს. საღამოს 8-ზე TV პირველზე საზოგადოება იკრიბება. დღეს რეაქციაში შევეცდებით სახელი დავარქვათ 20 ივნისის მოვლენებს. რა მოხდა, ვისი ბრძანებით მოხდა, ვინ არის პირდაპირ პასუხისმგებელი 20 ივნისის დარბევაზე, სადაც საპროტესტო აქციის მონაწილე ახალგაზრდებს იმი არაღით დაუპირისპირდნენ, რომლის ინსტრუქციაში პირდაპირაა მითითებული, რომ მისმა გამოყენებამ ადამიანის წინააღმდეგ შეიძლება სერიოზული დაზიანება ან სიკვდილი გამოიწვიოს. შედეგები კი დამოკიდებულია სროლის დისტანციაზე, სამიზნის სხეულის წონასა და იმაზე, თუ სად მოხდა ეს ტყვია სამიზნეს. საღამოს 8-ზე რეაქციაში ვიკრიბებით. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ივლისიდან ქართულ ავიაკომპანიებს რუსეთში ფრენები ეზღუდებათ. რუსეთის ფედერაციის ტრანსპორტის სამინისტროს მიერ გამოგზავნილი შეტყობინება ქართულმა ავიაკომპანიებმა ოფიციალურად გუშინ მიიღეს. შესაბამისად, MyWay Airlines-ი ზაფხულის სანავიგაციო სეზონზე გაყიდული ბილეთების დაბრუნების პროცესს უკვე იწყებს. ვინ როგორ უნდა მიმართოს კომპანიას და რითი აპირებს თავად კომპანია ამ ბაზრის ჩანაცვლებას, სტუმართან ერთად გავაგრძელებთ ამაზე საუბარს. იგორ აფიციალური MyWay Airlines-ის კომერციული დირექტორი შემოგვიერთდა საქმე ინტილის ეთერში. მოგესალმებით, მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდით დავიწყოთ პირველ რიგში იმ ადამიანებისთვის ინფორმაციით, ვინც ამ რეისით გეგმავდა ზაფხულში რაიმე მიმართულებით წასვლას. რა პროცედურებია, ვისთან მოხდება დაკავშირება, როგორ მოხდება დაკავშირება და როგორ მიიღებენ ისინი ბილეთის საფასურს, თუ იქნება მაგალითად ალტერნატივები შეთავაზებული, თუ დანიშნულების ადგილი იყო სხვა რომელიმე ქალაქი და არა ჟუკოვსკის აეროპორტი მაგალითად. დილამშვიდობისა პირველ რიგში მინდა მივესალმო ჩვენ მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიახ, თქვენ სწორად აღნიშნეთ, ჩვენ ოფიციალურად მივიღეთ გუშინ წერილი სამოქალაქო ავიაციის სააგენტოდან, რომელიც წერილი არის რუსეთის ტრანსპორტის სამინისტროდან და იქ არის აღნიშნული ორი მიზეზი, რის მიზეზის გამოც ისინი აუქმებენ ყოველგვარ ფრენებს საქართველოს და რუსეთს შორის 8 ივლისიდან, რაც ნიშნავს, რომ ბოლო რეისი, რაც შეიძლება შესრულდეს საქართველოსთან არის 7 ივლისი. ჩვენ რადგან უკვე გუშინ მივიღეთ ოფიციალურად ეს წერილი, დავიწყეთ შესაბამისად ის პროცედურები, რაც საჭირო არის ჩვენთვის ავიაკომპანიაში,
დავიწყეთ უკვე შეტყობინება ყველა ტურსააგენტოს, როგორც საქართველოში, ისევე რუსეთში და სხვა ქვეყნებშიც, ასევე გავავრცელეთ შეტყობინება ყველა მგზავრისთვის. დაიწყო ეს პროცესი, მოგეხსენებათ, ძალიან ჩვენ გაყიდვები ქონდა მთელ ზაფხულის სეზონზე, გახსნელი, ანუ ოქტომბრის ბოლომდე. ამიტომ ძალიან ბევრი მგზავრი არის, ჩვენი რო დავითვალით, ეს არის დაახლოებით 2500 სეგმენტი. ამიტომ ჩვენ დაგვჭირდება გარკვეული დრო, რომ მოხდეს შეტყობინება ყველა მგზავრისთვის. რა თქმა უნდა, ვინც შეიძინა ბილეთი უშუალოდ ჩვენ ოფისებში, რომელიც თბილისის ზღვის პლაზაში მდებარეობს, ისინი შეუძლიათ რომ მოვიდნენ ჩვენთან ოფისში, მოხდება ამ ბილეთების სრული თანხის ანაზღაურება. შესაბამისად, ვისაც საიტის მეშვეობით ჰქონდათ შეძენილი, მოხდება იმ თანხის უკანაც დაბრუნება, ჩვენ დავიწყეთ ამის. რა ვადაში მოგიწევთ ამ ყველაფრის გაკეთება დაახლოებით რა დრო დაგჭირდებათ, როგორ ფიქრობთ? დიახ, ჩვენ შევძლებთ დაგვარეთ, რა თქმა უნდა, ამ პროცესს შევეცდებით, რომ იყოს ძალიან მალე და გააჩნია რა დროს მოხდება მგზავრების შეტყობინება. გუშინ ჩვენ დავიწყეთ დაახლოებით უკვე 20% მეგონი მგზავრების შევატყობინეთ. ამიტომ ალბათ სადღაც 1-2 კვირის განმავლობაში მინიმუმ დაგჭირდება, რომ ეს მოხდეს სრული კომპენსაცია, ასე ვთქვათ, ჩვენი მგზავრებისთვის. თქვენ ორი მიზეზი ახსენეთ, რომელიც შეტყობინებაში იყო მითითებული. ეს მიზეზები არის თუ არა იდენტური იმისა, რაც საჯაროდ ითქვა, მათ შორის გაფრთხილებისას, რომელიც ვლადიმერ პუტინის განკარგულებას მოჰყვა და რამაც ეთანხმებით იმ მიზეზებს, რომელიც არსებობდა რუსეთის მხრიდან. დიახ, ზოგადად ჩვენ უნდა გვესმოდეს ყოველთვის, რომ რუსეთის ბაზარი კი შეიძლება ეკონომიკურად ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, თუმცა არის სავსებით არაპროგნოზირებადი, ამიტომ არ შეიძლება კონცენტრირება მოხდეს მხოლოდ ამ ბაზრით. ჩვენ ზუსტად ამიტომაც მოგეხსენებათ, რომ შარშან დავიწყეთ ევროპის მიმართულებით ფრენები, ეხაც დავფრინავთ თელ-ავივის მიმართულებით, ამიტომ და ერთი წელი ველოდებოდით რუსეთისგან ნებართვების აღებას, რომ დაგვეწყო ფრენები ჟუკოვსკის მიმართულებით. ამიტომ კი ეს ჩვენთვის მნიშვნელოვანი მიმართულება იყო, თუმცა არა პრიორიტეტული და არა ყველაზე მთავარი. ჩვენ მოვახდენთ ამის შეძლების დაგვარად, რაც შეიძლება მალე მგზავრების მოცულობაში და რეისების თქვათ რაოდენობაში თქვენ თლიან პაკეტში, რაც My Airlines აქვს ამ ერთ რეისს. ხო, და დავამატებ ერთი თქვენ კითხვაზე გამომჩა. რა თქმა უნდა, ის ორი მიზეზი იყო დასახელებული, ეს მინდა აღვნიშნო, რომ ზუსტად იგივე ორი აბსურდული მიზეზი იყო, რაც 2006 წელს ჩვენ დაგვისახელეს. ზუსტად ანალოგიური სცენარით მიმდინარეობს. ერთი მიზეზი იყო ის, რომ ჩვენ მათ რაღაც შენიშვნები აქვთ ჩვენ ფრენების უსაფრთხოებასთან დაკავშირებით და ის რაღაც გაუგებარი დავალიანება, რაც დღემდე, როდესაც ასე ვთქვათ, მოეპრიანება დაფიქსირებენ ქართული ავიაკომპანიების მიერ, ის თანხაც რაც არის ფიქსირებული აბსოლუტურად გაუგებარი არის. კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ არც ჩვენ არანაირი დავალიანება არ გვაქვს რუსეთის არც სანავიგაციო მომსახურების კუთხით, არც სხვა საავიაციო ორგანიზაციების მიმართ და ჩემი ინფორმაციით გუშინაც მე მგონი დაადასტურეს ყველა ქართულმა ავიაკომპანიამ არანაირი ასე თქვა დავალიანება არ მიგვაჩნია. იყო თუ არა რაიმე გაფრთხილება, მათ შორის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით მათი მხრიდან იმ პერიოდის განმავლობაში, ვიდრე თქვენ ოპერირებდით ამ ბაზარზე? არა, რა თქმა უნდა, მოგეხსენებათ, ჩვენ ავიაკომპანიამ რომ მიიღოს შესაბამისი ნებართვები, არის ძალიან დიდი ჩამონათვალი იმ დოკუმენტების და იმ პროგრამების. ისტორიული კითხვა იყო. ხო, რაც თქვა ითხოვს ავიაციის ხელისუფლება, ჩვენ მივაწოდეთ ჯერ კიდევ დეკემბერში, ანუ სრული ეს დოკუმენტაცია ჩვენი მხრიდან, არანაირი შენიშვნა არ ქონია და არც უშიშროების პროგრამასთან დაკავშირებით, არც უსაფრთხოების პროგრამასთან დაკავშირებით, სხვანაირად რო ყოფილიყო, ჩვენ ვერც მივიღებდით ნებართვებს, ამიტომ ყველანაირად არის სუფთა პოლიტიკური გადაწყვეტილება სამწუხაროდ. რა წილი ეკავა ამ რეისს თქვენს მთლიან პორტფელში და რა რაოდენობის თანხის დაბრუნება მოგიწევთ რო აივრისიდან გაუქმებული ფრენების გამო? ჩვენ მოგეხსენებათ, რომ ჟუკოვსკის მიმართულებით დავიწყეთ მხოლოდ და მხოლოდ დაახლოებით 26 აპრილიდან დავიწყეთ ფრენები, ჩვენ კვირაში 3 ჯერ დავფრინავთ. ვაპირებდით ამ სიხშირების გაზრდას, იმიტომ რომ გინდა თუ არ გინდა, მაინც ერთ-ერთი ყველაზე მომთხოვნამდე მიმართულება არის. ეხა ივლისიდან ვაპირებდით მე-4 სიხშირის დამატებას, აგვისტოდან მე-5 სიხშირის და ნუ შესაბამისად ეს უკვე სამწუხაროდ არ მოხდება. ჩვენი გათვლებით ეს დაახლოებით 2500 სეგმენტი იყო, სრული გაყიდული და თანხობრივად რო აღვნიშნოთ, ეს არის დაახლოებით $650,000, ასე ვთქვათ, დაბრუნება მოგვიწევს, რაც ჩვენთვის საკმაოდ დიდი თანხა არის ამ ეტაპზე. თუმცა ჩვენ
ამით ავჩერდებით, რა თქმა უნდა, ჩვენ დავფრინავთ ასევე თელ-ავივის მიმართულებით კვირაში 4-ჯერ. ჩვენ ისედაც გვინდოდა და ვაპირებთ სექტემბრიდან ახალი მიმართულებების, ასე ვთქვათ, დაწყებას და მე აუცილებლად მომავალში შეგატყობინებთ. გარკვეულწილად შევეცდებით, რომ ეს პროცესები უბრალოდ ცოტა დავაჩქაროთ, რომ თქვათ ზაფხულის სეზონიც არ დავკარგოთ. ასევე გვინდა მივესალმები ამ დღეების განმავლობაში ჩვენ ვაკვირდებოდით თქვათ პრესას და რამოდენიმე წარმატებული ბიზნესმენის განცხადებას, რომ ისინი ყველანაირად შეეცდებიან რაღაცნაირად რომ დაეხმარონ და რაღაც გამოვასწოროთ ეს სიტუაცია. იყო იმის მიწოდებაც, რომ გარკვეულწილად იქნება რაღაც დახმარება ჩარტერების თქვათ კუთხით ავიაკომპანიებისთვის, ან რაღაც სხვა ტიპის დახმარებები. ჩვენ ვართ მზად. ჩვენ ისედაც გვაქვს სერიული ჩარტერების პროგრამა, რასაც ახლა დავიწყებთ და დიდი იმედი გვაქვს, რომ მოვახერხებთ ტურისტების ჩამოყვანას იგივე ბალტიისპირეთიდან, რასაც ახლა ჩვენ ვაპირებთ. ეს ამ ზაფხულის სეზონზე არის. გვინდა რომ უკვე ეს მოხდეს ამ ზაფხულის სეზონზე, რომ რაღაცნაირად მოხდეს ამ ყველაფრის კომპენსაცია. მიუხედავად იმისა და იმის გათვალისწინებით, რომ თქვენ გეგმა გრძელვადაში ისაც გაწერილი ქონდათ სხვადასხვა ბაზრებზე შესვლის და უბრალოდ ამ ერთი გამოთავისუფლებული ბორტით გექნებათ ასევე შესაძლებლობა დამატებით ამ ყველაფერზე იმუშაოთ. გუშინ ტურისტული სექტორის წარმომადგენლებს ჰქონდათ შეხვედრა ეკონომიკის მინისტრთან, მათ საკუთარი პროფილიდან გამომდინარე, საკუთარი ხედვები და ის აქტივობები გააცნეს, რომელიც წარმოუდგენიათ, რომ ამ გეგმის მიხედვით 10 პუნქტის მიხედვით დაეხმარება მათ შორის იმ დანაკლისს, რაც შეიძლება თქვა რუსი ტურისტების საჰაერო გზით შემოსვლის აკრძალვას მოხვეს. საავიაციო სექტორს თუ აქვს რაიმე რჩევა ან სურვილი ან საჭიროება ეკონომიკის სამინისტროსგან შესაბამისი მისი სამსახურისაგან, რომ დახმარება იყოს რაიმე ფორმით, ეს არ გულისხმობ რა თქმა უნდა არც თანხობრივ მხოლოდ და არც რაიმე ფორმით განცხადების ფონზე, ჯამურად რაში შეიძლება რომ იყოს იგივე ბიზნესის მხრიდან მხარდაჭერა იმისათვის, რომ ერთიანად მოხდეს ბიზნესისგან ეს ამ ზარალის კომპენსირება. დიახ, პირველ რიგში ძალიან კარგი ინიციატივა იყო, გუშინ ნახეთ, რომ მოხდა ეს შეხვედრა. კარგი იქნებოდა თუ ამ შეხვედრაზე ავიაკომპანიებიც იქნებოდნენ მიწვეული, თუმცა ჩვენ ამას მხოლოდ მივესალმებით. ფედერაციის ფარგლებში იყო, რომელიც შესაბამისად ამ სეგმენტს შეიძლება ვიმედოვნებ, რომ მოხდეს იგივე ანალოგიური შეხვედრა, თქვათ ავიაკომპანიებთანაც. და ერთ-ერთი პუნქტი, რაც მე აღვნიშნე, იქ 10 პუნქტიანი გეგმა იყო, ერთ-ერთი პუნქტი იყო ზუსტად ის ჩარტერების, ასე ვთქვათ, წახალისება. ამ კუთხით ჩვენ აბსოლუტურად მზად ვართ, თქვენც აღნიშნეთ, რომ ამ რეისის გამო ჩვენ გვექნება დამატებითი, ვთქვათ, საშუალება, რომ შევასრულოთ კიდე დამატებითი ჩარტერები. ამიტომ კი, ცოტა უნდა ფრთხილად ვიყოთ, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს პირდაპირ ესე უშუალოდ ვერ მოხდება, თქვათ, თანხმობრივად ან სხვა რაღაც საშუალებებით ავიაკომპანიების, თქვათ, ან სუბსიდირება, ან წახალ დახმარება, განსაკუთრებით საერთაშორისო ფრენებზე, ეს აკრძალული არის ევროკავშირის რეგულაციების მიერ, რაც უკვე ჩვენთან დანერგილია. თუმცა მე ჩვენი მხრიდან იქნებოდა, ასე ვთქვათ, ესეთი მიწოდება, რომ კარგი იქნებოდა თუ მოხდებოდა ყველაზე მსხვილი ტუროპერატორების, ვთქვათ, ტუროპერატორების დახმარება საქართველოში და შემდეგ ამ ტუროპერატორების მეშვეობით იქნებოდა ჩვენთან დაკვეთები ჩარტერებზე და ჩვენ უკვე შესაბამისად მოვახდენდით ჩარტერულ რეისებს იმ მიმართულებით, რომელიც ყველაზე ვთქვათ მომთხოვნადი არის და რომელიც უფრო თქვათ აი სწრაფად შეიძლება გაკეთდეს ამ ზაფხულის სეზონზე. და ამაში თქვენ წაღანახსნეთ ბალტიისპირეთის ქვეყნები. ბალტიისპირეთი ჩვენ ისედაც ვაპირებდით, მაგალითად ლიტვის ჩვენ ისედაც გავმიხილავთ ყოველთვის ხოლმე სხვადასხვა მიმართულებებს. ერთ-ერთი მიმართულება იყო მაგალითად ლიტვის ვილნიუსის მიმართულებით ფრენების დაწყება, თუმცა რეგულარულ რეისების ეს ალბათ ცოტა უფრო მომავლის თემა არის, მაგრამ ჩვენ შევეცდებით, რომ ყველანაირად დავიწყოთ მაგალითად ჩარტერული ფრენები ამ ზაფხულის სეზონზე, რომ ჩამოვიყვანოთ კიდევ უფრო მეტი, თქვათ, ლიტველი ტურისტები საქართველოში. და მათ შორის ჩინეთშიც ვაპირებთ და თუ მოვასწრებთ, თქვათ, სექტემბრამდე, მაშინ დავიწყებთ ჩარტერებით და მე ნელ-ნელა გადავალთ რეგულარულ რეისებს და კიდევ უფრო მეტ ტურისტს ჩამოვიყვანთ ჩინეთიდანაც. მე წარმატებას გისურვებთ და იმედი მაქვს, რომ ეს შეხვედრა იქნება გამართული და თუმცა საინტერესო შედეგებს გაგუზიარებთ. ახლა ეს მომავალში გორ აფციარებს MyWay Airlines კომერციულ დირექტორს მასპინს ლობდით საქმე ენდილის ეთერში. მადლობა მას სტუმრობისათვის.
ახლა კი უნდა გავიდეთ სარეკლამო პაუზაზე, თუმცა იქამდე შეგვეძლია ალბათ ლევან თაღიაშვილი წარმოადგინოთ. წარმატებული ადამიანები ხშირად იხსენებენ თუ როგორი მცირე შემოსავალი ჰქონდათ მათ 18, 19, 20 წლის ასაკში როგორი მძიმე პრობლემის გადალახვა უწევდათ იმისათვის რომ ხშირად გადასახადები გადაიხადა და უბრალოდ მშივრები არ დარჩენილიყვნენ. ამ ყველაფრის გახსენება NBA-ს ახალწლოვლებს ნამდვილად არ მოუწევთ, რადგან Forbes-ის მიერ გამოქვეყნებული რეიტინგის მიხედვით ახალგაზრდების შემოსავალი მილიონებს ცდება და მომავალში გაზრდის პერსპექტივა აქვთ. როგორი არის NBA დრაფტის შედეგები? ვინ თუ არა ლევან თაღიაშვილი გაგვაცნობს მას, რომელიც საქმიანი დილის ეთერში კიდევ ერთხელ გვერდება. ლევან, გისმენთ. კიდევ ერთხელ დილამშვიდობას. NBA დრაფტის ყველა მონაწილე რამდენიმე დღის წინ გახდა უკვე ცნობილი და როგორც მოსალოდნელი იყო დრაფტის პირველ ნომრად ზაიონ უილიამსონი არჩია ნიუ ორლიან პელიკანსმა, რომელმაც სულ რამდენიმე დღის წინ გაცვალა ენტონი დევისი ლეიკერსის რამდენიმე კალათბურთელში, რითიც სიტუაცია დასავლეთ კონფერენციაში კიდევ უფრო მეტად დაიძაბა. თუმცა დღეს საუბარი არც საჩემპიონო ტიტულის ფავორიტებზე და არც NBA-ში განხორციელებულ ტრანსფერებზე გვექნება. Forbes-მა ნაციონალური საკალათბურთო ასოციაციის ახალწლოვლების კონტრაქტები გამოაქვეყნა, რომელიც ძალიან შთამბეჭდავია და საკმაოდ მდიდრულად გამოიყურება. რაც შეეხება კონტრაქტის პირობებს, ლიგის წესების მიხედვით გუნდებს მაქსიმუმ 4 წლიანი კონტრაქტის გაფორმება შეეძლოთ, გარანტირებული ხელფასის გადახდა კი პირველ 2 წელიწადს იყო შესაძლებელი. დავიწყოთ მეათე პიკით. კემ რედიში ატლანტას რჩეული გახდა, რომლის გარანტირებული ანაზღაურება 2 წლის განმავლობაში $8,700,000 იქნება. გახანგრძლივების შემთხვევაში კი ის 4 წელიწადში $19,300,000 მიიღებს. საინტერესოა, რომ კემ რედიში სასაკი მხოლოდ 19 წელია. მეცხრე ნომრად ვაშინგტონ ვიზარდსმა რუი ჰაჩიმურა აირჩია, რომელიც 2 წლიანი კონტრაქტით $9,200,000 მოიცავს. გახანგრძლივების შემდეგ კი 4 წელიწადში კალათბურთელი $20,300,000 მიიღებს. მისი ასაკით სულ რაღაც 21 წელია. მერვე პიკი ჯექსონ ჰეისია, ნიუ ორლიანის ახალწეული, რომელიც 2 წლის განმავლობაში ანაზღაურების სახით $10,000,000 მიიღებს. გახანგრძლივებული პირობების შემდეგ კი მისი ანაზღაურება 4 წელიწადში 22 მილიონს გადააჭარბებს. მე-7, მე-6 და მე-5 ადგილზე ჩიკაგო ბულსის, მინესოტა ტიმბერვულსის და კლივლენდ კავალიერსის ახალწოვლები მოხვდნენ. კობი ვაიტი, ჯარედ კულვერი და დარიუს გარლენდი, რომელთა შემოსავალი გარანტირებულად პირველ 2 წელიწადში შესაბამისად თითქმის 11, 12 და $13 მილიონი იქნება. ჯამურად კონტრაქტის გახანგრძლივების შემთხვევაში 24, 26 და $29 მილიონი მიიღებენ კალათბურთელები. მეოთხე ნომრად ატლანტა ჰოუქსის დეანდრე ჰანტერი უნდა წარმოადგინოთ, რომლის კონტრაქტი 2 წელიწადში $14,5 მილიონი ითვალისწინებს. გახანგრძლივების შემთხვევაში კი მისი ანაზღაურება 4 წლის განმავლობაში ჯამურად $22 მილიონი იქნება. მესამე ნომრად ნიუ-იორკ ნიქსმა RJ ბარეტი აირჩია, მისი შემოსავლებით საკმაოდ სოლიდურია. 2 წელიწადში 19 წლის კალათბურთელი $16 მილიონი მიიღებს. გახანგრძლივების შემთხვევაში კი 4 წლის პერიოდში $35,600,000. NBA დრაფტის მეორე ნომერი Memphis Grizzlies ჯეი მორანტია, მისი ანაზღაურება 2 წელიწადში თითქმის $18 მილიონი იქნება. იმ შემთხვევაში კი თუ გუნდი მას კონტრაქტს გაუხანგრძლივებს 4 წელიწადში მისი ანაზღაურება $29 მილიონი გადააჭარბებს. და დრაფტის პირველი ნომერი ზაიონ უილიამსონი, რომელზეც ლიგა უდიდეს იმედებს ამყარებს და უსაფუძვლოდ ნამდვილად არა, მისი ანაზღაურება 2 წელიწადში $20 მილიონი იქნება. გახანგრძლივების შემთხვევაში კი 4 წელიწადში 18 წლის კალათბურთელი $44 მილიონი მიიღებს, რაც ნამდვილად შთამბეჭდავი რიცხვია თუ მის ასაკსაც გავითვალისწინებთ. ალბათ ყველამ ნახა გოგა ბითაძის კონფერენციის ფოტო, სადაც სწორედ უილიამსონს აქცევს მთელი მედია ყურადღებას, თუმცა ინდიანა პეისერსის პრეზიდენტის კომენტარებს თუ გავითვალისწინებთ, ჩვენს კალათბურთელს საკმაოდ რომ მიეცემა იმისათვის, რომ გამოაჩინოს საკუთარი შესაძლებლობები. რაც შეეხება მის ანაზღაურებას, მე-18 ნომრად არჩეული გოგა ბითაძე ინდიანაში 2 წელიწადში $5,800,000 მიიღებს. იმ შემთხვევაში კი თუ ის მოლოდინებს გაამართლებს 4 წლიანი კონტრაქტის პირობებით, მისი ანაზღაურება $13,600,000-მდე გაიზრდება. მოკლედ, წარმატებები გოგას და იმედია მომავალში კიდევ მოგვიწევს მასზე დადებითი ინფორმაციის მიწოდება. მადლობა ლევან. Forbes-ულოთ უნდა გავაგრძელოთ, ოღონდ ამჯერად Forbes Georgia-ს უბრუნდებით. ივნისში Forbes Georgia-ს კიდევ ერთი სპეცგამოცემა გამოვიდა, თუმცა ამჯერად ინგლისურენოვანი. სანამ ნომერი გაყიდვაში Excel-ში გამოჩნდება, იქამდე მარიამ ადამია გაეცნო მას და მოკლედ ჩვენც მოგვიყვება თუ რა სიახლეებს, ექსკლუზივებს და ანალიტიკას გვთავაზობს მსოფლიოს წამყვანი ბიზნეს გამოცემის ახალი ნომერი. რჩევები, რა ვიყიდოთ, რა გავყიდოთ და რომელ სფეროში გაკეთებული ინვესტიცია იქნება მომგებიანი. მოკლედ, ნახოთ მარიამ ადამიანს და ნიკა შელიას მომზადებული ინგლისურენოვანი სპეცგამოცემის მიმოხილვა.
თამბაქოს ინდუსტრიის ტრანსფორმაცია რეგულირებად გარემოში 150 მილიონი მომხმარებელი ყოველდღიურად და მუდმივი ზრდა განვითარებისთვის. ასეთი არის British American Tobacco-ს მოკლე და მნიშვნელოვანი გზავნილები. გარდა ამისა, Forbes Georgia-ში ასევე წაიკითხავთ რეიტინგებს. 100 უმსხვილესი და 100 ყველაზე მაღალშემოსავლიანი კომპანია საქართველოში და 10 უმსხვილესი პორტი მსოფლიოში. მოკლედ, მე მარიამ ადამია ვარ და ერთად გადავხედოთ Forbes Georgia-ს ზაფხულის ინგლისურ ენოვან სპეცგამოცემას. Forbes Georgia-ს ზაფხულის კიდევ ერთი სპეცგამოცემის ყდა British American Tobacco-სა და მის top management-ს დაეთმო ამბავი იმაზე, თუ რატომ შეიძლება შენელდეს საქართველოში თამბაქოს ინდუსტრიის ტრანსფორმაცია, რომელიც მთელს ცივილიზებულ მსოფლიოში სწრაფად ადაპტირდება და რა როლი აქვს ამ ყველაფერში რეგულაციებს. ყდაზე კი ფელიციო ფერაზია, რომელიც BTA-ის კავკასიისა და მოლდოვას ოფისების გენერალური დირექტორია. რეიტინგები და ანალიტიკა რა გვიჯდება სტრატეგიული სატრანსპორტო მდებარეობის გამოუყენებლობა და მთავრობის ზარალიანი ბიზნესები. Forbes არც წარმატებული ისტორიები რჩება ყურადღების მიღმა. ამჯერად Forbes-ის ფურცლებით 15 წლიანი ისტორიის მქონე GT ჯგუფს და მის დირექტორს ჯაბა შელიას ეთმობა. Forbes დებიუტანტია ბენე ჯგუფი და მისი დამფუძნებელი ბენე ბასილია. მათ წარმატებით გაართვეს თავი ახალ გამოწვევას და Mercedes-ის ბიზნეს კვირეული საქართველოში შედგა. ინგლისურ გამოცემაში ასევე ნახავთ ერთ-ერთი ყველაზე მოუგებიანი ქართული კომპანიის TAV Georgia-ს გენერალური მენეჯერის მეთე ერკალის ინტერვიუს, რომელიც ქართულ ავიაციაში TAV Georgia-ს როლზე, კომპანიის გეგმებსა და პერსპექტივებზე საუბრობს. ცხადია, მოტივაციას საზღვრების გარეშე დავით გოგიჩაიშვილი ტოვებს, რომელიც ინგლისურენოვან Forbes-ს საკუთარ საერთაშორისო წარმატებაზე და გამოცდილებაზე ესაუბრა. ასეთია მსოფლიოს წამყვანი ბიზნეს გამოცემა Forbes Georgia-ს მოკლე მიმოხილვა, რომელიც გაყიდვაში ამ კვირიდან იქნება ქსელში. მე კი ტრადიციულად შეგახსენებთ, იკითხეთ, მოიკითხეთ და გამოიწერეთ Forbes-ი გამდიდრების გამოცდილი გზამკვლევი. გადაცემის სპონსორია Nova, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. ტრადიციული ლიტვური 0%-იანი დაბალკალორიული პური. არ შეიცავს საფუარს, საღებავს და შაქარს. ლიტვური 0%-იანი პური. სრულყოფილის ხეუნის ფორმულა. ლიტვური საცხობი. მაგთის ახალი პაკეტი ინტერმეტი. ულიმიტო მობილური ინტერნეტი. აქტივაციიდან 5 საათის განმავლობაში 2 ლარად. მოიწყე ინტერნეტ დღესასწაული. კარტლის აგროსისტემების ისტორია 22 წლის წინ დაიწყო. ამ ხნის მანძილზე დავამუშავეთ 50,000-ზე მეტი სასოფლო-სამეურნეო მიწის ფართობი. 5,000 ჰექტარზე მოვაწყეთ წვეთოვანი სარწყავი სისტემა და მცენარეთა დაცვის საშუალებების, სასუქების, სათესლე მასალებისა და სარწყავი სისტემების მიმართულებით ლიდერ კომპანიად ჩამოვყალიბდით. კარტლისი, მათთვის, ვინც ცარიელ მინდვრებში ხედავს უსაზღვრო შესაძლებლობებს. ეწვიეთ ევროპული ცივილიზაციის საკვანს, მზის, ზღვის და სიყვარულის კუნძულ კრეტას. აქ თქვენ გელით დაუვიწყარი ემოციები, ულამაზესი სანაპიროები და აქტიური ღამის ცხოვრება. გეძლევათ უნიკალური შანსი ერთდღიანი ექსკურსიით მოინახულოთ კუნძული სანტორინი, 64 დედამიწაზე, თეთრი შენობებით, ლურჯი გუმბათებითა და ფირუზის ფერისხმით. დაუვიწყარი 10 დღე კუნძულ კრეტაზე, ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად. პირდაპირ რეისები 17 ივნისიდან თბილისი ჰერაკლი ავიაკომპანია ელინეარით. მუზენიდის ტრეველი, მთელი საბერძნეთი მხოლოდ თქვენთვის. იმოგზაურეთ სიყვარულით, Love Travel-თან ერთად. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის.
ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ღრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ღრუს ჯანმრთელობისთვის. ლიტვური საცხობის უგემრიელესი ნამცხრები სხვადასხვა ნატურალური ჯემით. ლიტვური საცხობი ევროპული ხარისხის გარანტი. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. დასაქმებულთა ხელფასების კლებამ მშენებლობის ღირებულების ინდექსი 7%-მდე დასწია. უცხოელი ტურისტებისათვის ტურიზმის ადმინისტრაცია 1 მილიონამდე ლარის სასაჩუქრე ღვინოს იყიდეს. კომპანია შუხმა ვაინს ჯორჯიას აღმასრულებელი დირექტორის შეფასებით, როსპოტნეპრაძორის განცხადება, სადაც ის ქართულ ღვინის ხარისხს უწუნებს და კონტროლის გამკაცრებაზე საუბრობს, მხოლოდ საბაბია და ბოლო დღეების მოვლენებიდან გამომდინარე რუსეთის ეს ნაბიჯი მოსალოდნელი იყო. ტურიზმის ინდუსტრიის წარმომადგენლებმა 10-პუნქტიანი გეგმა შეიმუშავეს, რომლის განხორციელებაც მათი აზრით საჭიროა იმისთვის, რომ ქართულ ტურიზმს რუსი ტურისტების შემცირებამ ნაკლები ზიანი მოუტანოს. შეხვედრა სასტუმროებისა და რესტორნების ფედერაციის დამფუძნებლის შალვა ალავერდაშვილის ინიციატივით შედგა და 10-პუნქტიანი გეგმაც დაიწერა. მათ შორის ამ პუნქტებს შორის ხდება ბაქოდან, ერევნიდან და ტრაბზონიდან თბილისის მიმართულებით შატლის დანიშვნა, ბიზნესის გაგადასახადო შეღავათების დაწესება და იგეგმოს ასევე ახალი ჩარტერული რეისები და რამდენიმე მიზნობრივ ბაზარზე მთავრობამ რეისები დაასუბსიდიროს, ასევე დიპლომატიურ კორპუსთან იყოს აქტიური მუშაობა და ტუროპერატორების მიერ PR კამპანიების გააქტიურება. კერძო სექტორის მოთხოვნა ასევე საქართველოს საზღვრებზე ირანელი და ინდოელი ტურისტებისათვის შემოსვლასთან დაკავშირებული პრობლემების მოგვარება. გარდა ამისა, ინდუსტრია მიიჩნევს, რომ Booking.com-თან შეღავათების მიღებაზე მოლაპარაკებებია საჭირო, ისევე როგორც ჩიტა ტურიზმის გაძლიერება და Google-ის საძიებო სისტემაში საქართველოს შესახებ ინფორმაციის და ძიების სისტემის ხარისხობრივი გაუმჯობესება. და ბოლოს სექტორი ფიქრობს, რომ საქართველოს მსოფლიოს სხვადასხვა წერტილიდან ცნობილი ადამიანები უნდა ჩამოიყვანოს, რომელიც ქვეყნის პოპულარიზაციაში წვრილს შეიტანენ. დღევანდელი შეხვედრის შემდეგ მივხვდით, რომ სექტორი ძალიან რთულ მდგომარეობაშია და ნამდვილად პრობლემის წინაშე დავდექით. ეხლა ჩვენ რაც შეიძლება ჯერი ვიტყვათ, რომ კარგად ვართ, რა თქმა უნდა, იმედი გვაქვს, რომ წელვადიან პერსპექტივაში ისევე როგორც ღვინის შემთხვევაში მოხდა, ჩვენი ხარისხი გაუმჯობესდება და დატვირთვაც გაუმჯობესდება, შემოსავლების გაუმჯობესდება, მაგრამ ამ წუთის მდგომარეობით რა ვქნათ, იმაზე გქონდა ეხლა ლაპარაკი. ჩვენ ყველა ერთად გავემიჯნეთ იმ თემას, რომ ჩვენ ვთქვათ, რომ რუსი ტურისტები ქვეყანაში არ გვჭირდებიან, ბალტიისპირა ქვეყნები, რომლებიც აშკარად გამოხატავენ ჩვენ მხარდაჭერას და ეს ხალხი ესე ვთქვათ, მზად არის საქართველოში ჩამოვიდა ძალიან ბევრ ჩვენგანს მოგდის ეგრეთ წოდებული მესიჯები და ყველა გთხოვს, რომ პირიქით ყველგან გვწერია, რომ ჩვენ არ ვაპირებთ აქ ჩამოსვლას, მაგრამ ეხლა გადავწყვიტეთ საქართველოში ჩამოსვლა და ამ ხალხს უნდა გაუმარტივოთ საქართველოში ჩამოსვლა და დავუნიშნოთ ეგრეთ წოდებული ჩარტერები და კარგი იქნებოდა ამ ჩარტერების მიმართულებით სახელმწიფოს როლი გაზრდილიყო. რეალობა, რომლის ტურისტული სექტორისათვის რუსული ემბარგოს შემდეგ დადგა, სხვადასხვა ბიზნესებისათვის განსხვავებულ მასშტაბებს და გამოწვევებს აყენებს. მათთვის ვისი პარტნიორები სხვადასხვა ქვეყნებიდან იყვნენ, პრობლემები შედარებით ნაკლები იქნება, ხოლო ისეთი სასტუმროების და რესტორნებისათვის, ვისი ძირითადი კლიენტურაც სწორედ რუსული ბაზრიდან იყო, უფრო დიდი პრობლემის წინაშე არიან და ისინი სხვადასხვა შესაძლებლობაზე საუბრობენ, რომელიც მათი მხრიდან უნდა იყოს ბალანსისათვის ათვისებული. დანაკარგი ძალიან დიდი გვაქვს, იმიტომ რომ განსაკუთრებით იმათ, ვისაც ქირით აქვს აღებული სასტუმროები, ან სესხით აქვს გაკეთებული სასტუმროები და ასეთი არის სასტუმროების დაახლოებით 90%, ძალიან რთულ მდგომარეობაში დავდექით. მარტო რუს ტურისტებზე არ იმოქმედა, მაგრამ როგორც ჩანს ამ სიტუაციამ, რაც ქალაქში არის, ჩვენ არ ვიღებთ ჯავშნებს ეს ბოლო რამოდენიმე დღეა სხვა ქვეყნებიდანაც, ანუ შეჩერდა ეს ჯავშნები. ასე რომ ძალიან რთულ მდგომარეობაში ვართ, აუცილებლად გვჭირდება სახელმწიფოს
თანადგომა. ყოველ წელს გვაქვს ზრდა დაახლოებით 18%, ასე რომ მე ვფიქრობ, რომ შარშანდას ბევრით არ ჩამოვჩებით, თუ რა თქმა უნდა, სწორად მივიღებთ ზომებს, მივიღებთ ახალ გადაწყვეტილებებს, ჩვენთან სასტუმროში 5%-ს არ ცდება რუსი ტურისტების. იმიტომ ჩვენ მინდა თავიდან ვიცოდეთ, რომ ჩვენ გაფრთხილებული გვყავს, რომ მაქსიმუმ 7-8%-ზე მეტი რუსეთზე არ იყოს მოსული, იმიტომ რომ ჩვენ კარგად გვესმის, რომ ეს არის პოლიტიკური ბაზარი და ხვალ შეიძლება გაწმილებული დარჩენილიყო. ბიზნესმენი თემურ ჭყონია სახელმწიფოსგან ტურისტულად პერსპექტიულ ადგილებში სპეციალური საგადასახადო რეჟიმის შემოღების ინიციატივით გამოდის. მისი თქმით, ეს არის აუცილებელი ნაბიჯი, რაც საკურორტო ზონებში ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისათვის სახელმწიფომ უნდა გადადგას. ბიზნესმენის შეთავაზებით ერთ-ერთი პრეფერენცია ტურისტულ ზონებში შეიძლება იყოს დაღეგეს გადასახადის შემცირება ან გარკვეულ პერიოდში სასტუმრო ბიზნესის ამ გადასახადისაგან საერთოდ გათავისუფლება. ტურიზმის განვითარება არ ნიშნავს მხოლოდ აეროპორტის და ტრასების მშენებლობას. ტურიზმის განვითარება ნიშნავს, რომ ადგილობრივ ტურისტულ ზონებში მცხოვრებ მოსახლეობას შესაძლებლობა მიეცეს აშენდეს როგორც მცირე სასტუმროები, ჰოსტელები და მსხვილი სასტუმროები. რამდენიმე სეგმენტი უნდა განისაზღვროს, ამას სჭირდება სპეციალური პროგრამები, არ უნდა იყოს სტანდარტული საგადასახადო სისტემის პროგრამა შემუშავებული მთელი ქვეყნის ტერიტორიაზე. ყველა ტერიტორიას რეგიონს გააჩნია თავისებური სეზონურობა, სტრუქტურობა, აქედან გამომდინარე, ხალხი უნდა გრძნობდეს ხელშეწყობა სახელმწიფოსაგან, რაც გამოიხატება შემდეგში, რომ მაგალითად დაღეგეს 18%-იანი გადასახადი უნდა იყოს მინიმუმამდე შემცირებული ან რაღაც პერიოდში გაუქმებული, სანამ იმ რეგიონში, იმ ტურისტულ ზონაში დასახელებულ პროგრამას არ მივაღწევთ, აღნიშნავს თემურ ჭყონია. ბიზნესმენს მაგალითისათვის ისეთი საკურორტო ზონებიც მოყავს, როგორიც არის ქობულეთი, სიღნაღი, წყალტუბო, სადაც შემოსავლები დაბალია და სადაც სახელმწიფო თვლის, რომ განვითარების პოტენციალი გაცილებით მეტ ტურისტს მოიზიდავს. კონკრეტული პუნქტების და შეთავაზებების მიღმა ტურიზმის სექტორს საკუთარი ხედვა აქვს და რჩევები, მათ შორის მარკეტინგული კამპანიების მიმართ რჩევების გაზიარება მათ ეკონომიკის მინისტრთან შეხვედრამდე BMG-სთან გადაწყვეტეს. სულიმონები აღარ გვინდა მეთქი, ესაც საგვარიცია. სასწრაფოდ შეიქმნა საორგანიზაციო ჯგუფი და მოვიძიოთ ალტერნატიული ბაზრები. ეს არ არის გამოუვალი მდგომარეობა ნამდვილად. ტუროპერატორებს შეგვწევს იმის უნარი, რომ მოვიზიდოთ ალტერნატიული ქვეყნებიდან ტურისტები და ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებთ იმისთვის, რომ საქართველოს ეკონომიკას არ დაეტყოს უარყოფითად აი ეს რყევები. როდესაც რუსულ ბაზარზე მორგებული ხარ, ყოველთვის უნდა იცოდე, რომ რაღაცა მომენტში ამან შეიძლება დაიბათქუნოს. უნდა დაიბათქუნა. ამ შემთხვევაში შეგვიძლია ჩვენი მარკეტინგული კამპანია, ძალები, ერთობლივი, სახელმწიფოს დახმარებით მივმართოთ ისეთ ბაზრებზე, რომელსაც წინასწარი მზაობა აქვს საქართველოს ვიზიტისთვის. ეს შეიძლება იყოს ბალტიისპირეთის ბაზარი, ეს შეიძლება იყოს უკრაინის ბაზარი, ეს შეიძლება იყოს ყაზახეთი, უზბეკეთი და ასე შემდეგ, შუა აზიის ქვეყნები, რადგან მათ ძალიან უნდათ იდეაში საქართველოს ჩამოსვლა, თუმცა საჰაერო მიმოსვლა საკმაოდ ძვირია ან არ არსებობს. გრძელვადიან პერსპექტივაში მარკეტინგული კამპანიები უნდა წავმართოთ ევროპის ქვეყნებში და დავამატოთ, ვეცადოთ დავამატოთ, დავასუბსიდიროთ ფრენები ევროპიდან. ეკონომიკის სამდგრადი განვითარების მინისტრის განცხადებით, ტურიზმის სექტორთან აქტიური შეხვედრები მომავალშიც გაგრძელდება, მათ შორის აჭარაში, სადაც სეზონი უკვე დაწყებულია და ადგილობრივ ტურისტულ ბიზნესს განსაკუთრებული თანადგომა ესაჭიროება. ეკონომიკის მინისტრის თქმით, მნიშვნელოვანია და ბიზნესის თხოვნაც არის ინფორმაციის მაქსიმალური გავრცელება იმის შესახებ, რომ საქართველო არის ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა ტურიზმისათვის და ეს ეხება ნებისმიერი ქვეყნის ტურიზმს, მათ შორის ტრადიციული ბაზრებიდან ჩამოსულ ტურისტს და მათ შორის რუს ტურისტებს. დღეს ნათია თურნავა ბათუმში ჩადის. ჩვენ უსმენთ ბიზნესს, ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ სხვა გეგმებთან ერთად ასევე ამ მიმართულებითაც ვიფიქროთ თუ როგორ დავეხმაროთ. პირველი რაზეც არის საუბარი, რომ მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერები და ვთქვა კიდევ ერთხელ ყველას გასაგონად, რომ საქართველო არის ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ადგილი და უსაფრთხო ბაზარი ტურიზმისთვის და ეს შეეხება ნებისმიერი ქვეყნის ტურისტს, მათ შორის ტრადიციული ბაზრებიდან ჩამოსულ ტურისტს, მათ შორის რუს ტურისტს. ჩვენი ქვეყანა არის უსაფრთხო და ეს დადასტურებულია უამრავი რეიტინგით. საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია 300,000 ბოთლი ბრენდირებული სასაჩუქრ ღვინის შესყიდვას გეგმავს, რისთვისაც ელექტრონული ტენდერი გამოაცხადეს. სატენდერო თანხა 1 მილიონი ლარია. სასაჩუქრ ღვინო საქართველოს აეროპორტებში ტურისტებისათვის იქნება განკუთვნილი. ღვინის მიწოდება დაიწყება ტენდერში გამარჯვებულთან ხელშეკრულების გაფორმებიდან 30 სამუშაო დღეში, ხოლო დასრულდება არაუგვიანეს 2019 წლის 25 დეკემბრისა. სატენდერო პირობების მიხედვით პრეტენდენტს უნდა ჰქონდეს ღვინის სფეროში საქმიანობის გამოცდილება ბოლო 6 წლის განმავლობაში და
თითოეულ წელს არანაკლებ 100,000 ლიტრი ღვინის წარმოების, რომლის დასადასტურებლადაც უნდა წარმოადგნოს ინფორმაცია და შესაბამისი დამადასტურებელი დოკუმენტები. მიმწოდებელი ასევე ვალდებულია წარადგინოს აკრედიტირებული ლაბორატორიული ცნობა, რომელიც გაცემული იქნება დასარიგებელი ღვინის ყოველი ჩამოსხმის წინ. ყოველ ახალ ჩამოსხმამდე მიმწოდებელი ასევე ვალდებულია წარმოადგინოს ახლად გაცემული ოქმი, რომელიც შესაბამისობაში იქნება წინა მიწოდებულ აკრედიტებულ ლაბორატორიულ ოქმებთან. საქართველოში ტურისტების მოზიდვის მიზნით ქუთაისის მერია კი დაძმობილებულ ქალაქებს მიმართავს, როგორც მერის მოადგილე ნინო თვალაოძე წერს, მიმართავენ დაძმობილებულ ქალაქებს მხარდაჭერა გამოუცხადონ ქვეყანას და მათ მოქალაქეებს სასურველ ტურისტულ ადგილად ქუთაისის შესთავაზონ. გადავწყვიტეთ ქუთაისის ყველა დაძმობილებულ ქალაქს მივმართოთ და ვთხოვოთ მაქსიმალურად დაგვეხმარონ წელს ტურისტულ სეზონზე მხარში დაუდგნენ საქართველოს და ქუთაის და სასურველ ტურისტულ ადგილმდებარეობაც სწორედ ქუთაისი და საქართველოს შესთავაზონ. თუ რომელიმე სასტუმრო ქუთაისში ან იმერეთში სპეციალურ შეთავაზებას აპირებს, რომ გქონდეთ ტურიზმის ცენტრთან კოორდინაციით, იქნებ მოგვაწოდოთ და ამ ინფორმაციასაც დაურთავთ თან მიმართვას, წერს ნინო თვალავაძე. ქუთაისის მერიამ ამავე დროს დაბეძის ქუჩაზე მიტოვებული სამუშაოების დასრულებისათვის ახალი ტენდერი გამოაცხადა. ტენდერის პირობების თანახმად საგზაო ინფრასტრუქტურის დარჩენილი სამუშაოებისათვის 809,204 ლარია განსაზღვრული. სატენდერო წინადადებების მიღება 7 ივლისს დაიწყება და 12-ში დასრულდება. შემსრულებელი კომპანიის გამოვლენის შემთხვევაში მან სამუშაოების დასრულება 60 კალენდარულ დღეში უნდა უზრუნველყოს. დაბეძის ქუჩის სამუშაოები ამ დროისათვის დასრულებული უნდა ყოფილიყო და ტენდერში გამარჯვებულმა კომპანიამ GeoService-მა ეს ვერ მოახერხა. ქუთაისის მერიამ ჯერ სამუშაოების სვლა 7 აგვისტომდე გადაუწია მათ, შემდეგ კი საერთოდ ხელშეკრულება შეწყდა. თუმცა კომპანიამ 222,600 ლარის მიღება მოასწრო და სამუშაოების შეწყვეტის მიზეზად ქვეკონტრაქტორი კომპანიების მიერ დაქირავებული მუშებისათვის ხელფასის გადაუხდელობა დაასახელა. ახლა ბათუმისკენ ვინაცვლებთ, სადაც უქმეებზე გამოფენა გრემს უმასპინძლეს და ერთ სივრცეში თავი ინვესტორებსა და უძრავი ქონების აგენტებს მოუყარეს, რომლებიც საქართველოში ფლობენ და მართავენ უძრავ ქონებას, ან უბრალოდ მომავალში აპირებენ ინვესტირებას. გამოფენა ეს არის ერთგვარი პლატფორმა, რომელიც ხელს უწყობს დაინტერესებულ პირებს და დარგის სპეციალისტებს შეხვდნენ პარტნიორებს და დაიწყონ ურთიერთთანამშრომლობა. როგორ ჩაიარა გამოფენამ და რა ქმედითი ნაბიჯები გადაიდგა ბათუმში, დეტალებს ახლა მარიამ ადამია მოგუყვება. სიყვარულისა და ზღვის ქალაქში უქმეებზე ინვესტორები უძრავ ქონებაზე, ბაზარზე არსებულ მდგომარეობაზე და მიგრაციის საკითხებზე ალაპარაკდნენ. დახურულ შეხვედრას, რომელიც Global Promotion Group-ის მიერ იყო ორგანიზებული, ესწრებოდნენ დარგის სპეციალისტები და დელეგატები, როგორც DST-ს, ასევე ბალტიისპირეთის ქვეყნებიდან, რომლებიც საქართველოში ფლობენ და მართავენ უძრავ ქონებას ან უბრალოდ მომავალში აპირებენ ინვესტირებას. განსაკუთრებული ინტერესი დაფიქსირდა აზერბაიჯანიდან და ყაზახეთიდან, ხოლო შედარებით ნაკლები უკრაინიდან. ყველა ვიცი ძირითადი ბათუმის თუ არა მარტო ბათუმის დეველოპერები, ძირითადი მოთამაშეები, რომელთაც ძირითადი ბაზრის ნიშა უკავიათ, მაგრამ ასევე არიან ასე ვთქვათ მეორე და მესამე ეშელონის კომპანიები, რომლებიც არანაკლებ ხარისხიან პროდუქტს სთავაზობენ მომხმარებლებს, რომელიც არ არიან კომპანიის მასშტაბებიდან გამომდინარე ასე ცნობილი და ბევრი საზღვარგარეთ კომპანიისთვის ან ბევრი პროფესიონალისთვის საზღვარგარეთ საქართველოს ასოცირდება უკვე კონკრეტული კომპანიის ბრენდთან. ეს როგორც კარგია, ასევე ცუდია. იმიტომ რომ, სტერეოტიპი იქნება კონკრეტული მშენებლობის ხარისხზე, გაყიდვის მერე მენეჯმენტის ხარისხზე და ასე შემდეგ. გამოფენა გრემსი ერთგვარი პლატფორმაა, რომელიც ამსხრობს ბაზარზე დამკვიდრებულ სტერეოტიპებს და დაინტერესებულ ადამიანებს უჩვენებს როგორც ეკონომ კლასის პროდუქტებს, ასევე პრემიუმ სეგმენტს. არჩევანი მრავალფეროვანია, განსხვავებულია მათი დიზაინიც, ხარისხიც და მდებარეობაც. ამიტომაც ინვესტორები, აგენტები და დარგის სპეციალისტები ერთ სივრცეში ერთიანდებიან და 20-ზე მეტ დეველოპერულ კომპანიას ხვდებიან, იღებენ მათგან ამომწურავ ინფორმაციას და ინტერესიც უჩნდებათ ქვეყნის მიმართ.
ჩვენ რამდენიმე წლის წინ დავიწყეთ ბათუმში ინვესტირება და ავაშენეთ ბუტიკ სასტუმრო, რომელიც პრემიუმ კლასის სეგმენტია და მომხმარებლებს თავაზობთ ყველა იმ აუცილებელ პირობას, რაც მათ მოთხოვნებს შეესაბამება. გამოფენა კი მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ზოგადად ნებისმიერი კომპანიისთვის, რომელიც ჩართულია და ოპერირებს ამ სექტორში, რადგან ის კარგი საშუალებაა პარტნიორებისა და დაინტერესებული ადამიანების მოსაზიდად. შეხვედრაზე მრგვალი მაგიდის ფორმატში განიხილებოდა თუ სად იქნება სწორი და მომგებიანი ინვესტირება და სად არ ღირს ფულის დაბანდება. Რამდენად მნიშვნელოვანია ციფრული ტექნოლოგიებისა და უძრავი ქონების სინთეზი და ზოგადად, რატომ არის საუკეთესო გადაწყვეტილება საქართველოს ინვესტორებისათვის. 22 წელია დუბაიში ვცხოვრობ და ვნახე თუ როგორ არის შესაძლებელი ქალაქის უსწრაფესი ტემპით განვითარება და ახალი სული შთაბერვა. ამიტომ მინდოდა საქართველოში ჩამოსვლისას ჩემი გამოცდილება გამეზიარებინა თბილისისთვის და დავიწყე ინვესტირება. თუმცა აქამდე არასდროს ყოფილ ვარ ბათუმში. გამოფენის ფარგლებში პირველად ჩამოვედი აქ და ძალიან მომწონს განვითარების სისტემები, რაც ქალაქში იგრძნობა. დეველოპერების გარდა გამოფენას საკონსულტაციო კომპანიის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ, რომლებიც საშუამავლო კონსულტაციას უწევენ დამკვეთებს. მათგან განსაკუთრებით საინტერესო სამშენებლო კომპანიები და დეველოპერები სახელდებიან. ამიტომაც გრეიმსი მათთვის მნიშვნელოვანი ღონისძიებაა, რადგან დამსწრე აუდიტორიას გააცნეს როგორც თავად კომპანია, ასევე დაამყარეს კომუნიკაცია პარტნიორებთან. წარმოვუჩინეთ მათ ჩვენი გუნდი, ჩვენი საქმიანობა და შევიძინეთ ძალიან მნიშვნელოვანი კონტაქტები. ფორმატი ძალიან მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ პირდაპირ კომუნიკაცია მყარდება ზუსტად ამშენებლებთან და დეველოპერებთან. გრეიმსი ეს არის ხელსაყრელი პლატფორმა, რომელიც გვეხმარება დავამყაროთ კომუნიკაცია ინვესტორებს, სააგენტოებსა და უძრავი ქონების მფლობელებს შორის. ეს არის უდიდესი გამოცდილება ჩვენთვის, რომელიც ასევე ხელს გვიწყობს საკუთარი საქმიანობა გავაცნოთ მათ, ვინც ჯერ არ გვიცნობს. ჩვენი სათავო ოფისი თბილისშია განთავსებული, თუმცა სურვილი გვაქვს რომ წარმომადგენლობა ბათუმშიც გავხსნათ, რადგან საინტერესო ბაზარია და უძრავი ქონების მიმართულებითაც სერიოზული ნაბიჯები იდგმება. ჩვენ საერთაშორისო ბროკერები ვართ უძრავი ქონების მიმართულებით და მიმდინარე წელს უკვე მეორედ ვიღებთ მონაწილეობას გრეიმსის გამოფენაში, რაც ახალი პროექტების გაცნობასა და ახალი პარტნიორების პოვნაში გვეხმარება. ღონისძიება ორ მაგალითს წარმატებული აღმოჩნდა როგორც ორგანიზატორებისთვის, ასევე თავად ბათუმისთვის, რადგან გამოიკვეთა დაინტერესება და გაჩნდნენ ინვესტორები, რომლებიც სამომავლოდ ფულს ჩადებენ ქალაქის განვითარებაში, პროექტების მშენებლობაში და უფრო მეტი საინტერესო სივრცეების შექმნაში. რუსული ემბარგოს გამოცდილებით მოლოდინის შეზღუდვების დაწესებისა პრაქტიკულად ყველა მიმართულების ბიზნესს აქვს მოლოდინების რეალისტურობის შეფასების მიღმა გარანტირებულად შეიძლება ითქვას, რომ რუსული ბაზარი არასტაბილურია ყველასთვის, ყველა მიმართულების ბიზნესისთვის და სერვისისთვის. წინასწარი გეგმა ყველას უნდა ჰქონდეს ემბარგოს რისკები და ალტერნატიული ბაზრები სათხედავს განვითარების გზას. ფრუტელიას დამფუძნებელი ვახტანგ ბეჟიტაშვილი, რომელიც ახლა საქმე ენდილის ეთერში გვერდება, სწორედ ამ კითხვით დავიწყებთ მასთან საუბარს. ბატონო ვახტანგ, მიუხედავად იმისა, რომ ამ დრომდე ოფიციალურად ემბარგო მხოლოდ პირდაპირ ფრენებს შეეხება რუსეთიდან საქართველოს მიმართულებით, ღვინოსთან დაკავშირებით იყო უკვე გუშინ გარკვეული გაფრთხილებაც რუსული მხარის მხრიდან. თუ ისტორიას გადავხედავთ 2005-2013 წლისას, მაშინ ყველაფერი მიდის იმ გეგმის მიხედვით, რომელიც წინა პერიოდში იყო გამოყენებული. თქვენ შემთხვევაში გაქვთ თუ არა რაიმე საფუძველი დღეს უახლოეს მომავალში ელოდებოდეთ რაიმე ხელჩასაჭით შეზღუდვებთან დაკავშირებით და როგორ გადაეწყობა თქვენი ბიზნესი ამ მოლოდინების ფონზე? გამარჯობათ, მოგესალმებით, მადლობა მოსვევისთვის. რა თქმა უნდა, მოლოდინები არსებობს, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ დიდი ბაზარია რუსეთის ბაზარი და მოცულობითი. ჩვენ
ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს პოლიტიზირებულ ბაზართან და გვაქვს საკმაოდ ცუდი გამოცდილება წინათლების გამოცდილებას თუ გავითვალისწინებთ, მაშინ იქნა სრულად აკრძალული ჩვენი პროდუქცია და ძალიან ცუდ სიტუაციაში მოექცა ქართული სოფლის მეურნეობის პროდუქცია, კონკრეტულად ასევე ღვინო და ასე შემდეგ. ეხლაც ჩვენ ველოდებით შემდგომ ნაბიჯებს, ვფიქრობ საქმე აქამდე არ მივა, მაგრამ ეს მოლოდინი საკმაოდ ცუდი და რეალურია. აქედან გამომდინარე, ჯერჯერობით თქვენ რა კორექციის შეტანა დაგჭირდებათ თქვენ ბიზნეს გეგმაში, ბატონო ვახტანგ? თქვენ რა კორექცია დაგჭირდებათ ბიზნეს გეგმაში? თან ეხლა ის სეზონი არის, როდესაც ფრუტილია კიდევ უფრო აქტიური არის წინასწარი სამზადისის ნაწილში და კიდევ უფრო აქტიურად უნდა დაიწყოს უახლოეს პერიოდში თქვენი მხრიდან შესაბამისად ამ ბაზართან კომუნიკაცია. ჩვენ კი ბატონო ეხლა ზუსტად ის პერიოდია, როდესაც უნდა ვიყოთ მომზადებული იმისათვის, რომ დაიწყოს უკვე სეზონი. სადღაც 2 კვირაში ალბათ უკვე ვაშლა ტამა, ატამი და ასე შემდეგ სხვა პროდუქციის მოსავალი უკვე აქტიურ ფაზაში შევა და ჩვენ მქონდა გეგმები საკმაოდ დიდი მოცულობების გატანის არა მარტო ჩვენი კომპანია, სხვა კომპანიებიც რა თქმა უნდა ემზადებიან ამისთვის, მაგრამ ამ მოლოდინებმა რაც ეხლა გაჟღერდა რუსეთის მთავრობის მხრიდან ჩვენს გეგმებში კორექტირება შეიტანა და შედარებით ნაკლებად ვფიქრობთ უკვე, იმიტომ ეს დიდ რისკებთან არის დაკავშირებული, ხა გამზადებული პროდუქციის საზღვარზე შეჩერება და საბაჟოზე შეჩერება უკვე დიდ ზარალს იწვევს ჩვენი კომპანიისთვის და სხვებისთვისაც და ამ მოლოდინებმა შესაძლოა პროდუქციის გატანის მოცულობაზე რა თქმა უნდა იმოქმედოს. ალტერნატიული ბაზრების მოძიების თქვათ შესაძლებლობა ან დრო რამდენად გაქვთ ამ სეზონზე? ამ ეტაპზე ესე უცბად ძალიან რთული არის ბაზრების დივერსიფიცირებაზე რა თქმა უნდა ჩვენ აფიქრი გვაქვს, მაგრამ ესე უცბად არ ხდება ამ სიტუაციის შეცვლა და ჩვენ სამწუხაროდ ესე უცბად მანევრირებას ვერ შევძლებთ. ეს კონტრაქტები მოგეხსენებათ ცოტა ადრე ფორმდება, შედარებით რამოდენიმე თვით ადრე და აქედან გამომდინარე ჯერჯერობით ჩვენ სხვა საშუალება და სხვა ალტერნატივა ესე უცბად გასაკეთებელი რომ ვთქვათ ეს ამხელა რაოდენობა პროდუქციის სხვა მიმართულებით გავუშვათ სამწუხაროდ არ არის. ბატონო ვახტანგ, ფრუტილიას პროდუქციის 100% რუსულ ბაზარზე იყო მიბმული. თქვენ აღნიშნავთ, რომ მნიშვნელოვანი არის დივერსიფიკაცია ბაზრების და ამ დროისათვის გყავთ სხვა პარტნიორები და სხვა ქვეყნები იმ მოცულობას რამდენად აითვისებენ, რა პერსპექტივა შეიძლება არსებობდეს მოცულობების მხრივ სხვა ქვეყნების მიმართულებით სამეზობლოში? ჩვენ არა მარტო რუსეთის მიმართულებით გვაქვს ექსპორტის მოცულობები, ესეთი ყაზახეთი, მაგალითად ბელორუსი, უკრაინა, მაგრამ ის რაოდენობები, რაც რუსეთში არის შესაძლებელი რომ მოხდეს რეალიზაცია, სამწუხაროდ არც ერთ ქვეყანაში მე უკვე აღვნიშნე, რომ რუსული ბაზარი არის ძალიან მოცულობითი და შესაბამისად, სადაც ახლა დიდი რაოდენობები იყიდება და კარგ ფასში ჩვენს იმ ქვეყანაში ქონდა რეალიზაცია და რა წილი ეკავა რუსეთს ბატონო ვახტანგ, აი წინა წლის თქვათ გაყიდვებში? 70%-ზე მეტი იყო რუსული ბაზარი ჩვენი ექსპორტის მოცულობის და არა მარტო ჩვენი ქართული სოფლის მეურნეობის პროდუქცია ეს ტერიტორიული სიახლოვიდან გამომდინარეც არის და თვითონ რუსული ბაზრის მოცულობიდანაც რა. რუსული ბაზარი თავის რისკებთან შედარებით, რისკების მოცულობით და თავის ზოგადად რეალიზაციის მოცულობით თუ შეადარეთ, მაინც მიმზიდველი არის რა და რა თქმა უნდა უალტერნატივო არ არის შესაძლებელია, მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე უნდა ფერმერებმა პროდუქციის ხარისხზე იმუშაონ და სხვადასხვა პროგრამებით უნდა აიწვიოს ჩვენი პროდუქციის ხარისხი. ასევე მნიშვნელოვანია ის ფაქტორიც, რომ ახლა ტურისტების შემოსვლასთან დაკავშირებით ექსპორტის მოცულობები კლებულობს, იმიტომ რომ შიდა ბაზარზე ჩნდება უკვე უფრო მეტი მოთხოვნა და თუ გავითვალისწინებთ ახლა წინა წლების მოცულობებს, მაგალითად ახლა კარტოფილის ექსპორტი საერთოდ გაჩერდა, იმიტომ რომ შიდა ბაზარი ითვისებდა, ასევე პამიდორი აღარ გასულა. რაც შეეხება ატამს, ვაშლატამას და სხვა პროდუქციას, ამას ვნახოთ მომავალი ბიჩვენებს. არ ამგონია რაღაც კატასტროფა იყოს, ჯერ წინასწარ დაველოდოთ, შესაძლებელია საერთოდაც არ დაკეტონ, უბრალოდ შესაძლებელია იყოს ეს რაღაც გამაფრთხილებელი აქცია. თვითონ რუსულ ბაზარზე რუსეთსაც ჭირდება ქართული პროდუქცია, თლათ ისე არ არის, რომ უცბად დაიკეტოს და მაგათმაც შეძლონ სხვა ქვეყნებს. ყველგან სანქციები აქვს და რაღაცა ხომ უნდა ჭამონ რუსებმა.
ევროპა მაგარ პროდუქციას არ აწვდის და სხვა ქვეყნები და აქედან გამომდინარე საქართველოს თვითონაც ჭირდება თუმცა თქვა ადეკვატურობასთან ხშირად მეგობრობა უჭირთ ხოლმე და შესაბამისად თქვა ამისი მედეთ ალბათ ბიზნესი ვერ იქნება გათვლები წინასწარი ნამდვილად მნიშვნელოვანი არის სასაწყობო თქვენ ახსენეთ პროგრამები ხარისხი და ის მოსავალი რომელიც წელს ელოდებით რამდენად იქნება სასაწყობო მეურნეობებში თქვათ განაწილებული რამდენად გეყოფათ ინფრასტრუქტურა იმისათვის რომ თუნდაც მცირედი შეფერხებების ფონზე ეს მოსავალი არ გაფუჭდეს და ახალი ბაზრების მოძიებამდე შესაძლებელი იყოს მათი შენახვა და დროში გადავადება ექსპორტის. არც ერთი სასაწყობო მეურნეობა, არცად სოფლიოში ამ რისკებისთვის გათვლილი არ არის. ეს მეურნეობები უბრალოდ გათვლილია იმაზე, რომ პროდუქციის წარმოსავლიანობის დროებით მაქსიმუმ 2-3 კვირის ან 1 თვის განმავლობაში მოხდეს შენახვა და მე სასწრაფოდ რეალიზაცია. ეს არის სოფლის მეურნეობის პროდუქცია და ამაზე დიდხანს ვერ შეინახავ. აქედან გამომდინარე სასაწყობო მეურნეობები ამ საქმეს რა თქმა უნდა ვერ უშველის. ერთადერთი რაც მოხდება იქნება პროდუქციის ფასი. შესაძლებელია გაიაფთეს და ადგილობრივი ბაზარი ან სხვა ალტერნატიულ ბაზრებზე პროდუქციის CIP-ის გამო შესაძლებელია კიდე გატანა და რაღაცები მოხერხდება. მე ვერ ვხედავ კატასტროფულ მოლოდინებს ჩვეულებრივად ესეთი პერიოდი საქართველოს უკვე გაიარა და არ ამგონია რომ რაღაცა ესეთი მოხდეს რომელსაც ჩვენი ქვეყანა ვერ მოერევა და ჩვენ ყველანაირად ვეცდებით ალტერნატიული ბაზრების მოძიებასაც და პროდუქციის რეალიზაციაშიც მივეხმარებით ჩვენს ფერმერებს. აქედან გამომდინარე, რა ვიცი, დაველოდოთ მოვლენებს წინასწარ არ მინდა ცუდი მოლოდინების შექმნა, მაგრამ გარკვეული რისკების ფასად მაინც შესაძლებელია რომ ექსპორტიორებმა თავის წვლილი შეიტანონ ექსპორტის მოსვლებების გაზრდაში. მე წარმატებას გისურვებ და გისურვებ რომ ის 70%-იანი წილი რომელიც რუსულ ბაზარს უკავია თქვენს ბიზნესში რაც შეიძლება მალე იყოს ჩანაცვლებული, უფრო განვითარებული, უფრო სტაბილური და უფრო მეტად მოთხოვნადი ბაზრების მხრიდან წარმატებას გისურვებ თქვენს და ამ სფეროში დასაქმებულ ადამიანებს ვახტანგ ბეჟიტაშვილი ფრუტილიას დამფუძნებელი გვერდებოდა საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. მცირე სარეკლამო პაუზა გულდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. გადაცემის სპონსორია ნოვა. ორასამდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. უნიკალური ბუნება, ფირუზის ფერისხვა და 300 კილომეტრზე გადაჭიმული ხავერდოვანი ქვიშის სანაპიროები. ჰალკიდიკი, ადგილი, სადაც თავს ნამდვილ ღმერთად იგრძნობთ. სასტუმროები, როგორც ოჯახური, ასევე რომანტიული დასვენებისთვის. 21 მაისიდან პირდაპირი რეისები თბილისიდან ავიაკომპანია ელინეარით. ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად მუზენიდის ტრეველი, მთელი საბერძნეთი, მხოლოდ თქვენთვის. ველოსიპედი შეიძინე? ეკოისტი ხარ. ჩაერთე GPI Holding-ის ლოიალობის პროგრამაში. გადმოწერე აპლიკაცია MyGPI და გამოიმუშავე ეკომონეტები ყოველდღიური ეკოქცევით. გაინტერესებთ ანალიტიკური ინფორმაცია ბიზნეს სექტორზე?
ეძებთ კორპორატიულ და საცალო კლიენტებთან დაკავშირების გზებს. BAG მოგაწვდით საქართველოში მოქმედი კომპანიების შესახებ ინფორმაციის მუდმივად განახლებად მონაცემთა ბაზას. გახდით ხელმისაწვდომი პარტნიორი ათასობით ქართული და უცხოური ბიზნესისათვის. წარმატება დეტალებშია, დეტალები BAG-ში. BEDEC Pipix სტანდარტი, ყინვაგამძლე BEDEC Pipix 10, უნივერსალური ყინვაგამძლე BEDEC Pipix 15, უნივერსალური ბათქაში BEDEC Pipix P40, თვითწორებადი დუღაბი BEDEC Pipix SL40. BEDEC Pipix-ი გახადე საქმე გარანტირებული წლის რჩეული ბრენდი. ენერგია ნებისმიერი მოძრაობის საწყისი. იმისთვის რომ წინ წახვიდე, მეც მიაღწევ. აუცილებელი ენერგიის სწორად რა განაწილება. უნდა იცოდე როგორ დააზოგო, დააგროვო. და როდის გამოიყენო. საუკეთესო შედეგს რომ მიაღწევ. განახლებული ენერგი ბარათი. მართე ენერგია. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. ებრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ხძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ხრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. საქართველოს არასოდეს დაუხრის თავს არავის, ვინც ცდილობს ჩვენს დამონებას. ქართველი თავს არ დაგიხრის. გააქტიურებულ ანტისაოკუპაციო მოძრაობას დიზაინერები თუ ეცდებიან. სათქმელი სამოსით, იმპროვიზირებულ ფოტოსესიაში. სასტუმროების მფლობელები და ახალი რეალობა. არ იყო მოულოდნელი, ეს ადრე თუ გვიან მოხდებოდა და პირიქით ალბათ კარიერა დღეს მოხდა, რომ გამოფხიზლდით. ქართველები ტურისტულ სეზონს აფასებენ. რუსი ტურისტები კიდევ ყავს. ხვალე შემოგდიან. რუსი ტურისტები კი სამთავრობო აკრძალვის მოსალოდნელ შედეგებს. მე ვეწინააღმდეგები გადაწყვეტილებას, რომელიც ჩვენმა პრეზიდენტმა მიიღო. რამდენად ფასობს რუსი ტურისტი ქართულ ტურისტულ სექტორში? ნახეთ პირველამდე. იდეები, რომელიც ანტისაოკუპაციო პროტესტმა გააჩინა. სამოქალაქო საზოგადოების ინიციატივები და უცხოეთში მცხოვრები ქართველების აქტიურობა. რატომ ჩამოფრინდა ბექა კოჩიაშვილის სასწრაფოდ საქართველოში და რომელ ორ ქალაქში არ დაუკრავს ჯაზ პიანისტი ევროპული ტურნეს ფარგლებში? ნახეთ გადაცემაში პირველამდე. ნარკოზით არ გამოვედი. დავხდა უამრავი შეტყობინება. ყველას მართლა დიდი მადლობა ასე გვერდში დგომისთვის და როცა ვიბრძვით რაღაცის წინააღმდეგ, უნდა ვიდგეთ ყველა იქ და უნდა ვიბრძოლოთ ერთად. მისის უმძიმესი ღამე, რომელმაც კიდევ უფრო გაამწვავა ქვეყანაში სამოქალაქო და პოლიტიკური პროცესები. დისკუსია მომხდარზე პირდაპირ ეთერში ჯერ არ გამართულა. ჩვენ გვაქვს უფლება, გქონდეს ჩვენი რეაქცია და დღეს ვალდებულები ვართ ეს რეაქცია აუცილებლად გქონდეს. საღამოს 8-ზე TV პირველზე საზოგადოება იკრიბება.
დღეს რეაქციაში შევეცდებით სახელი დავარქვათ 20 ივნისის მოვლენებს. რა მოხდა, ვისი ბრძანებით მოხდა, ვინ არის პირდაპირი პასუხისმგებელი 20 ივნისის დარბევაზე, სადაც საპროტესტო აქციის მონაწილე ახალგაზრდებს იმი არაღით დაუპირისპირდნენ, რომლის ინსტრუქციაში პირდაპირაა მითითებული, რომ მისმა გამოყენებამ ადამიანის წინააღმდეგ შეიძლება სერიოზული დაზიანება ან სიკვდილი გამოიწვიოს. შედეგები კი დამოკიდებულია სროლის დისტანციაზე, სამიზნის სხეულის წონასა და იმაზე, თუ სად მოხდა ეს ტყვია სამიზნეს. საღამოს 8-ზე რეაქციაში ვიკრიბებით. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ქვეყანაში ინვესტიციების მოზიდვის მიზნით კონფერენცია ინვესტორთა დღეს სასტუმრო რუმში რამდენიმე წუთის წინ დაიწყო და მისი მიზანია არსებულმა თუ პოტენციურმა ინვესტორებმა მიიღონ დეტალური ინფორმაცია საქართველოს როგორც რეგიონში გამორჩეული საინვესტიციო ქვეყნის, მისი ეკონომიკური მიმზიდველობის, ბიზნესის კეთების ყველაზე ხელსაყრელი პირობებისა და სტაბილური საბანკო სისტემის მქონე ქვეყნების შესახებ. ამ შეხვედრის დეტალებს სალომე მეცხვარიშვილი საქმის კურსის ეთერში მოგვიანებით კიდევ უფრო ცვლად გააშვებს, თუმცა ახლა საქმე ინტილის ეთერში გვერდება და როგორ დაიწყო კონფერენცია, ამ სიახლეებს მოგუყვება სალომე დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა, როგორც შენ აღნიშნე, დილიდან მიმდინარეობს საქართველოს ბანკის ორგანიზებით ინვესტორთა დღე, რომლის მიზანიც არის თავად ბანკის საქმიანობისა და საქართველოს საინვესტიციო პოტენციალის გაცნობა ინვესტორებისთვის. შეხვედრას 100-მდე ინვესტორი ესწრება, თუმცა სანამ უშუალოდ ღონისძიებაზე მოგიყვებით, მანამდე აუცილებლად უნდა შევეხო ბოლო პერიოდში ერთ-ერთ ყველაზე აქტუალურ საკითხს, ეს არის რუსეთის მხრიდან დაწესებული ეგრეთ წოდებული ტურისტული ემბარგო და როგორც ვიცით, უკვე ივლისიდან იკრძალება ფრენები საქართველოს მიმართულებით რუსეთის მხრიდან. სწორედ ამ საკითხს ვკითხეთ დღეს საქართველოს ბანკის გენერალურ დირექტორს აჩიკო გაჩეჩილაძეს, როგორც ის ამბობს, რა თქმა უნდა, აი ამ ცვლილებებს ექნება ნეგატიური გავლენა საქართველოს ეკონომიკაზე, თუმცა გარკვეული ნაბიჯების გადადგმით შესაძლებელია ამ ნეგატიური ეფექტის შემცირება. აღნიშნულ საკითხზე კომენტარი გააკეთა საქართველოს ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს წევრმაც, როგორც ნილ ჯანინი ამბობს, ნეგატიური ეფექტები იქნება, თუმცა ის არასწორად აფასებს პუტინის გადაწყვეტილებას, რომ მან აუკრძალა საკუთარ მოქალაქეებს იმ ადგილზე სტუმრობა, რომელიც მათ ძალიან მოსწონთ. ტურისტული კუთხით ცვლილებები, რაც მოვისმინეთ რუსეთისგან, რა თქმა უნდა, ნეგატიური გავლენა ექნება, თუმცა ეს ნეგატიური გავლენა იქნება 1-დან 2%-მდე, შემდეგი 12-დან 18-მდე წრილში, რაც თავისუფლად შესაძლებელია, რომ იქნეს დაკომპენსირებული სხვა დადებითი იმპულსებით, რომელიც მრავლად უნდა გაიცეს ეკონომიკის კუთხით. ამ კუთხითაც საქართველოს ბანკიც შემდეგ ნაბიჯებს გადადგამს გუშინ დაავანუსეთ პროგრამა, სადაც ხელშეწყობა გაკეთდება ტურისტული სექტორის. ლარზე გავლენა მინიმალური უნდა იყოს, ვინაიდან ჩვენი აზრით დღეს ლარის კურსი უფრო სუსტია, ვიდრე ასე ვთქვათ საშუალო შეწონილი კურსით მოლოდინები გვაქვს და აქედან გამომდინარე მეტ სიზუსტეს არ ველოდებით. რა თქმა უნდა, რუსეთის მიერ განხორციელებული ნაბიჯები ზეგავლენას მოახდენს საქართველოს ეკონომიკაზე, თუმცა ის მთლიან კურსს ნამდვილად ვერ შეცვლის. ემბარგო ცხადია ბევრ ტურისტს შეეხება და თქვენ უნდა ელოდოთ ცვლილებას მთლიან შიდა პროდუქტში. არ მგონია, რომ რუსეთის მხრიდან ეს ჭკვიანური ნაბიჯი იყო, რადგან რუსეთის პრეზიდენტმა საკუთარ მოქალაქეებს იმ ქვეყანაში მოგზაურობა შეუზღუდა, რომელიც მათ ძალიან უყვართ.
რაც შეეხება უშუალოდ ღონისძიებას და ინვესტორთა დღეს, რომელსაც საქართველოს ბანკი ყოველწლიურად მართავს, როგორც უკვე აღნიშნე, ღონისძიებას ესწრება 100-მდე ინვესტორი, ეს არიან როგორც უკვე არსებული ინვესტორები, ასევე პოტენციური ინვესტორები და მათ მიეწოდებათ ინფორმაცია თუ რა ნაბიჯები გადადგა საქართველოს ბანკმა ბოლო 1 წლის განმავლობაში, სად იმყოფება ახლა ბანკი, ასევე მათ მიეწოდებათ ინფორმაცია საქართველოს შესახებ, როგორც საინვესტიციო პოტენციალის მქონე ქვეყნის შესახებ, ასევე მიეწოდებათ ინფორმაცია საქართველოში არსებული მაკროეკონომიკური მდგომარეობის შესახებ. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ კომენტარები, რომელიც შეხვედრის დაწყებამდე გააკეთეს საქართველოს ბანკის წარმომადგენლებმა. საქართველოს ბანკის ინვესტორები არიან ჩამოსულები, როგორც არსებული, ისე პოტენციური ინვესტორები, ვაცნობთ სტრატეგიას, ღევადელ სიტუაციას ბანკში და ასევე, ასე ვთქვათ, მომავალში რა მოლოდინები გვაქვს. საქართველოს არის საკმაოდ მიმზიდველი ეკონომიკა მთელ რეგიონის ჭრილში, ამის წარმოჩენა ხდება და ხაზგასმა. ამასთან ერთად ხაზგასასმელია ისიც, რომ ქართული საბანკო სექტორი არის გამორჩეული მთელ რეგიონში, არის რეგულირებული ძალიან მკაცრად, რაც განაპირობებს, რომ არის კარგად კაპიტალიზირებული, მაღალი ლიკვიდურობით და დასაყრდენი არა მარტო საქართველოსთვის, არამედ მთელი რეგიონის ჭრილში. ეს პირველი წელია, როდესაც საქართველოს ბანკი BGO ჯგუფისგან გამოყოფილია და შედეგები ძალიან შთამბეჭდავია. დაახლოებით 1 წლის წინ მე ვთქვი, რომ ეს დაყოფა შესაძლებლობას მოგცემდა, უფრო მეტი აქცენტი კონკრეტულად საბანკო სფეროზე გაგვეკეთებინა. პროცესები კარგად მიმდინარეობს, მომხმარებლების კმაყოფილები არიან და საინვესტიციო გარემოც უკეთესია. ჩვენ ცხადია ვერ გავექცევით პოლიტიკურ და ეკონომიკურ კონტექსტს. მინდა ვთქვა, რომ ორივე მათგანი ძალიან კარგ მდგომარეობაშია. ინვესტორთა დღეს მთელი დღის განმავლობაში გაგრძელდება, რომელიც საქართველოს ბანკის მიერ არის ორგანიზებული. მე გეტყვით იმასაც, რომ ღონისძიებას ესწრება საქართველოს ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანი, რომელმაც ღონისძიების დაწყებამდე არ გააკეთა კომენტარი, თუმცა ჩვენ იმედი გვაქვს, რომ გვექნება მასთან კითხვების დასმის შესაძლებლობა, მათ შორის რუსულ ტურისტულ ემბარგოსთან დაკავშირებით და აქვს თუ არა ხელისუფლებას კონკრეტული სამოქმედო გეგმა, თუ როგორ შეიძლება გაუმკლავდეს იმ ნეგატიურ შედეგებს, რომელიც შესაძლებელია მოჰყვეს რუსეთის პრეზიდენტის გადაწყვეტილებას. ჩვენ ვრჩებით ადგილზე და საქმის კურსში უკვე მოგვიანებით ჩაგაყენებთ. მადლობა სალომე მეცხვარიშვილის გამელოდებით სიახლეებს ჩვენ ვებგვერდზე მუდმივად გაეცნობით საინტერესო კომენტარებს ამ შეხვედრაში მონაწილე ადამიანებისგან. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო თემა. წინანდლის მამული სექტემბერში კლასიკური მუსიკის საერთაშორისო ფესტივალს მასპინძლობს, რომლის ფარგლებშიც საერთაშორისოდ აღიარებული მუსიკოსები წარდგებიან მაყურებლის წინაშე და ასევე მონაწილეობას მიიღებენ ახალგაზრდებზე ორიენტირებულ საგანმანათლებლო აქტივობებში. ფესტივალი 2019 წლის 8 სექტემბერს დაიწყება და გაიმართება ის ყოველწლიურად, რაც იმას ნიშნავს, რომ წინანდალი ახალ სიცოცხლეს იწყებს, რომლის მეშვეობითაც მსოფლიო კიდევ ერთხელ გაიგებს ჩვენი ქვეყნის კულტურის და ფოლკლორის შესახებ. ფესტივალამდე სულ ცოტა დრო არის დარჩენილი. ალექსანდრე ჭავჭავაძის დაწყებული საქმე კი აქ წლებია გრძელდება და მუზეუმის სხვადასხვა საინტერესო ღონისძიებას ხშირად მასპინძლობს. მეტი ევროპა საქართველოში და მეტი საქართველო ევროპაში ამ სიმბოლური დასახელების მქონე ფრანგი მხატვრის გამოფენა მოეწყო ჭავჭავაძეების მუზეუმში და სანამ ჩვენი სტუმრები ახალ ინფრასტრუქტურაზე და ფესტივალის სამზადისზე თავად ისაუბრებენ, მოდით ნახოთ სიუჟეტი. წინანდალი კლასიკური მუსიკის ფესტივალისთვის ემზადება, რომელიც 8-დან 23 სექტემბრის ჩათვლით არის ჩანიშნული. მიზნად კი მუსიკის ენის პოპულარიზაციას ისახავს როგორც კავკასიის რეგიონში, ასევე ევროპისა და აზიის გზაგასაყარზე. 1851 წელს აქ წინანდალში პირველი ქართულ-ევროპული სტილის ღვინო შეიქმნა და ტრადიციული ქვევრის ღვინო ჩამოისხა ბოთლებში. რამაც ხელი შეუწყო საქართველოს მეღვინეობიდან უკვე ღვინის ექსპორტზე გადასულიყო. სექტემბრიდან კი წინანდლის მამული ახალ სიცოცხლეს იწყებს. საერთაშორისო კლასიკური მუსიკის ცენტრად გადაიქცევა და მთელი მსოფლიოდან მოიზიდავს დირიჟორებს, კომპოზიტორებს, მუსიკოსებსა და შემსრულებლებს. უმასპინძლებს ახალგაზრდებს, რომლებსაც მიეცემათ საშუალება ეზიარონ მუსიკის სამყაროს და გაიღრმავონ მუსიკალური განათლება პროფესიული სემინარებისა და მასტერკლასების მეშვეობით, თუმცა მანამდე დაახლოებით 2 თვეა დარჩენილი. სამზადის იგი აქტიურ ფაზაშია გადასული. პირველ რიგში ჩვენ აღვადგინეთ მუზეუმი და პარკი, ეს იყო პირველი ნაბიჯი, შემდეგ აღვადგინეთ ვენახები, გავაკეთეთ ქარხანა იქ და ვაკეთებთ ღვინოს. ამის შემდეგ უკვე ავაშენეთ სასტუმრო, თავისი 2 დარბაზით, თავისი საკონცერტო დარბაზებით და სადაც იქნება ფესტივალი 8-დან 22 სექტემბერს ამ წლიდან დაწყებული.
Silk Road ჯგუფმა უკვე დაასრულა წინანდლის ხანგრძლივი განვითარების მორიგი ეტაპი. ახალი თანამედროვე არქიტექტურისა და აკუსტიკის მოძრავი სახურავის მქონე ამფითეატრის აგებით, რომელიც 1200 ადამიანზეა გათვლილი და მორგებულია სხვადასხვა ღონისძიებაზე. ამფითეატრთან ერთად აღდგენილ ისტორიულ შენობებში დახურული სივრცეც შეიქმნა, რომელიც ჯამში 600 ადამიანს დაიდევს. თუმცა წინანდლის მამულში მუსიკალური აკადემიისათვის საჭირო ინფრასტრუქტურასთან ერთად Silk Road ჯგუფი 80 ნომრიან სასტუმროსაც აშენებს ფესტივალის მონაწილეებისთვის. ახალი სამსართულიანი სასტუმრო პარკ ჰოტელი ისტორიული ბაღის მიმდებარედ შენდება. პირველ სტუმრებს კი 2019 წლის სექტემბრიდან მიიღებს. ჩვენ ვამთავრეთ ზუსტად ერთ თვეში სასტუმროს და ამით პრინციპში ეს ინფრასტრუქტურული ნაწილი დამთავრებული იქნება. დღევანდელი დღით ეს არის დაახლოებით 60 მილიონი ამერიკული დოლარი და ჩვენ კიდევ ვფიქრობთ, რომ სადღაც კიდევ ალბათ 20 მილიონი დოლარის ინვესტიციას კიდევ ვაპირებთ შემდეგი 2-3 წლის განმავლობაში. ვიდრე წინანდალი კლასიკური მუსიკის ეპიცენტრად გადაიქცევა, აქ გრძელდება საუკუნეების წინ დაწყებული ტრადიციები და კვლავაც იმართება სხვადასხვა ტიპის კულტურული ღონისძიებები. ამჯერად ალექსანდრე ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმი ფრანსუა მარი ანტონიოზის გამოფენას მასპინძლობს. პარიზელმა მხატვარმა წინანდლის მუზეუმს 40 ნამუშევარი უსახსოვრა. თავად მხატვრის ისტორია კი 1970-იანი წლებიდან იწყება, როდესაც შემოქმედებით ასპარეზზე გამოვიდა. მისი პირველი გამოფენა რომში მედიჩების ვილაში გაიმართა, შემდეგ იყო არაერთი გამოფენა ევროპის მასშტაბით. წელს კი მხატვარმა წინანდლის მამულები შეარჩია. შარლ დე გოლის შვილიშვილი წინაპრების მსგავსად აქტიური საზოგადოებრივი პოზიციით გამოირჩევა და სხვადასხვა ქვეყნის კულტურულ კავშირებს განსაკუთრებით დიდ მნიშვნელობას ანიჭებს. ჩემი შემოქმედების დიაპაზონი საკმაოდ დიდი და მრავალფეროვანია. სხვადასხვა პერიოდში განსხვავებულია ჩემი სტილი და მიმართულებები. თქვენ ჩემს ნამუშევრებში აღმოაჩენთ ფივიზმსაც, კუბიზმსაც, აბსტრაქციონიზმსაც, ხოლო ინსპირაციის წყარო თავისუფლებაა. ეს არის ჩვენი მამოძრავებელი და მასოცხლებელი ძალა, თუმცა ჩემზე უკეთესად მგონი იდეებზე და შემოქმედებაზე ჩემი ნახატები საუბრობენ. ამიტომ მე თქვენს ქვეყანაზე გეტყვით. მიხარია რომ აქ აღმოჩნდი და მაქვს შანსი გაგიზიაროთ ჩემი სათქმელი ნახატების სახით. შეუძლებელია ნახო და არ შეგიყვარდეს ეს ქვეყანა, განსაკუთრებით წინანდალი კულტურა, ღვინო და ხელოვნება. კლასიკური მუსიკის ფესტივალამდე სულ უფრო ცოტა დრო რჩება, რაც იმას ნიშნავს, რომ მალე წინანდალი საქართველოს კულტურის, ხელოვნების, მუსიკისა და ღვინის სინთეზით მსოფლიოს კიდევ ერთხელ გააცნობს თავს. რა ეტაპზეა წინა საფესტივალო სამზადისი დღეს და რა სახის ინფრასტრუქტურული პროექტები ხორციელდება, როგორ უზრუნველყოფს ისტორიული წინანდალი იმას, რომ მეტი ევროპა იყო საქართველოში და მეტი საქართველო ევროპაში. ბექა ბაციკაძესთან ერთად უკვე სტუმრებს უნდა უმასპინძლოთ გიორგი მარი, Silk Road ჯგუფის უძრავი ქონების პროექტების დირექტორი და დავით საყვარელიძე, წინანდლის ფესტივალის გენერალური დირექტორი შემოგვიერთდნენ. მოგესალმებით და მადლობა ამის რომ ხართ ჩვენთან ერთად. ფესტივალზე, რომელიც 8-22 სექტემბრის ჩათვლით გაიმართება და ძალიან საინტერესო დღეებს გვპირდება, ვიდრე ამაზე დავინახოთ ის ინფრასტრუქტურა მინდა რომ ჯერ მაყურებელს უთხრათ როგორი დახვედრა იქნება. ერთ თვეში უნდა დასრულდეს და სექტემბრიდან უკვე ამოქმედდეს. რაზე არის საუბარი, რა მოცულობის სამუშაოებზეა საუბარი და რას ასწრებთ რომ ფესტივალისათვის დაახვედროთ წინანდალში. მოდი ბატონო გიორგი თქვენგან დავიწყოთ. ფესტივალისთვის მოდი იქნებ დავიწყოთ რომ ეს სასტუმრო უკვე გაიხსნა, ძირითადად სასტუმრო რომელიც არის Redison Collection-ი და რომლის ფარგლებში წასრე მომზადდა როგორც უკვე სიუჟეტში იყო ნათქვამი ღია და დახურული საკონცერტო დარბაზები. ამის დამატებით ფესტივალის ორგანიზატორებისგან იყო ესეთი მოთხოვნა, რომ აუცილებელი იყო რაღაც სასტუმროს ტიპის საერთო საცხოვრებლის გაკეთება მუსიკოსებისთვის იქა და ამ მიზნით დავიწყეთ 2 წლის წინ უკვე მეორე სასტუმროს მშენებლობა, რომელიც ახლა უკვე სულ რაღაც ერთ თვეში დასრულდება. ეს არის 70 ნომრიანი სასტუმრო წინანდლის ისტორიულ ბაღთან მიმდებარე ტერიტორიაზე. და რომელიც უფრო ასე ვთქვათ ბიუჯეტური კლასის სასტუმრო იქნება Redison Collection. ჯერ 270 ნომერი იქნება, იმიტომ რომ 200 ნომერია თუ სწორად მახსოვს. 124 ნომერი არის Redison-ში, პლუს 70 ნომერი მუსიკოსებისთვის, მაგრამ ეს მუსიკოსების სასტუმრო გარდა ფესტივალის პერიოდისა სხვა პერიოდში როგორც ჩვეულებრივი სასტუმრო რა. ამიტომ ეს როგორც კომპლექსი ერთიანად მაღალი კლასის სასტუმრო შედარებით დაბალი კლასის სასტუმრო ერთიანად უფრო ეფექტური იქნება, მეგონი და ყველა კატეგორიის სტუმრის მიღება შევძლებთ. და ფესტივალი, რომელიც ყოველწლიური იქნება და ყოველწლიურად უმასპინძლებს ძალიან ბევრ სტუმარს, მოიცავს ამ მთლიან კომპლექსს. ინფრასტრუქტურა არ არის მხოლოდ თქვენი მხრიდან განახლებული სასტუმროების ნაწილში, იყო მუზეუმის განახლების ძალიან დიდი სამუშაოები ჩატარებული, ისევე მარნის, რომელიც ასევე დღეს ჯამში დაახლოებით რა ფართობი, რა კომპლექსი არის
არის წინადალში თქვენგან განახლებული აი ბოლო რამდენიმე წელში რაც ერთიანად შეგვიძლია რომ აღწეროთ. ფართობის მხრივ ცოტა გამიჭირდება თქვა, მაგრამ ნუ მუზეუმი არის ძირითადად ის დაიწყო ეს ყველაფერი, მუზეუმის რესტავრაცია მოხდა, ექსპონატების დამატება და ასე შემდეგ, შემდეგ უკვე ვენახები და ღვინის წარმოება დავიწყეთ. სასტუმრო გაიხსნა წელს უკვე Redson Collection, ახლა კიდე მეორე სასტუმრო და შემდეგი ეტაპი იქნება გვინდა ასევე ვილების მშენებლობა სასტუმროს მიმდებარე ტერიტორიაზე, რომელიც ასევე მაღალი კლასის ვილები იქნება სულ 15-დან 20-მდე, რომელიც ახლა პროექტირება მიმდინარეობს და უახლოეს მომავალში ამის მშენებლობასაც დავიწყეთ. ასე რომ რაღაცა ერთიანი კომპლექსი გახდება წინადალი, როგორც კულტურულ საგანმანათლებლო კუთხით, ასევე ტურისტული კუთხით. რომელიც 10 მილიონი რომელიც ნახსენები იყო ინვესტიცია ვილების ეს ვილების ნაწილზე არის კი და ასევე მნიშვნელოვანია ის რომ ამითი რაღაც მიზიდულობის ცენტრი გაჩნდება კახეთში, ანუ ეს მარტო ჩვენი ინფრასტრუქტურა ამას ყველაფერს არ ეყოფა, თუნდაც იგივე ფესტივალს, სადაც ამის რამდენ 1000 სტუმარს ველოდებით საქართველოსდან და საქართველოს გარედან, ამიტომ ეს გამოიწვევს უფრო დიდი ეკონომიკური ეფექტი ექნება რეგიონისთვის, იმისთვის რომ განვითარდება ადგილობრივი სხვა სასტუმროები, სხვა მცირე ბიზნესები და კარგი, მე ვდგავით მაშინ ფესტივალს. რა მნიშვნელობა იქნება ამ ფესტივალს გარდა იმისა, რომ ტურისტს მოიზიდავს და ყოველწლიურად ეცოდინება მუსიკით დაინტერესებულ ადამიანს, მოგზაურობით დაინტერესებულ ადამიანს, რომ წინანდალში მათ ხვდებათ აი ასეთი საინტერესო ფესტივალი რამდენიმე დღის განმავლობაში. რა დატვირთვა ექნება მას თქვენთვის და ზოგადად მთელი ქვეყნისათვის, რა მიზნებით არის ეს ფესტივალი გაკეთებული? პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ემოციური, ასე ვთქვათ, ფონის მიღმა არის ძალიან სერიოზული სტრუქტურა. ფესტივალს აქვს ძალიან კაფიო გზავნილი. ეს არის პირველ რიგში პანკავკასიური ახალგაზრდული ორკესტრი, რომელიც შეიქმნა 6 ქვეყნის მონაწილეობით. 6 ქვეყანაში ჩვენ რეგიონის ქვეყნებს გულისხმობ, შეირჩა 100-მდე ბავშვი ახალგაზრდა მუსიკოსი, რომელიც მოსმენების ასე ვთქვათ ჩატარების შემდეგ აი 6 ქვეყანაში შეირჩა, ისინი ჩამოვლენ და დაფუძნდა ერთგვარი მშვიდობის მატარებელი თუ შეიძლება ასე ითქვას, ორკესტრი, რომელიც გააერთიანებს რეგიონის ახალგაზრდებს. ამ სერიოზულ აი ამ ორკესტრს ჩაუდგებიან სათავეში ჯერ როგორც პედაგოგები, უდიდესი კონცერტმაისტერები, მაგალითად მეტროპოლიტენ ოპერის კონცერტმაისტერი, ლონდონის სიმფონიური ორკესტრის ანუ 12-მდე პროფესორი, პედაგოგი, რომელიც აქტიურ ფაზაში მყოფი მუსიკოსი, რომელიც 16 აგვისტოდან დაიწყებენ წვრთნას, პედაგოგურ მოღვაწეობას. ჩაუდგებიან მათ სათავეში, იცით რომ ორკესტრი შედგება უამრავი სხვადასხვა ინსტრუმენტის და ასე შემდეგ. ამ ყველაფერს კიდე მუსიკალური დირექტორი ყავს ჯანანდრია ნოზედა, რომელიც არის უდიდესი ვარსკვლავი დღეს. ეს არის 55 წლის დირიჟორი, რომელიც არის ვაშინგტონის ეროვნული სიმფონიური ორკესტრის მუსიკალური ხელმძღვანელი, ასევე არის ციურიხის ოპერის სამხატვრო ხელმძღვანელი და მუსიკალური ხელმძღვანელი, ლონდონის სიმფონიურის მთავარი მოწვეული დირიჟორი და ისრაელის სიმფონიურის მთავარი მოწვეული დირიჟორი. ანუ ამაზე დიდი ამ ასაკის ყოფის, ამაზე დიდი არ ვიცით ეხლა ეს უმაღლესი კლასის მუსიკოსები და ეს დავარქვათ ამას პანკავკასიური ორკესტრი. შემდეგ მეორე, რომელიც თქვათ გიორგიმ გამოტოვა, აი ამ სასტუმროს პირველ სართულზე არის სადღაც 12 დიდი სარეპეტიციო დარბაზი, რომელიც არის აკადემიისთვის განსაზღვრული. ეს აკადემია ასევე ფესტივალის ნაწილია და არის მხოლოდ მოწვეული მთელი მსოფლიოდან უკვე 22 ახალგაზრდა სტუდენტი, ახალგაზრდა მუსიკოსი ამ რეგიონიდან კი არა, რაც ჩამოვთვალეთ თქვა ჩვენი არამედ მთელი მსოფლიოდან შეირჩა მუსიკოსები და ეს უკვე მუსიკოსები, რომლებიც სოლო კარიერაზე არიან ორიენტირებული. სწორედ აი ამ სოლო კარიერას ორიენტირებულ სტუდენტებისთვის შეიქმნა ეს აკადემია. და ეს აკადემია არის ძალიან მაღალი ხარისხის, ოთახები არის სპეციალური, აკუსტიკური, ასე ვთქვათ, მოწყობილი, შეძენილი არის მუსიკალური საკრავები, ფორტეპიანოები და ასე შემდეგ. ეს ფაქტობრივად პატარა კონსერვატორია, პატარა აკადემია, რომელიც ინფრასტრუქტურულად არის ძალიან ძვირი. სწორედ უნიკალურია იმ
თვალსაზრისით, რომ სხვაგან არ არსებობს ესეთი სპეციალურად შექმნილი სასწავლო, ну მე არ გულისხმობ უკვე სახელმწიფო საკონცერტო დარბაზების საგანგებოდ გაკეთდა, რომელიც საკონცერტო დარბაზები, რომელიც ეს არის უნიკალური იმ თვალსაზრისით, რომ არა მარტო სოფლიო დონის აკუსტიკოსი ქსავერ ფაბრი, რომელიც ჩვენი კონსულტანტი იყო, იმის დაპროექტებულია, არამედ მოწეული არის უდიდესი რაღაც ინგო მაურერი მაგალითად ესა ძალიან ცნობილი დიზაინერი, რომელმაც შექმნა ასე ვთქვათ ეს ატმოსფერო აი ამ ვთქვათ ამ დარბაზებში. ძალიან ლამაზია, ძალიან კარგია, გამართულია ასე ვთქვათ ჩვენ კლასიკური მუსიკის პროფესიონალებისთვის ყველაფერია მზად. ძალიან მაღალი კლასის მუსიკა. შემსრულებლები რომ მაღალი კლასის არიან, ეს ერთია, მაგრამ მსმენელი, ვიზეც ეს გათვლა კეთდება საერთო სურათში, პროფესიონალი მსმენელი იქნება მხოლოდ დაინტერესებული ამ ფესტივალით, ყოველწლიურად თუ მოყვარული მსმენელისთვისაც არის ვთქვათ გათვლილი ეს ყველაფერი თქვენ პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ ეს არის ერთ თვენახევრიანი პროცესი და მხოლოდ 2 კვირა იქნება მაყურებლისთვის განხილვა. სამზადისი აგვისტოდან იწყება, იქ 2 კვირის განმავლობაში, 14 დღის განმავლობაში არის 30-მდე კონცერტი. აქ არის ახალი, ასე ვთქვათ, კულტურა შეიძლება ესე მაღალი სიტყვა, ცოტა ესეთი მძაფრი სიტყვა, მაგრამ ახალი დამკვიდრება ახალი ცხოვრების სტილის, ახალი ცხოვრების, როდესაც დილით გამოდიხარ ბაღში, შემდეგ გაქვს 1 საათიანი კონცერტი 12 საათიდან პირველ საათამდე იქ გამოდიან დახურულ დარბაზში, მცირე დარბაზში სოფლიო ვარსკვლავები და ისმენ ისეთ მუსიკას, რომელიც მანამდე არ მოგისმენია, ეცნობი ლიტერატურას, ასე ვთქვათ, ეს ახალი შენი სულიერი აღზრდისთვის, ასე ვთქვათ, საკუთარი სულიერი განვითარებისთვის არის აი ეს დილის კონცერტები, ჩვენთვის ყოფილი ანუ ადამიანებს, ვინც ეს არ არის, აი ამიტომ თქვი, რომ ეს აბსოლუტურად არ ვფიქრობ, რომ ეს არის პროფესიონალებისთვის განკუთვნილი. პირიქით, ამ პროცესს, აი ამ სწავლების პროცესს სპეციალურად ჩამოდიან და ესწრებიან. ანუ ჩვენ ხო გვინდა რომ რაღაცნაირად გავეცნოთ იმ კულტურას, იმ ევროპულ რაღაც აი ამ შედევრებს, რომელიც მაგალითად ხშირად არ ჟღერს და თუ ჟღერს შესაბამისად ვიწრო წრესთვის. ანუ ჩვენ გვინდა რომ ეს კულტურა დავამკვიდროთ დილის კონცერტების. დილის კონცერტებზე მინდა რომ გითხოთ, 2 კვირაა და 20 საათამდე კონცერტი ანუ. დილით არის 12 საათი კონცერტი იქნება დღეში. დღეში 2 კონცერტი. რა კონცეფცია там დილის კონცერტი არის კამერული მუსიკა. ანუ კამერულ მუსიკას აქვს თავისი ასე ვთქვათ ძალიან საინტერესო სტრუქტურა, სისტემა, დახურულ დარბაზში სპეციალურად გაკეთებული აკუსტიკით, აი ამათმა გაგვიკეთეს. და ისმის მუსიკა, რომელიც ხშირად არ ჟღერს, არის რატომღაც ასეთ დიდ ასე ვთქვათ პოპულარობას უფრო ნაკლებია ვიდრე ვთქვათ სიმფონიური მუსიკა დიდი ორკესტრებით მასშტაბური, რატომღაც ის უფრო ვთქვათ საქართველოში უფრო აქტიური იყო. თუმცა აი ეს კამერული მუსიკა არის საოცარი დაკავშირებული ლიტერატურასთან, ევროპულ კულტურასთან და არა მარტო მსოფლიო კულტურასთან და ეს მუსიკის მოსმენა არ არის მხოლოდ გართობა და რაღაც ვთქვათ დროის გატარება. ეს არის ადამიანის სულიერი განვითარების ერთ-ერთი და აუცილებლად უნდა დაუთმოს ნებისმიერ მადამ თუნდაც ერთი დღე წელიწადში აი ამ თავის საკუთარ თავს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ასე ვთქვათ კავშირი ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო სამყაროსთან. ესაა რაც დილის კონცერტებს შეეხება. რაც საღამოს კონცერტებს კიდე იქ მონაწილეობს 2 დიდი ორკესტრი, ჩვენი პანკავკასიური ორკესტრი, პლუს არის ვერბიეს კამერული ორკესტრი. ეს არის უნიკალური ორკესტრი თავის შემადგენლობით 40-მდე მუსიკოსი იქნება და ყოველ დღე 5 წამყვანი დირიჟორი დღევანდელობს. აი თუ გადაავლებთ მუსიკალურ კლასიკურ მუსიკის კრიტიკას, აბსოლუტურად ყველა ამაზე წერს. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს 17-მდე კონცერტი პირდაპირ ეთერში იქნება Medici TV-ზე. Medici TV არის პლატფორმა კლასიკური მუსიკის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მსოფლიოში და ჩვენ წინანდალი იქ ხდება ეპიცენტრი სექტემბერში წინანდალი ხდება საქართველოს ხდება კლასიკური მუსიკის ეპიცენტრი. აი ეს არის მთელი აი კონცეფცია. მაგრამ მე ყველაზე უფრო მაინტერესებს
ეს არის ხიდი ჩვენ ქვეყანას ახალგაზრდებსა და აი იმ დასავლეთ ცივილიზებულ, ასე ვთქვათ, კლასიკური მუსიკის ინდუსტრიაში. ჩვენ გზას ვუხსნით ახალგაზრდებს და აი ნახავთ სულ ცოტა ხანში სოფლიო როგორ ალაპარაკდება წინანდალზე. დაწნევთ, რომ ეხლა რასაც ყოველთვის ეს არის ორკვირიანი სამოთხე წინანდალში, რომელიც თავისი ბუნებით და გარემოთი ნამდვილად არაჩვეულებრივ ერთიანობას ქმნის. ბატონ გიორგი, წაღან იყო ნათქვამი, რომ ერთი დღე უნდა დაუთმოს. თქვენ დაუთმეთ თითქმის მთელი სივრცე, თითქმის 2 თვის განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვან პროექტს, რომელიც წინანდალისათვის იქნება განსაკუთრებული მნიშვნელობის, თავისი ისტორიული მნიშვნელობიდან გამომდინარე, რომ საუბრობთ ყველა სიახლე სწორედ ამ ნაწილს უკავშირდება წინანდალს გეგმა, რომელიც თქვენ გაქვთ მომავალში. წელიწადში 12 თვის მიღმა ეს ფესტივალი ძალიან დიდ რესურსს მოითხოვს, ძალიან დიდ დროს მოითხოვს, მაგრამ ის სასტუმრო, რომელიც დღეს უკვე გახსნილი არის, დარწმუნებული სტუმრებს ნებისმიერ სეზონზე უმასპინძლებს დიდი სიხარულით და სტუმრების მხრიდან მხოლოდ კარგი შეფასებები მაქვს ჩემს სამეგობრო წრიდან Facebook-ზე ნახე. თქვენი გეგმა რა არის, როგორ აპირებთ რომ განავითაროთ და რას აპირებთ რომ გააკეთოთ ამ მიმართულებით მომავალში კიდევ? მომავალში ანუ ეს ფესტივალის ერთი თვე ფაქტობრივად უზრუნველყოფს ამ სასტუმროს დატვირთულობას ამ პერიოდში, ამბობენ, მაგრამ ეს სასტუმრო არ არის მარტო ფესტივალზე ხო გათვლილი, არც Redison Collection და არც პატარა სასტუმრო, აქ შესაძლებელია სხვა კონფერენციების გამართვა, რაც ასევე დღეს იმართება, ანუ ყოველკვირეულად რაღაც შეკრებები, კონფერენციები იმართება ამ სასტუმროებში, ასევე შაბათ-კვირას არის უფრო გასართობი პროგრამა და სტუმრები ხშირად უიკენდზე ჩამოდიან, ამიტომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს სასტუმრო, ასე ვთქვათ, თვითონ გახდება destination-ი ამ კახეთისთვის, სადაც ხალხი სპეციალურად წავა იქ ამ სასტუმროში, ასე ვთქვათ. რომელიც მიიზიდავს ტურისტებს, რომელიც ვერ დაიტევს წინანდლის მამულებში არსებული სასტუმროები. ვერ დაიტევს მართალია, ამიტომ განსაკუთრებით საფესტივალო სეზონზე. საფესტივალო კიდევ ერთხელ, ანუ ეს უკვე ვახსენე კიდევაც, რომ ეს ინფრასტრუქტურა ჩვენ გვაქვს არ არის საკმარისი ამ ფესტივალისთვის, ამიტომ რაღაც ბიძგი იქნება ეს ახლო სხვა სასტუმროების გასავითარებლად, თუმცა ვილების ნაწილში მოგახსენეთ უკვე და ასევე იგეგმება კიდევ გეგმავთ არის იდეა ასეთი რომ 70-80 ნომრიანი კიდე ცალკე სასტუმრო რო აშენდეს წინადლის მიმდებარე ტერიტორიაზე ასე რომ უკვე 3 სასტუმროთი დაახლოებით 300 ნომრამდე ავალთ ჩვენ და რაც შეგვიძლია ამითი მომსახურებით და დანარჩენი უკვე სხვებმაც უნდა განახორციელონ ინვესტიცია და მოითხოვდეს არსებობს მიმდებარე რამდენიმე საინტერესო კომპლექსი და რატომ ერთმანეთს პრინციპში გადაუვალია რომ სხვებმა არ განახორციელონ ინვესტიცია ზოგადად ეს განვითარება მოსდევს კიდე შემდეგ განვითარება თუ ჩვენ საუბრობთ ქვეყნის პოზიციონირებაზე და მაღალ ხარისხიან ტურისტებზე და მიზიდულობის ცენტრზე ასეთი ფესტივალები მსგავსი ინფრასტრუქტურა არის პირველი რაც მოიზიდავს ჩემთვის პირადად ეს არის ჩვენი საზოგადოების რამდენად არის მზად ჩვენი საზოგადოება ასეთი მაღალი ხარისხის პროდუქტისთვის ეს არის ტესტი ჩვენი საზოგადოების მე ესე ვიტყოდი ჩემთვისაც როგორც ორგანიზატორისთვისაც ჩემ პროფესიონალიზმს ასე ვთქვათ როდესაც ასეთი აკუსტიკური შესაძლებლობა გაქვს, როდესაც ასეთი დარბაზები გაქვს, ასეთი მაღალი ხარისხის სასტუმროები გაქვს, როდესაც ესეთი მაღალი ხარისხის მუსიკოსები ყავს და ასეთ რეპერტუარი გაქვს შერჩეული, რა ვიცი, ეს მთლიანი პროცესი არის. ეხლა ვნახოთ როგორ მიიღებს ამას საქართველოს საზოგადოება და მე დარწმუნებული ვარ რომ ეს იქნება ზუსტ ჩვენ ვიმსახურებ ჩვენი ქვეყანა იმსახურებს ასეთი მაღალი კლასის ასე ვთქვათ პროდუქტს მარტო ქართული საზოგადოების გარდა ეს მართლა ის არის რომ მაღალ შემოსავლიანი ტურიზმზე რაზეც ეხლა ხდება აქცენტირება და გვინდა რომ ეს მაღალ შემოსავლიანი ხალხი შემოიდეს და ფული დახარჯების საჭიროებაც გვაქვს ზუსტად ეს კომბინაცია კლასიკური მუსიკის კულტურის ღვინის და სასტუმროს მე მგონი და ეს არის კიდევ ეს მინდა ვთქვა რომ ეს არის იდეალური მაგალითი კერძო სექტორსა და სახელმწიფოს შორის ურთიერთობით, იმიტომ რომ ჩვენ აი ეს ფესტივალი პირველ რიგში გავაცანით სახელმწიფოს და ძალიან დიდი მხარდაჭერა გამოგვიცხადეს ჩვენ და ეს იყოს მაგალითად არა მარტო ჩვენი ქვეყნის, არამედ ყველა აი დასავლეთის თქვათ მონაწილეებისთვის დასავლეთ ევროპიდან უკვირდათ, იმიტომ რომ ეს იყო რაღაცნაირად ძალიან კარგად დაემთხვა ჩვენი ქვეყნისთვის მაგალითია, როგორ შეიძლება კერძო სექტორისა და სახელმწიფოს შორის თანამშრომლობა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხელოვნება ამის გარეშე წარმოუდგენელია.
ხელოვნება, რომელიც როგორც აღნიშნე, 8-დან 22 სექტემბრის ჩათვლით უკვე მსმენელებისათვის ერთგვარ 60 ხელს შექმნის წინანდლის მამულებში და რომელიც უზრუნველყოფს მეტ ევროპას საქართველოში და მეტ საქართველოს ევროპაში. მადლობა ამისათვის ჩვენ სტუმრებს, რომ წინასწარ გქონდა შესაძლებლობა საინტერესო ამბებით თქვენთვის გაგვეზიარებინა და რა თქმა უნდა ფესტივალისათვის, რომელიც სექტემბერში გაიმართება და 30 აგვისტოდან უკვე აქტიურად დაიწყება. გიორგი მარის, სილქროუ ჯგუფის უძრავი ქონების პროექტების დირექტორი და დავით საყვარელიძე წინანდლის ფესტივალის გენერალური დირექტორი იყვნენ საქმე ინდილის სტუმრები. ვიდრე მათ დაამშვიდობებოდით, თქვენ რეკლამას გიტოვებთ და რამდენიმე წუთში უკვე სტუმრებთან ერთად გიბრუნდებით. გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. სიახლე ლუდის სამყაროში ინოვაციების და ტრადიციების მიქსი. ლუდი კალნაპილისი, ოქროს მედლის მფლობელი, გამორჩეული, პრემიუმ ხარისხის ლუდი კალნაპილისი, კალნაპილისი, უნიკალური გემო. კბილეული ჩემს სახლში ყოველთვისა. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის არა მარტო გემრიელი, არამედ ჯანსაღიც იყოს. როცა ჩემი შვილები სანდომის კბილეულს მიირთმევენ, შვიდად ვარ, რადგან ვიცი, რომ ის ყოველთვის ახალი და ეკოლოგიურად სუფთაა. სანდომი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობს და არჩევანშიც არ ვარ შეზღუდული. სანდომი ბრენდი, რომელსაც ვენდობი. ჰიპერმარკეტების ქსელი მოდუსი, ყველა საერთაშორისო ბრენდი და შიდა წარმოების სამშენებლო, სარემონტო მასალები ერთ სივრცეში, სრული ასორტიმენტი ავეჯის, შპალერის, საღებავების, სველი წერტილების, ჭურჭლის და სხვა უამრავი პროდუქტის კატეგორიიდან. ჩვენ გაძლევთ ფასისა და ხარისხის გარანტიას. დაგვიკავშირდით 2060101 modus.com.g. აქცია ნოვაში. მეტალოგრამიტის და პროფილირებული ფენილის სახურავი ხაოიანი ზედაპირით 9.90-დან, ლამინირებული იატაკი 12.90-დან, კერამიკული ფილა 9.90-დან, სამზარეულო სონგანი 18 ლარიდან, პოლიეთილენის 100 ლიტრიანი ავზი 69 ლარიდან. ნოვა იყიდე პირველისგან. სოფელში მე ტრადიციული რეცეპტით საყვარელი ადამიანებისათვის ნატურალურ და ნაზ დასალევ მაწონს ვამზადებ. სოფლის ნობათის ახალი დასალევი მაწონი, ტრადიციული პროდუქტი მოსახერხებელ შეფუთვაში. ახლა კი ორი ახალი გემო, გამაგრილებელი პიტნა და ბაზილიკი. თან წაიღე და მიირთვი ყველგან. კაპიტანო ბარნი, ადამიანი ბორცს გარეთაა. ზღვის თავგადასავლები გველის. დაარეგისტრირეთ ბარნის შეფუთვების კოდები. მოიგეთ საჩუქრები და იმოგზაურეთ ბარსელონას აკვაპარკში. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ღრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ღრუს ჯანმრთელობისთვის. დეველოპერული კომპანია 7 წლიანი გამოცდილებით საქართველოს მასშტაბით გთავაზობთ. კერძო და კომერციული ფართების მშენებლობას უმაღლესი ხარისხით, უმოკლეს დროში. საიმედო სახლი მშვიდი ცხოვრებისთვის. 20 წლის სტატისტიკის მიხედვით, მან 100-ზე მეტ ნომინაციაში გაიმარჯვა და დღეს ყველაზე გაყიდვადი ავტომობილია. 2019 წლის Honda CR-V. უკვე შეგიძლიათ შეიძინოთ. ახალი დიზაინი, ინოვაციური 2.55-10-50. Honda, the power of dreams. ზოგჯერ რეკლამებს ზედმეტად ართულებენ, მაგრამ როდესაც ლუდი იდეალურია, ყველაფერი მარტივდება. Harpy, ნამდვილი ირლანდიული ლუდი გინესისგან.
საქართველოს არასოდეს დაუხრის თავს არავის, ვინც ცდილობს ჩვენს დამონებას. ქართველი თავს არ დაგიხრის. გააქტიურებულ ანტისაოკუპაციო მოძრაობას დიზაინერებიც უერთდებიან. სათქმელი სამოსით, იმპროვიზირებულ ფოტოსესიაში. სასტუმროების მფლობელები და ახალი რეალობა. არ იყო მოულოდნელი, ეს ადრე თუ გვიან მოხდებოდა და პირიქით ალბათ კარიერამ დღეს მოხდა, რომ გამოვხიზლდით. ქართველები ტურისტულ სეზონს აფასებენ. რუსი ტურისტები კიდევ ყავს. ხვალე შემოგდიან. რუსი ტურისტები კი სამთავრობო აკრძალვის მოსალოდნელ შედეგებს. მე ვეწინააღმდეგები გადაწყვეტილებას, რომელიც ჩვენმა პრეზიდენტმა მიიღო. რამდენად ფასობს რუსი ტურისტი ქართულ ტურისტულ სექტორში? ნახეთ პირველამდე. იდეები, რომელიც ანტისაოკუპაციო პროტესტმა გააჩინა. სამოქალაქო საზოგადოების ინიციატივები და უცხოეთში მცხოვრები ქართველების აქტიურობა. რატომ ჩამოფრინდა ბექა კოჩიაშვილის სასწრაფოდ საქართველოში და რომელ ორ ქალაქში არ დაუკრავს ჯაზ პიანისტი ევროპული ტურნეს ფარგლებში? ნახეთ გადაცემაში პირველამდე. ნარკოზიდან რო გამოვედი, დავხვდა უამრავი შეტყობინება. ყველას მართლა დიდი მადლობა ასე გვერდში დგომისთვის და როცა მივიწვით რაღაცის წინააღმდეგ, უნდა ვიდგეთ ყველა იქ და უნდა ვიბრძოლოთ ერთად. ივნისის უმძიმესი ღამე, რომელმაც კიდევ უფრო გაამწვავა ქვეყანაში სამოქალაქო და პოლიტიკური პროცესები. დისკუსია მომხდარზე პირდაპირ ეთერში ჯერ არ გამართულა. ჩვენ გვაქვს უფლება, გქონდეს ჩვენი რეაქცია და დღეს ვალდებულები ვართ ეს რეაქცია აუცილებლად გქონდეს. საღამოს 8-ზე TV პირველზე საზოგადოება იკრიბება. დღეს რეაქციაში შევეცდებით სახელი დავარქვათ 20 ივნისის მოვლენებს. რა მოხდა, ვისი ბრძანებით მოხდა, ვინ არის პირდაპირი პასუხისმგებელი 20 ივნისის დარბევაზე, სადაც საპროტესტო აქციის მონაწილე ახალგაზრდებს იმი არაღით დაუპირისპირდნენ, რომ მისი ინსტრუქციაში პირდაპირაა მითითებული, რომ მისმა გამოყენებამ ადამიანის წინააღმდეგ შეიძლება სერიოზული დაზიანება ან სიკვდილი გამოიწვიოს. შედეგები კი დამოკიდებულია სროლის დისტანციაზე, სამიზნის სხეულის წონასა და იმაზე, თუ სად მოხდა ეს ტყვია სამიზნეს. საღამოს 8-ზე რეაქციაში ვიკრიბებით. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ტურისტული ემბარგოს შემდეგ რუსეთის ფედერაციის მომხმარებელთა უფლებების დაცვის ზედამხედველმა უწყებამ ქართული ღვინის წინააღმდეგ განცხადებების გაკეთება უკვე დაიწყო. რუსეთში ამბობენ, რომ საქართველოდან იმპორტირებული ღვინის და სხვა ალკოჰოლური სასმელების ხარისხი წლიდან წლამდე უარესდება, რის გამოც ისინი იძულებულები არიან ქართულ პროდუქციაზე კონტროლი გააძლიერონ. ნიშნავს თუ არა ეს განცხადება რუსეთის მხრიდან მოსალოდნელ ემბარგოს. ამ თემით უნდა გავაგრძელოთ. სტუდიაში საუბარი და თათია ჩაფიჩაძე გვერდება უკვე სტუმრობთან ერთად. თათია, დილომშვიდობის და მივესალმები შენ სტუმრებს. დილომშვიდობის კიდევ ერთხელ. დიახ, ვიდრე სტუმრობთ
გენერალთან საუბარს გავაგრძელებთ, გეტყვით, რომ ამავე უწყების ცნობით 2014 წლიდან 2018 წლამდე იმ ალკოჰოლური პროდუქციის რაოდენობა, რომელიც არ შეესაბამებოდა აუცილებელ მოთხოვნებს და ქვეყანაში არ შეუშვეს, თითქმის 3-ჯერ 2.9-ჯერ გაიზარდა, ხოლო 2018 წელს 8 ქართული მწარმოებლის 203.000 ლიტრამდე ღვინის იმპორტი საერთოდ აიკრძალა. მათ შორის არიან ბადაგონი 1882, ბოლერო და კომპანია, კახეთის ტრადიციული მეღვინეობა, ასევე ბადაგონი, ქართული ღვინის სახლი, ქართული ღვინო, ქართული ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების კომპანია და შეპესე ბატონო. ეს განცხადება შესაძლოა აღქმული იყოს როგორც პირველი ნაბიჯი მოსალოდნელ ემბარგოზე, მით უფრო იმ ფონზე, როდესაც ქართული პროდუქციის ბოიკოტირების შესახებ მოწოდებით რამდენიმე დღის წინ რუსეთის დუმის დეპუტატები უკვე გამოვიდნენ. სცენარი ფაქტობრივად იგივეა, რაც 2006 წელს იყო საქართველოზე განრისხება ვლადიმერ პუტინმა. მაშინაც ფრენების შეზღუდვით დაიწყო, შემდგომ იყო ემბარგო ღვინოზე, ბორჯომზე და ბოლოს უკვე სოფლის მეურნეობის სხვა პროდუქციებზეც. 2006 წლის რუსეთის ემბარგო 51%-ით შემცირებული საექსპორტო მაჩვენებლით ყველაზე მძაფრად მაშინ ღვინის ბიზნესი აისახა, როცა ის ორჯერ შემცირდა და 51 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. თუმცა კიდევ უფრო რთული 2007 წელი აღმოჩნდა, როდესაც ვერ მოხერხდა ახალი ბაზრების ათვისება და ჯამში საექსპორტო მაჩვენებლის კიდევ 30%-ით შემცირება გამოიწვია. შედეგად 2007 წელს მთლიან ექსპორტში ღვინის წილი 2.4%-მდე იკლო, ასე ვთქვათ, და მხოლოდ 2.4%-ით განისაზღვრა. არსებული მდგომარეობა ფაქტობრივად არ შეცვლილა 2012 წლის ბოლომდე, მიუხედავად იმისა, რომ რაოდენობრივი თვალსაზრისით ღვინის ექსპორტი პოზიციური დინამიკით ხასიათდებოდა, მისი ხვედრითი წილი მოცემულ ინტერვალში მთლიან ექსპორტში საშუალოდ 2.6% იყო. 2013 წელს 7 წლიანი პაუზის შემდგომ რუსული ბაზარი ქართული ღვინისთვის კვლავ ხელმისაწვდომი გახდა. ამან ფაქტობრივად მომენტალურად გამოიწვია ქართული ღვინის ექსპორტის თითქმის 100%-ით ზრდა და 1127.850 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. 2014 წლისთვის ქართული ღვინის ექსპორტი 78%-ით რუსეთის ფედერაციაზე მოდის და ეს ტენდენცია სხვათა შორის გრძელდება დღემდე. ღვინის ეროვნული სააგენტოს ბოლო მონაცემებით იანვარ-მაისში საქართველოდან მსოფლიოს 39 ქვეყანაში ექსპორტზე სულ 33.6 მილიონი ბოთლი ღვინო გავიდა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით რაოდენობის მხრივ 6%-ით მეტი, ღირებულებაში კი 16%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. სამწუხაროა, თუმცა ფაქტია, რომ ღვინის ყველაზე მსხვილი საექსპორტო ბაზარი კვლავ რუსეთია და ზრდამ რუსეთის შემთხვევაში ბოლო მონაცემებითაც 5% შეადგინა. ბოთლების ჯამური რაოდენობა კი 21 მილიონ 372.000-ზე მეტი იყო. ანუ მთლიანი ექსპორტის დაახლოებით 70% რუსეთის ბაზარზე მოდის. დანარჩენი 30% კი 38 ქვეყანაზე ნაწილდება. ღვინის ექსპერტი გიორგი სამანიშვილი ამ ეტაპზე ემბარგოს დაწესებას არ პროგნოზირებს. BMG-სთან საუბრისას სამანიშვილი აცხადებს, რომ ასეთ შემთხვევაშიც კი ეს ქართულ კომპანიებს დივერსიფიცირების პროცესში მნიშვნელოვან დახმარებას გაუწევს. ცხადების გამოქვეყნება სავარაუდოდ ამ ბოლო მოვლენებს უკავშირდება, თუმცა კონტროლი ქართულ ღვინოზე გამკაცებულია ბოლო 2-3 წელია უკვე. არ ამგონია, რომ ემბარგო გამოცხადდეს კიდევ ერთხელ ქართულ ღვინოებზე, ბევრი მიზეზის გამო და მათ შორის იმის გამოც, რომ ქართული ღვინის ძალიან ბევრ კომპანიაში პირდაპირ ანირებად თუნდაც არის რუსული ინვესტიციები ან რუსეთში მცხოვრები ბიზნესმენების ინვესტიციები. იმ შემთხვევაშიც კი, რომ ესე ვთქვათ, ეს გადაწყვეტილება რომ მიიღონ, ეს უფრო ჩვენთვის იქნება უფრო გამოწვევა, რომ დავაჩქაროთ ის რეფორმა და უფრო მეტად გავაძლიეროთ ის ქართული დარგი და მოგეთ ისედაც გასავლელი გვაქვს ჩვენ რომ გავიდეთ პოსტსაბჭოთა სივრცედან, ამის დამაჩქარებელი იქნება. ექსპორტი იზრდება ევროკავშირის ქვეყნებშიც და ამერიკაშიც, თუმცა რაოდენობაში ეს ბევრს არაფერს ცვლის. მაგალითად, 126%-ით გაიზარდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, თუმცა ბოთლების ჯამური რაოდენობა მხოლოდ 322.835 იყო. 27%-იანი ზრდა ფიქსირდება ჩინეთში, 18%-იანი კი პოლონეთში. წელს 5 თვეში 46.254 ბოთლი ღვინო გავიდა საფრანგეთში, 111.184 ბოთლი კი ისრაელში. ზრდა ასევე ფიქსირდება ნიდერლანდებში, კანადაში და გერმანიაში. ინფორმაციისთვის აქვე გეტყვით, რომ დღეისთვის ექსპორტზე 203 კომპანიას გააქვს ღვინო და მათგან რუსეთში 65. მაგალითად, თბილ ღვინომ გუშინ გითხრა, რომ ექსპორტის თითქმის მეოთხედი რუსულ ბაზარზე გადის, ასევე დიდი რაოდენობით გადის შრილოეთის ბაზარზე ბადაგონის ნაწარმიც. 2006 წლისგან განსხვავებით უნდა ითქვას, რომ 2019 წელს სახელმწიფოს და კერძო სექტორს საკუთარ თავზე აქვს უკვე გამოცდილი რუსეთთან ეკონომიკური ურთიერთობის შედეგები და ამ წარე გაკვეთილის გარდა გვაქვს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მონაპოვარი, რომელსაც ევროკავშირთან
თავისუფალი ვაჭრობა ქვია, თუმცა როგორც უკვე მოგიყევით, ღვინის შემთხვევაში უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორი მაინც რუსეთია და არა მხოლოდ ღვინის. ჩვენ და სამწუხაროდ უნდა აღვნიშნოთ, რომ 2019 წლის იანვარ-მაისში ექსპორტის მიხედვით საქართველოს უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში პირველ ადგილზე რუსეთია. ჩვენი პროდუქციის თითქმის 15% სწორედ რუსეთში გადის. ნახოთ, როგორ გაგრძელდება რუსეთის რიტორიკა და რა იქნება შემდგომი ნაბიჯები. იქამდე კი მეღვინეებთან ერთად ვაგრძელებთ თემაზე საუბარს. იაგო პიტარიშვილი და ნუსა აბრამიშვილი შუხმან ვაინის გენერალური დირექტორი იმყოფებიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმრები. მოდით პირველ რიგში მე ბევრი გამიგრძელდა, ასე ვთქვათ, საუბარი 2006 წლიდან მოყოლებით დღემდე რა ხდებოდა ქართული ღვინის ბაზარზე, რომ გითხრათ თქვენი შეფასებითაც რა ვისწავლეთ 2006 წლის შემდგომ და როგორ განისაზღვრა კონკრეტულად ეს გამოცდილება თქვენს შემდგომ ნაბიჯებში, ასე ვთქვათ, თუცა დავიწყოთ თქვენთან. მადლობთ. 2006 წელი იყო ის ისტორიული წელი, გარდამტეხი მეღვინეობისთვის, საქართველოს აი უმნიშვნელოვანესი, ძალიან ტრადიციული დარგისთვის, რომელსაც ერქვა ფაქტიურად პირველი ნიშნების დაწყება დივერსიფიკაციის პოლიტიკისა, რომელიც დაწყებული იქნა რასაკვირველია, როგორც კერძო სექტორის მხრიდან, ასევე სახელმწიფოს მხარდაჭერით, იმიტომ რომ გარდაუვალი პროცესია არ თანამშრომლობა ამ მიმართულებით, გამომდინარე იქედან, რომ ეს არის ტრადიციული მეღვინეობა და დარგი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. შესაბამისად, ის რომ რუსეთის ემბარგომ ჩვენ და ამ შემთხვევაში ჩვენზე ვერ ვიტყვი, რომ შუხმან ვაინის ჯორჯია მხოლოდ 2009 წლიდან არის ბაზარზე წარმოდგენილი, იმ პერიოდში ჩვენ არ ყოფილვართ, მაგრამ ისტორიული მოვლენები ამას მოწმობს, რომ ეს იყო ძალიან მძიმე პერიოდი სოფლის მეურნეობისთვის, დარგისთვის, არა მხოლოდ მეღვინეებისთვის, არამედ მევენახეებისთვის, გლეხებისთვის ცხადია. მთლიანად კახეთი, რომელსაც აქვს 80%-იანი რესურსი, მთლიანად საქართველოს მეღვინეობის იყო ფაქტიურად ნულთან გასწორებული. მაგრამ რა თქმა უნდა, გადარჩა დარგი, წავიდა წინ განვითარებასთან ერთად და იმ პროცესებთან ერთად, რაც ზოგადად დაიწყო და იმ გლობალიზაციის პროცესის ფარგლებში და ჩვენ რომ წავდექით უკვე სოფლიო ღვინის რუკაზე, მოხდა ეს. მაგრამ ცუდი სტატისტიკა, რაც თქვენ ასევე ახსენეთ, რომ მაინც არის დარგი დამოკიდებული რუსეთზე, ხო? აი აქ არის ძალიან რიგი ბევრი უზუსტობა, კითხვის ნიშანი თუ რატომ არ უნდა იყოს დარგი კონკრეტულად ერთ ბაზარზე დამოკიდებული. ამ შემთხვევაში რუსეთს უფრო ერთ ბაზარზე აქვს საუბარი, იმიტომ რომ ყოველთვის ხდება რისკები, მით უმეტეს ბიზნესში, მით უმეტეს, როდესაც საუბარი არის მსოფლიო ვაჭრობასთან, ასე დავარქმევდი, იმიტომ რომ 80 მილიონი ბოთლის გაყიდვა ექსპორტზე, ესეთი პატარა ქვეყნისთვის, მაშინ როდესაც ასევე რესურსიც მევენახეობის, ხო? არ არის ესეთი ფართობები ზოგადად ამ კულტურის განვითარების, ამიტომ ძალიან დიდია. შესაბამისად, რისკები უნდა იყოს დაზღვეული და ჩვენ შემთხვევაში ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი პირველი კომპანია, რომელმაც 2013 წლიდან დაიწყო საუბრები, რომ რუსეთის ბაზარი არის სარისკო. ჩვენ არ ვეხებით პოლიტიკას, ჩვენ არ ვერევით განცხადებებში, უბრალოდ აქ საუბარი არის იმაზე, თუ რა დაფიქსირდა სტატისტიკურად, გამოვყოფ ორ უმნიშვნელოვანეს მოვლენას, რომელიც იყო ძალიან ყურადსაღები, როგორც კერძო სექტორისთვის, ასევე სახელმწიფოსთვის, იმიტომ რომ ეს ჯაჭვური რეაქციით არის ჩვენს კეთილდღეობაზე დაკავშირებული. პირველი იყო პოლიტიკური რისკი, რომელიც ისტორიულად გრძელდება და მეორე უკვე ეკონომიკური რისკი, რომელიც 3 წლის წინ რუბლის დევალვაციამ გვიჩვენა. არა მხოლოდ რუსეთში, არამედ რუსეთის ფედერაციის კონტროლირებად ქვეყნებშიც გავრცელდა. შესაბამისად, იქ იყო ყაზახეთი, იქ იყო ბელარუსია, ხო? ამიტომ ამას უფრო რეგიონალურ ჭრილში უნდა შევხედოთ და ამიტომაც კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს არ არის ის, რომ პოლიტიკური რაღაცა ნიუანსები. შესაძლებელია ამას მოყვეს უფრო რთული ალღაც, რომელიც არის უშუალოდ ჩვენზე არ არის უბრალოდ დამოკიდებული. ამიტომ ჩვენ შემთხვევაში ამ შემთხვევაში სიამაყედ შემიძლია ვთქვა, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ კარგია. შუხმან ვაინს აქვს მხოლოდ 3%-იანი ექსპორტი რუსეთში. აქვე ვიტყვი, რომ 100%-იანი წინასწარი გადახდის პირობით, რომელიც არც თუ ისე მარტივია. ამიტომ ჩვენი მხრივ რისკები მაქსიმალურად არის დაზღვეული, იმიტომ რომ როდესაც არის რიგი ვალდებულებები აღებული კომპანიაში, ამის გარეშე არ შეიძლება. ამიტომ მე იმედი მაქვს, რომ დივერსიფიკაცია სხვა კომპანიებშიც აქტიურად გავრცელდება.
დიეგო თქვენ ორამდენიმე დღის წინ მოვლენების კვალდაკვალ გააკეთეთ საკმაოდ საინტერესო განცხადება, რომ ერთდროულად არ გამოვა თავისუფლებაც და რუსეთის ბაზარიც რაღაცა მსგავსი შინაარსი იყო, ეს ორი დღევანდელი მოცემულობით არის შეუთავსებელი. თქვენ შემთხვევაში როგორია თქვენი პოლიტიკა, როგორ განსაზღვროთ იმ რისკებს, რაც არსებობს და რის მიხედვით აკეთებთ, თქვათ, არჩევანს, სად უნდა გახვიდეთ, სად უნდა აწარმოოთ მარკეტინგული აქტივობები, როგორი პოლიტიკა გაქვთ იმ გამოცდილების გათვალისწინებით, რაც არის. რაც შეეხება ჩემ განცხადებას, მე მგონი ეს თვალნათლივია ყველასათვის, იმიტომ რომ როგორც მაგალითად რუსეთიდან სტუმრებს და ტურისტებს არანაირი საფრთხე არ ემუქრება და არავითარ კავშირში არ არის ფრენების შეჩერება, ისე არავითარ კავშირში არ არის, ასე თქვა, ამა თუ იმ პროდუქციის ხარისხი, როდესაც რუსეთის მხრიდან რაიმე სახის ეწოლაზეა საუბარი, ხომ? აქედან გამომდინარე, ჩვენ ბოლო სტუმრობა ამ სტუდიაში ზუსტად ამ საკითხს შევეხეთ და არ მეგონა თუ ესე უცბად გააქტიურდებოდა აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ძალიან ძნელია ზოგადად ბიზნესის დაგეგმა, როდესაც არ იცი მომავალი, ვერ ჩადებ ინვესტიციას, რაიმე გათვლა თუ არ გაქვს და ასე შემდეგ, ხო? შესაბამისად ამ ბაზარზე მთლიანად დიდწილად დამოკიდებულება არჩენს ძალიან დიდ რისკებს და ჩვენ ამას თვალნათლივ მაგალითი იყო 2006 წელი, როდესაც ძალიან ბევრი საწარმო ძალიან ცუდ მდგომარეობაში ჩავარდა. მაგრამ ამავე დროს ყველა აღიარებს, რომ ღვინის ხარისხი გაუმჯობესდა და რატომ? იმიტომ რომ мотиваცია გაჩნდა. ძალიან ძნელია ყიდო რამოდენიმე მილიონი ბოთლი და გქონდეს мотиваცია სხვა ბაზრების მოძიების. ხო? გარდა პოლიტიკური რისკებისა, რუსეთის ბაზარს არ ახასიათებს ღვინის ხარისხის გაზრდის мотиваცია. ხო, აი თუ გადავხედავთ, ძირითადად რა იყიდება ტკბილი ღვინო. რაც მსოფლიო ბაზარზე აღიქმება როგორც არა მაღალი ხარისხის ღვინო, ხო? შესაბამისად, როგორც კი დაიკეტა ეს ბაზარი, დაიწყო სექტორმა უფრო ალტერნატიული ბაზრების ძიება და შესაბამისად სხვა ხარისხის ღვინის შეთავაზება მათთვის. რა თქმა უნდა, შემცირდა და შემოსავალი, რა თქმა უნდა, ეს ძალიან დაეტყო როგორც სექტორს, ისე ეკონომიკას, მაგრამ სხვა გამოსავალი ჩვენ უბრალოდ არ გვაქვს ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს ჩვენზე არ არის ნამდვილად დამოკიდებული, იმიტომ რომ არავითარი კავშირი ამას როგორც არ უნდა მოიქცეს ეს ბიზნესმენი, მას არავინ არ ეკითხება ამას, ეს არის. ამ ეტაპზე როგორ იგებთ ბატონო იაკო მოლოდინი, თუნდაც ის ფაქტი, რომ 70% ნაწარმისა გადის ისევ რუსეთის ბაზარზე, რას ნიშნავს იმას, რომ თქვა კომპანიები ნაკლებ ეს 70% ნაკლებ დროს და რესურს ხარჯავს იმისთვის, რომ ახალი ბაზრები აითვისოს, თქვა უფრო მეტი ფული დახარჯოს მარკეტინგში, პოპულარიზაციაში, რა შედეგი შეგვიძლია თქვა რის დასკვნების გამოტანის საშუალებას გვაძლევს ეს მდგომარეობა, რაც გვაქვს და როგორ უნდა გამოვიდეთ, ასე თქვა ამ წრიდან და უფრო მეტად განვითარდეთ, ვინაიდან ვიცით, რომ თქვა ხვალზე გშება სულ სხვა რეალობაში გავეგუძათ წარმოებებთან ერთად. ბუნებრივია мотиваცია სჭირდება უფრო რაღაცა ასე თქვა მეტი წინ ხედვა და დაგეგმა, მაგალითად მიმესალმები, რაც ახსენა რომ მხოლოდ 3%-ია დამოკიდებული, თუნდაც იყოს 10%, მაგრამ იყოს წინასწარი გადახდით, ხომ? რომ დაზღვეული იყოს ეს ყველაფერი. ანუ მე ამას დავარქმევდი, მე რომ მქონდეს მაგალითად დიდი საწარმო და ვყიდიდე რუსეთის ბაზარზე, ხო? ჩავთვლიდი ამ ბაზარს როგორც ბონუსად. რომ მაგალითად სხვა ბაზრებზე მუშაობ, მაგრამ თუ რაღაც ასე ვთქვათ, მცირე შეკვეთა იქნება, როგორც ბონუსის სახით აღვიქვამდი ამას და არა მასზე დამოკიდებულს არ გავხდები ჩვენ საწარმოებს პროდუქციას, იმიტომ რომ მუდმივად შეშის მოლოდინი იქნება, მუდმივად ეს განცდა იქნება. ამავე დროს პოზიტიური მხარეებიც არის. მოდი ესეც ვთქვას, რომ ვისაუბროთ პოზიტიურ მხარეებს, რა შეიძლება იყოს და როგორ შეიძლება გავუძლოთ ასე ვთქვათ ამ ყველაფერს და პირიქით ეს გამოვიყენოთ არა ვთქვათ დაქვეითებისკენ, არამედ განვითარებისკენ და უფრო მეტი мотиваციისთვის. ჩვენ როგორც თუმცა მახსენა არა გვაქვს დიდი ქვეყანა და არ შეგვიძლია ესე დიდი რაოდენობით ღვინის წარმოება, როგორც მაგალითად ავსტრალიას ან სხვა ქვეყნებს შეუძლიათ, ხო? შესაბამისად ჩვენ საერთაშორისო ბაზარზე ჩვენ ნიშა უნდა დავიკავოთ არა იაფასიან ღვინის სეგმენტში, არამედ ცოტა უფრო მაღალ სეგმენტში. აქედან გამომდინარე, თუ სტატისტიკასაც შევხედავთ, თუნდაც ამ მასიურ წარმოებაზე როდესაც არის საუბარი, მაგალითად ძალიან კარგად იზრდება ჩინეთის გაყიდვები, ხო, სტატისტიკურად. იზრდება მაგალითად სხვა აღმოსავლეთ ევროპაში, პოლონეთში რამოდენიმე მილიონი გახდა უკვე 3 მილიონს შეადგენს თუ არ ვცდები. იაპონია ძალიან კარგი პოტენციალი აქვს. თუ არ ვცდები 37% გაიზარდა 2018 წელს გაყიდვები წინა წელთან შედარებით და ბოლო 5 თვის განმავლობაში კიდე ერთი ამდენით არის გაზრდილი და კიდე უფრო მეტით გაიზრდება, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ბაზარია, ძალიან კეთილი განწყობილი არიან ჩვენს მიმართ. ხედავთ ბოლო პერიოდში რამდენიმე აქტიური ღონისძიება ჩატარდა ტოკიოში და სხვა ქალაქებში.
აი ეს არის მიმართულება. აი ამ მიმართულებით უნდა იმოძრაოს სექტორმა. რამდენად რთულია, აი მიცეთ თქვენ რომ გითხართ, რამდენად რთულია ევროკავშირის ქვეყნებზე, იგივე ჩინეთში გატანა იქ თავის დამკვიდრება, რა სირთულეები ახლავს ამ ყველაფერს და თქვენ როგორ ახერხებთ იმას, რომ თქვა წარმატებულად გაიტანოთ? ყველაფერი ანუ ისტორიულად რო დავიწყოთ, იმიტომ როგორც ვახსენე, ეს არის ტრადიციული მიმართულება ქვეყნის უმთავრესი პრიორიტეტი, ასევე ღვინის წარმოება, მევენახეობა და ასევე ღვინის ტურიზმიც, ყველაფერი ღვინოსთან დაკავშირებული. შესაბამისად, მარტო დარგი ამ მხრივ ყოველთვის საჭიროებდა დახმარებას. დახმარება იყო რამოდენიმე მხრივი. ეს იყო პირველი სუბსიდირება, მეორე პრომოუშენი, ეგრეთ წოდებული აქტივობები საერთაშორისო არენაზე, გამოფენებში მონაწილეობა, როგორც იაკომ ახსენა, ეს ბოლო მოვლენა იყო ძალიან კარგი. ტოკიოში ეს იყო ქართული დღეები ფაქტიურად, სადაც არა მხოლოდ ქართული ღვინო იყო წარმოჩენილი, არამედ ქართული ღვინო კულტურა, გასტრონომია, ყველაფერი ერთად კომპლექსურად, იცით? იმიტომ რომ პროდუქტი შეიფუთა აბსოლუტურად თავმად შემიძლია ამის თქმა. პროდუქტი არის მზად იმისათვის და უკვე გატანილი, უბრალოდ ეს გრძელვადიანი პროცესი, ამიტომ ესე ჩქარა ჩვენ ისეთ ეფექტებს ვერ მივიღებთ, როგორიც გვინდა რომ ვიხილოთ. ანუ დამატებით გჭირდებათ სახელმწიფოსგან კიდევ უფრო მეტი პრომოუშენი. არა, დამატებით არ არის, აქ საუბარი არის კომპლექსურ მიდგომაზე, რომელიც ფაქტიურად განხორციელებულია. საუბარი არის პროდუქტის შექმნაზე, იმიჯის შექმნაზე, როგორც საქართველოს ღვინის სამშობლოა და იმიჯის შექმნაზე, როგორც საქართველოს როგორც 8000 წლიანი ღვინის დაყენების ტრადიცია. შესაბამისად, ეს გრძელდება. ეს არ არის 1 და 2 დღის ნაბიჯები, ეს არის გრძელვადიანი პროცესი და რიგი მოვლენები, რომელიც ჩვენ დავსახეთ კერძო სექტორ სახელმწიფოსთან ერთად, პრომოუშენი, პოპულარიზაცია და აქვე ვახსენებ იმას, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ასევე ის პოლიტიკური სავაჭრო ურთიერთობები, როგორც ჩამოყალიბდა ჩინეთთან, გულისხმობ თავისუფალ ვაჭრობის ხელშეკრულებას, მანამდე ევროპასთან და ეხლა უკვე ინდოეთთან. შესაბამისად, ჩვენ ძალიან ბევრი, ძალიან კარგი ინფორმაციებიც გვაქვს ამ შემთხვევაში. მე არ მინდა რაღაც პესიმისტური ტალღა იქნეს საზოგადოებაში, რომ რა ეშველება საქართველოს მეღვინეობას, ეს ასე არ არის. მე მინდა გავახსენო მაყურებელიც, კოლეგებიც, რომ მუდმივად ხდება გაფრთხილებები, იცით, აი ეს ემბარგო სიტყვა, ეს არ არის რაღაცა ესეთი ქვეყნის დასასრული, ხო? ეს არის გაფრთხილება, რაც პოლიტიკური პროცესებია, რომელშიც ჩვენ არ ვერევით. შესაბამისად, დღესდღეობით ქართულ ღვინოს აქვს რესურსი, იმის რომ გასაკვირველია, რიგი უდიდესი ბაზრები, ასევე ამერიკის შეერთებული შტატები, ხო, დაყოფილი რეგიონები, სადაც ძალიან დიდია მოთხოვნაც და ძალიან ბევრს წერენ და საუბრობენ ქართულ ღვინოზე. შესაბამისად, ქართული ღვინო გახდა უკვე მოთხოვნადი პროდუქტი. ამიტომ გამომდინარე ჩვენი რესურსიდან, რომ ქვეყანა პატარაა და მწარმოებლურობა არც თუ ისე დიდი, ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს და მე ვფიქრობ, რომ ძალიან სწორ გზაზე დგას ამ შემთხვევაში დარგი და რამოდენიმე წელი სჭირდება, რომ ფაქტიურად თუნდაც 3%-მდე დაიყვანოს რუსეთის ბაზარი, მაგრამ დიდი მადლობა. ბატონო, თქვენთან მინდა შემაჯამებლად მოკლედ რომ გითხრათ, როგორი გაქვთ მოლოდინი, ელოდებით თუ არა დღესდღეობით არის თუ არა იმის რეალური საფრთხე, რომ ემბარგო იყოს და როგორ გვაქვს თუ არა რესურსი და საშუალება, რომ ვებრძოლოთ ამას, გავუმკლავდეთ და უფრო მეტად განვითარდეთ და აღარ ვიყოთ დამოკიდებული იმ შიშებზე, რაც დღესდღეობით შეგვქონდეს. საქმეც მაგაშია, რომ ვერავინ ვერ გამოიცნობს იქნება თუ არა ემბარგო და ზუსტად მთელი საშიშროება არის ზუსტად ეგ, იმიტომ რომ არანაირი ლოგიკას ეგ არ გვემთებარება, ხო? არც ბიზნეს ლოგიკას და არც ურთიერთობას კომპანიებს შორის, ექსპორტიორსა და იმპორტიორს შორის და ეს მხოლოდ აბსოლუტურად სხვა რაღაცაზეა დამოკიდებული. ზუსტად ეგ არის რისკი, თუ რამე კანონებში რო ჯდებოდა, შენ დაგეგმო იმ კანონების მიხედვით. და რაც შეეხება სხვა გამოსავალი არის თუ არა, რა თქმა უნდა არის და მე ვფიქრობ, რომ დარგი ვითარდება, მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა დიდწილად მაინც რუსეთის ბაზარზეა დამოკიდებული, ამის გარეშეც განვითარდება, გააგრძელებს განვითარებას, სხვა გამოსავალი არა გვაქვს და თუ ჩვენ გვინდა რომ ერთხელ და სამუდამოდ იყოს მდგრადი ეს დარგი, უნდა იყოს კარგი დასავლურ ბაზრებზე დამკვიდრებული ეს ღვინო, ჩვენი ღვინო და შესაბამისად მე უფრო მარტივი იქნება ასეთი მუშაობთ იმისთვის, რომ ეს ხარისხი მივიღოთ და მოთხოვნაც გაიზარდოს. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და საინტერესო პასუხებისთვის. იაგო ბიტარიშვილი და ნიცა აბრამაშვილი იყვნენ ჩვენი დღევანდელი წრკმენი დილის სტუმრები. მადლობა თეთიაშენ საინტერესო საუბრისათვის და მიმოხილვისათვის. ახლა მცირე სარეკლამო პაუზა გველდება და რამდენიმე წუთში კვლავ ამ მიმართულებით ვაგრძელებთ საუბარს. მაია სტემოინძე მასპინძლებს სტუმრებს.
გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. მაშინ როცა აჭარაბეთზე მობილური თამაშობს სპორტს, შეგიძლია მოიგო 40 ავტომობილიდან ერთ-ერთი. შექმენი შენი ზაფხულის მობილური ისტორია. acarabet.com ეწვიეთ ევროპული ცივილიზაციის საკვანს, მზის, ზღვის და სიყვარულის კუნძულ კრეტას. აქ თქვენ გელით დაუვიწყარი ემოციები, ულამაზესი სანაპიროები და აქტიური ღამის ცხოვრება. გეძლევათ უნიკალური შანსი ერთდღიანი ექსკურსიით მოინახულოთ კუნძული სანტორინი. 64 დედამიწაზე, თეთრი შენობებით, ლურჯი გუმბათებითა და ფირუზის ფერისხმით. დაუვიწყარი 10 დღე კუნძულ კრეტაზე. ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად. პირდაპირი რეისები 17 ივნისიდან თბილისი ჰერაკლიონი. ავიაკომპანია ელინეარით. მუზენიდის ტრეველი. მთელი საბერძნეთი მხოლოდ თქვენთვის. გჭირდება სახურავი. გინდა იყო დაცული ნებისმიერ ამინდში. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს. გადახურე და დაივიწყე პრობლემები. მონტერეი ლუქსი. კაიროს ქუჩა 42. მონტერეი ახლა უკვე ქუთაისშიც. ისარგებლე განახლებული ენერჯი ბარათით. მიიღეს საოცარი ფასდაკლება და დააგროვე ქულები. ფასდაკლება დამოკიდებულია წინათთვის მანძილზე შეძენილი საწვავის რაოდენობაზე. თუმცა სოკარი გთავაზობთ საზაფხულო აქციას. 3 ივნისიდან 3 სექტემბრამდე. ისარგებლე სპეციალური ფიქსირებული ფასდაკლებით. ბენზინსა და დიზელზე 9 თეთრიან მომენტალურ ფასდაკლებას დაემატება 3 ქულა, ხოლო ბუნებრივ აირზე 5 თეთრიან მომენტალურ ფასდაკლებას დაემატება 2 ქულა. 1 ქულა უდრის 1 თეთრს. დაგროვილი ქულები შეგიძლია გადაცვალოს საწვავში და სხვა პროდუქტებში. გადმოიწერე აპლიკაცია Soccer Geo და მართე განახლებული ენერჯი ბარათის სამივე ფუნქცია: დაგროვება, ფასდაკლება და ქულების გადასვლა. Soccer მართე ენერგია. ცე ფანტაცე გავსებს ცხოვრების ხალისით, სიმშვიდეც ხრება თავისით. ცოცხალი გემო მისი ხიბლია, ფანტასტარტიც კი ღიარულია. ყველამ ერთად ახალი ფანტაცე ვიტამინი. ჩვენ დღეს უკვე დავიმუხტეთ C ვიტამინით და არაჩვეულებრივი გემოთი. ახლა თქვენი ჯერია. მიდი, გახსენი ფანტა. ახალი რექსონა, ახლა უკვე ანტიოქსიდანტური ტექნოლოგიით. უფრო დიდხანს ინარჩუნებს სუფთა სურნელს. შენ ისეთი სუფთა და დაცული ხარ, როგორც არასდროს. რექსონა არასოდეს გიღალატებს. Mini Coca-Cola, grandiozuli. ინარჩუნებს სიგრილეს და არომატს ყოველ წვეთში. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ხძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ხრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით.
რამდენად დაგვაზარალებს რუსეთთან პირდაპირ საჰაერო მიმოსვლის შეჩერება, ამაზე ბევრი ვისაუბრეთ, არაერთი სტუმარიც ყავდა და ძალიან ბევრი კუთხე მოუნახეთ სასაუბროთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრ მიმართულებას უნდა შეეხოს ეს აკრძალვები. ახლა მაია სიდამონიძე შემოგვიერთდება საქმე ენდრის ეთერში და მასთან ერთად ტურისტულ სექტორზე ვისაუბრებთ. კიდევ ერთხელ თემაც აქტუალურია და მისგან გავიგებთ, როგორ უნდა მოვიქცეთ ის შემთხვევაში, თუ ყველაზე რადიკალურ სცენას დაუშვებთ, რომ ივლისიდან საქართველოში რუსი ვიზიტორი საერთოდ აღარ შემოვა. თუმცა ვიდრე მაიკოს სტუმარს უმასპინძლებს, მოდი ნინი ლონგურაშვილის შემაჯამებელი სიუჟეტი ნახოთ. დავიწყოთ ასე, რეალურად როგორც იყო. მივიდა, მოირგო საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სკამი და დაიწყო რუსული მისალმებით. ამ ყველაფრის პარალელურად საქართველოში აქციები დაიწყო. აქციებს მოყვა დარბევა და მოყვა რუსული სანქციები. ერთ-ერთი აქედან ფრენების და ტურისტების გადაადგილების აკრძალვა არის. კარგი, აკრძალა. მოდით ჩავშალოთ რიცხვებში რა აკრძალა და დავიწყოთ იმ ქვეყნის ტურისტით, რომელიც ერთ ვიზიტზე ყველაზე მეტს ხარჯავს. ამერიკის შეერთებული შტატები 3047 ლარი, ბრიტანეთი 3199 ლარი, ისრაელი 2057 ლარი, უკრაინა 1659 ლარი, ირანი 2071 ლარი, გერმანია 2046 ლარი, არაბთა გაერთიანებული საემიროები 2719 ლარი, პოლონეთი 2183, ესპანეთი 2541 და ერთი რუსი ტურისტი საქართველოში ვიზიტზე საშუალოდ 1326 ლარს ხარჯავს. 2018 წელს საერთაშორისო მოგზაურების ვიზიტების რაოდენობა საქართველოში 9.8%-ით გაიზარდა და ჯამში 8.679.544 შეადგინა. ჯამურად საქართველოში ყველაზე მეტი თანხა მაინც რუსმა ტურისტებმა დახარჯეს. თითო ვიზიტზე ყველაზე მაღალი დანახარჯი კი გაერთიანებული სამეფოს მოქალაქეებს აქვთ. ქართულ ტურიზმსა და შესაბამისად რუს ტურისტებზე Forbes კვირაში გიორგი ისაკაძესთან შალვა ალავერდაშვილმა ისაუბრა. ვინ მიიღებს რუსული სანქციის შედეგად ყველაზე დიდ დარტყმას და როგორ უნდა შეხვდეს საქართველო ამ გამოწვევას. დამხელა ნაკადები რუსეთიდან ტურისტების ძირითადად ზღვაზე იყო, მაგრამ თქო და მაღალმთიანეთის იყო, მაგრამ ეს შეადგენდა მთელი ესე ვთქვათ ჯავშნების მაქსიმუმ 5-6% და არა მეც. და 5-6% არ არის რომ ბიზნესი დაიქცეს და ბიზნესმა ვერ გააკეთოს რეაბილიტაცია ამის შემდეგ და პირიქით ჩვენ ვცდილობთ რომ პირიქით უფრო მეტი ბაზრის დივერსიფიკაცია მოვახდინოთ, მაგათ პირად 20 სტუმრო ვიყავით წასული ტაშკენტში წინა კვირაში, ტაშკენტიდან ახალი ფრენები იწყება და დიდი იმედი გვაქვს რომ ეს ბაზარი გაიხსნება. კორეა საკმაოდ აქტიურია და ყოველდღიურად ემატება კორეიდან ტურისტების რაოდენობა. ძალიან ბევრს მუშაობთ ამის გარდა დანარჩენ სხვა ქვეყნებთან და განსაკუთრებით ევროპის ქვეყნებთან. დიდი მუშაობა მიდის ახლა ამ წუთში ნორვეგიასთანაც, რომლიდანაც უკვე პირველი ნაკადები მივიღეთ ტურისტების. განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო გერმანიის როლი, რომელიც საკამაოდ ბევრი შემოვიდა შარშან და წელს უკვე თითქმის შარშანდელი შემოსული სტუმრების რაოდენობას გაუტოლდა გერმანიდან შემოსული სტუმრები. რუსეთის ტურისტული ემბარგოს ეკონომიკურ შედეგებზე დისკუსიას არც საქმიანი დილა ჩამორჩენია და აქაც არაერთ სტუმარს მასპინძლებთ. საქართველოში უკვე შემოსულია დაახლოებით 550,000 ადამიანი მაისისთვის მონაცემებით, წლის ბოლომდე სავარაუდოდ გათვლა იყო დაახლოებით 2 მილიონ ადამიანზე. მინდა ვთქვა, რომ ერთი ხელისმოსვლით, ანუ 100%-ით დღეიდან ნაკადი არ შემცირდება. რა თქმა უნდა, კრება იქნება, მაგრამ არ შემცირდება. რა თქმა უნდა, არანაირად. პლუს ამას ამის ფონზე სავარაუდოდ წლის ბოლოს რუსული ბაზრიდან, აი უხეშად რო გავთვალოთ, დაახლოებით მილიონამდე ადამიანი მაინც შემოვა, რაც იმას ნიშნავს, რომ რუსული ბაზრიდან შეიძლება გქონდეს დაახლოებით 50%-იანი კლება. რუსეთის ტურიზმზე შეჯდომა, ასე ვთქვათ, შეამცირა ხარისხი. პროფანაცია გაუკეთა ხარისხი. მე ამ პერიოდს საერთოდ საქართველოს ტურიზმის ისტორიაში ვეძახი ჩემთვის მწვანე ჩურჩხელების პერიოდს. რა წარმოგიდგენია თქვენ ქვეყანა საქართველოს გეგონათ, როდესაც მწვანე და ცისფერი ჩურჩხელები გაიყიდებოდა? აი ეს არის სწორედ რუსული ტურიზმის გავლენა. ეს არის ის, რაც ასე ვთქვათ, ჩემს პირად უკან გაწყობას და საერთოდ უარყოფით გაწყობას იძლევა, იმიტომ რომ საკმაოდ დაბალი მოთხოვნე, საკმაოდ ასე ვთქვათ, კულტურულად დაუბალანსებელი, საკმაოდ პროფანაციული პროდუქტის მოთხოვნა და შეთავაზება ერთმანეთს ტაშისკვრით შეხვდა.
ჯამში თუ დავუშვებთ ყველაზე რადიკალურ სცენარს, რომ ივლისიდან საქართველოში რუსი ვიზიტორი საერთოდ აღარ შემოვა, 2019 წელს ვიზიტორების რაოდენობა დაახლოებით 8.3 მილიონი იქნება, რაც 2017 წლის მაჩვენებელზე მეტია. ასეთ გაცვლას არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აკეთებს. მათივე ცნობით, რუსეთიდან შემოსული ვიზიტორების 70% სახმელეთო ტრანსპორტით შემოდის, 29% ირჩევს მხოლოდ საჰაერო ტრანსპორტს. ასევე TIA-ში განმარტავენ, რომ პირდაპირ საჰაერო მიმოსვლის შეჩერების შემთხვევაში თუ ტურისტთა ნაკადების სხვა გზებით არ ისარგებლებენ, 2019 წელს საქართველოს შემოსავალი ტურიზმიდან დაახლოებით 100 მილიონი ამერიკული დოლარით შემცირდება. თემას ვაგრძელებთ სტუმართან ერთად მაიასი და მუნძე პეტროლ ჯორჯიას მმართველი პარტნიორი ანდრო ჯიშკარიანს ლეგენდს წყალდუბოს პარიზერტის დამფუძნებელს მასპინძლობს მოგესალმებით მაიკო დილამშვიდობის მადლობა ანა მივესალმებით ჩვენს მაყურებელს დღევანდელი ჩვენი რუბრიკის თემა არის რუსეთის ტურისტული ემბარგო თუ რა გავლენა ექნება ამას ტურიზმის ინდუსტრიაზე და რა მოთხოვნები აქვს ტურიზმის ინდუსტრიის კერძო სექტორის წარმომადგენლებს უკვე დაწვრილებით ბატონი ანდრო გაგვესაუბრება მოგესალმებით დიდი მადლობა სტუმრობისთვის ეთერში პირველ რიგში და პირველი კითხვა იქნება გუშინ ვიცი რომ იყო შეხვედრა კერძო სექტორის როგორც ასე ვთქვათ ერთობლივი ერთმანეთში და შედგა რაღაც კონკრეტული 10 პუნქტიანი სამოქმედო გეგმა ასევე იყო სამინისტროს წარმომადგენლებთანაც როგორ შეაფასებდით ამ შეფასებას რა მოთხოვნებია კერძო სექტორის მხრიდან რომ თუნდაც ეს გავლენა მაქსიმალურად და მინიმალურად ტკინაული იყოს ქართული ტურიზმისთვის მოგესალმებით კიდევ ერთხელ საკმაოდ საინტერესო შეხვედრა შედგა გუშინ როგორც სასტუმროების ბიზნეს წარმომადგენლებს შორის ასევე ეკონომიკის მინისტრთან შემიძლია ვთქვა რომ როგორც ასეთი მოთხოვნა წაყენებული არანაირი რა თქმა უნდა არ არის უბრალოდ ამ სფეროში ტურისტულ სფეროში არის კომპანიები არის სასტუმროები რომელიც მეტნაკლებად უფრო მეტად დამოკიდებული იყო რუსულ ბაზარზე არის კომპანიები რომელიც აგერ ღვინის მაგალითზე უფრო ნაკლებად არიან დამოკიდებული ამ ბიზნესზე საერთოდ რეალობაში რო ვთქვათ 2017 წლიდან დაიძრა ეს ბიზნესი და აქედან გამომდინარე მასიურობით თქვენთან რა სიტუაცია მაგალითად თქვენ სასტუმროში წყალტუბოში რამდენი პროცენტი არის რუსეთის მოქალაქე ჩვენ ფართო სპექტრი გვაქვს ლეგენდს წყალტუბოს პარიზორტში ერთ-ერთი სეგმენტი ეს არის გრძელვადიანი დამსვენებელი რომელიც სამკურნალოდ ჩამოდის ეგრეთ წოდებული სასანატორიუმი მკურნალობისთვის ამ მომენტისთვის ვთქვათ ივნისი-ივლისის მონაცემებით ესაა დაახლოებით 40-45% და შემიძლია გითხრათ რომ დაახლოებით 90% უკვე ამ ჯავშნების გაუქმებული არის თუმცა ანუ ჩვენ ყოველთვის დივერსიფიცირების მომხრეები ვიყავით და ჩვენ გვესმის რომ ამ მიმართულებაში ძალიან დიდი რისკები არსებობს როგორც ეკონომიკური ისე პოლიტიკური და ეს 2006 წელს ჩვენ ღვინის მაგალითზე ვნახეთ ახლა ჩვენ ამას უყურებთ ტურიზმის მაგალითზე თუმცა მინდა ვთქვა რომ როგორც გუშინ სტატისტიკით გაჟღერდა 400,000 რუსი დამსვენებელი უკვე შემოსული არის ამ მომენტისთვის საქართველოში 1,400,000 ადამიანიდან რაც შარშან იყო შემოსული შესაბამისად თუ არ გადაიკეტება სახმელეთო საზღვარი მგონია რომ რა თქმა უნდა ეთანხმები წინა სიუჟეტში ნათქვამს რომ ალბათ მილიონ ადამიანამდე მაინც საქართველოში შემოვა რუსეთის ბაზრიდან გუშინდელი სტატისტიკით რაც ვნახეთ 750 მილიონი იყო რუსების დანახარჯი 2018 წელს საქართველოში ესაა 25% იმ 3 მილიარდისა რომელიც 2018 წელს საქართველოს ეკონომიკაში ტურიზმის სეგმენტიდან შევიდა აქედან გამომდინარე მგონია რომ არც თუ ისე რაღაცა აპოკალიფტურად აქვს საქმე თუმცა გუშინდელ შეხვედრაზე კონკრეტული ასე ვთქვათ ინიციატივები გაჟღერდა კერძო სექტორის მხრიდან რა ინიციატივები არის ეს ანუ როგორ ვაპირებთ რუსი ტურისტების ჩანაცვლებას და ვიცი რომ ასევე გაჟღერდა ინიციატივები მათი შენარჩუნების შესახებაც თუ შეიძლება რომ ეს ერთი-ორი ინიციატივას კონკრეტულს კი ბატონო შენარჩუნებას რაც შეეხება ეს არის ისეთი ჯავშნები რომელიც მაინც ითხოვენ ჩამოსვლას ანუ ეგრეთ წოდებული non-refundable უკვე გადახდილი ჯავშნები რომლის თანხაც უკან არ უბრუნდებათ აქედან გამომდინარე ტურისტები ეძებენ რუსი ტურისტები ამ შემთხვევაში ეძებენ ალტერნატიულ გზებს ჩამოსვლის საუბარი იყო იმ ალტერნატიულ საშუალებებზე რომელიც ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ ეს შეიძლება იყოს მაგალითად უახლოეს
აეროპორტებიდან უფასო ტრანსფერები, მაგალითად ერევნის, ბაქოსი ან ტრაბზონის აეროპორტიდან. ეს ერთ-ერთი ინიციატივა არის, რა თქმა უნდა, ჩვენ არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ იცით რა, რუს ტურისტები არ გვინდა ან არ ეს საკმაოდ მყიფე თემა არის, უბრალოდ რა თქმა უნდა, პოლიტიკა არ უნდა აურიოთ ბიზნესთან, ამ შემთხვევაში სამწუხაროდ გადაჯაჭვულია, მაგრამ მაინც ნებისმიერი ტურისტი ჩვენთვის ძვირფასია, საერთოდ ტურიზმის სფეროში არ არსებობს დისკრიმინაცია არც ერთი ნიშნით. თუ ანუ ადამიანს ეძახი ტურისტი, ის ადამიანი დისკრიმინირებული შენ ქვეყანაში არანაირად არ უნდა იყოს. თუმცა ეს არ უნდა იყოს შემოსული ოკუპანტის მენტალიტეტით. ნუ ამას ვერ გაუცხრილავთ სამწუხაროდ და ჰოსპიტალიტი ზუსტად ამას ნიშნავს, რომ ადამიანი შენთვის არის ეს ბიზნესი ამ დისკრიმინაციას არანაირი ნიშნით არ ითვალისწინებს. ვიცი რომ აი ამ გეგმაში იყო რაღაცა სუბსიდირება კონკრეტულად ეს უკვე მეორე ნაწილი არის ტრანსპორტის ჩარტერების რამდენად სამინისტროში ვიცი რომ ეკონომიკის მინისტრთან იყო შეხვედრა რამდენად მან მზაობა გამოთქვა რომ ითანამშრომლოს ასეთ თემებთან კერძო სექტორში ამ თემას გადაწყვიტავენ თუმცა კერძო სექტორის ხმა ასე ვთქვათ სამინისტრო მიიღო საკმაოდ ორიენტირებული არიან იმაზე რომ რაღაცა გზები გამონახონ იმისი რომ რაღაც დახმარება ტურიზმის სფეროს გაუწიონ ამ მიმართულებაში ერთ-ერთი მიმართულება ესაა ჩანაცვლების მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია და რაც ტურიზმის სფეროს წარმომადგენლებიდან გაჟღერებულ იქნა იმ ბაზრებზე ანუ მოკლე ვადიან პერსპექტივაში რეაგირება და იგივე ჩარტერების დანიშვნა, იგივე გააქტიურება მარკეტინგული კამპანიის რომელი ბაზრებიც უკვე მზად არის რეალურად საქართველოში იმოგზაუროს ეს არის მათ შორის ბალტიისპირეთის ქვეყნები, ეს არის შუა აზიის ქვეყნები, ყაზახეთი, უზბეკეთი და ასე შემდეგ, სადაც შესაძლებელია სახელმწიფოს ჩართულობით და დახმარებით მოხდეს ჩარტერების დანიშვნა უახლოეს მომავალში, რამაც შეიძლება კიდევ უფრო შეამსუბუქოს ზეგავლენა ტურისტულ სფეროზე. დიდი მადლობა ანდრო, წარმატებებს გისურვებ. პირველ რიგში მე მაინც ვფიქრობ, რომ კერძო სექტორის და სააჯარო სექტორის ერთობლივი ძალისხმევით ამ კრიზისის გადალახვა, რა თქმა უნდა, შესაძლებელია და განსაკუთრებული სტრატეგიული მიმართულება უნდა იყოს კვლავ მიზნობრივი ბაზრების დივერსიფიკაცია და არ გვინდა დამოკიდებულება არც რუსეთის კონკრეტულ ბაზარზე და არც სხვა ბაზრებზე, იმიტომ რომ ეს დიდი დამოკიდებულება ყოველთვის დაკავშირებულია ის ბევრ რისკებთან და მე კი გემშვიდობებით შემდეგ სამშაბათამდე უკვე ტურიზმის რუბრიკით. მადლობა მაიას თემის დომას საინტერესო საუბრისათვის. ეს თემები გაგრძელდება და ყველა სიახლე გეოლდება საქმის კურსის ეთერებში და რა თქმა უნდა, მუდმივად განახლებად რეჟიმში ჩვენს ვებგვერდზე BMG მე ხვალამდე გემშვიდობებით და ბედნიერ დღეს გისურვებთ. გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. პარტიების 4